მოგესალმებით ყველას. ერთგვარი პასუხისგებლობა ხოლმე იგრძნოს ადამიანს. პასუხი უნდა აგო რა. ყველას მოეთხოვება პასუხი. აბსოლუტურად ყველა ჩვენს აქციას დაბადებიდან სიკვდილამდე ყველაფერს პასუხი მოეთხოვება. თუ ჩვენ პასუხისგებელი არსებანი ვართ ღმერთის წინაშე თავისუფალი ნებისა გამო. სიცოცხლე მარადიულია და არ არსებობს. სიცოცხლე ფართეცნება არის ცხოვრება, უკალია როგორც რუსულში არის ჟიზნ და როგორც სიცოცხლეს გულისხმობს, ასევე ჟიც, ცხოვრება, ასევეა სხვადასხვა ენებშიც ესაა. სინონიმური ცნება. ეს რას ნიშნავს? თვითონ ეს გვეუბნება, რომ ჩვენ ერთხელ შექმნილი არსებანი არასოდეს არ გავქრებით. ღმერთი არ არის ის უნიჭო მხატვარი და უნიჭო მოქანდაკე, რომელიც გაბრაზდა ნაწარმოები არ გამოვიდა როგორც უნდა თავდაპირველი ჩანაფიქრი დაანგრია, გააქრა ისევ თავიდან დაიწყო. ასე არ აკეთებს ღმერთი. უბრალოდ შექმნილში განახლებას იწყებს. განსხვავებული ცნება. შექმნილში ადამიანში გაგვაახლა, ადამიანში დავიბადეთ ძველი მკვდარი ღმერთს დაშორებული და განახლება აღდგომა მოახდინა იესო ქრისტეს მეშვეობით. ჩვენ კი ვაგრძელებთ ცხოვრებას და ვინც ამას არ მიიღებს, აი ის აგრძელებს სიცოცხლეს, მაგრამ ეს სიცოცხლე სიკვდილის ტოლფასია, ღმერთს შორდება მარადილ ტანჯვაში. ეჭვიც არ შეიტანოთ ამაზე რა. შეიტანთ ეჭვი, თქვენი პრობლემაა. თუ რა ყველა კი არ საუკუნეები არის ეს რა. გონია თავს ვირთობთ აქა 8 მილიარდში მარტო მე ხო არა ვარ ასეთი 2000 წლის ისტორია აქვს და მეტი კიდე მოყოლებული აბრაამიდან თქვა ეს ხალხი ჩვენზე გონიერი ხალხი ამ საკითხით დაკავებული ყოლ მეფეები იყვნენ დაკავებული ფილოსოფოსები იყვნენ დაკავებული მეცნიერი მუშაკები იყვნენ დაკავებული აი არის ეს ფრთად ველაუბრალეთ იმას რომ გონება შეზღუდული ხალხის ის არის ღმერთზე ფიქრი პირიქით გონება გამრთელებული ადამიანი უნდა ფიქრობდეს ღმერთზე სამწუხაროდ რელიგია ადამიანს გონებას ართმევს, აი რელიგია წარმართული რელიგიის სფეროში რო ვართ ჩვენ, საერთოდ შეზღუდული ადამიანების სფეროა რელიგია. ეს ამხილა მარქსმა. და ეს ამათი პრობლემაა. გონიერი ადამიანი გონება იმის გონება რომ პატრონს ეწევ. კითხვას ვამ, საიდან ახარ, როგორ შემოხედი, რამ მდგომარეობაში ხარ, სად გავჩერდით, სად გრძელდება ცხოვრება. თუ ეს კითხვები არ დაუშვით ერთმანეთს, აქ ახლა რაც არ უნდა ვაკეთოთ, ისე შემოგვაღამდება უცებ, ისე ვერც გავიგებთ. დაწყებული საქმე მიტოვებული იქნება. ვერც ქვეყანას ავაშენებთ სახელმწიფო დონეზე პრეზიდენტებს რო აღმაშენებელი სტატუსი რო აქვს რამე ის რა დაკარგვი ხარ ეხლა მატლი ხარ დედამიწაზე მოსული შეზღუდული ცხოვრება 60 წელიწ 70 80 10 20 ვინ როგორ არის რა არის ცხოვრება 10 და 20 წელი რას მოასწრებ ანას მოასწრებ თუნდაც 60 წელი ცხოვრებ მოასწრებ რამე ეს ნახევარ ძილში ატარებ ნახევარს მონახა რაღაცა სახელმწიფო წყობისა და ვიღაცისა და გრჩება კი ფიქრი იმისა რომ ღმერთზე იფიქრო უფრო გეგმაზომიერად დასახავ ცხოვრებას და შემოიფარგლები იმ აუცილებლებით რომელიც ღმერთმა დაგვიდო და დანარჩენებზე ვარი უნდა თქვათ იმიტომ რომ დაიტანჯებით გამოეკიდებით ამ ფუფუნებას დაიტანჯებით თუ რაც მოდის ის მივიღოთ როგორიც იმდეს რანაირიც და ეს კიდე აუცილებელია და ღმერთი ამას არასოდეს არ დაგვაკლებს ჩვენ ცხოვრებაში ერთხელ და სამუდამოდ შევიგნოთ ჩვენ ვართ სტუმრები და უნდა ვიცხოვროთ სტუმრულად შესაბამისად ერთმანეთი არ უნდა შევჭამოთ არ ღირს მოკლევადიანი ცხოვრება რომ ერთმანეთის კონკურენტებად არ აღვიქვათ თავი ვინც ამას უყურებს იმას არც ვეხები ლაბარაკი არის იმ გარკვეული რაოდენობისა და დედამიწაზე არიან ასეთი ადამიანები რომლებიც მიხვდნენ რომ სამყაროს პატრონი ყავს ჩვენიდან კი არ დაწყებულა ეგ საქართველოშიც არ დაწყებულა ჩვენიდან ესა და მარტო ჩვენ არა ვართ მართალია უმრავლესობა თვალში დეფექტიანები ჩანს მაგრამ ქვეყანას ყავს ადამიანები რომლებსაც ღმერთი ეძებს და პოულობს კიდევაც ხო ეს რო ჩვენ არ ვიცოდეთ მაშინ რა აზრი აქვს ამ საუბარს ხო უბრალოდ არა ჩანს ესეთი ხალხი დიდად პოპულარული ესეთი ხალხი არ არის და არც უნდა იყოს და აქედან გადაყრილები და განახვეტები არიან თუნდაც ეს მეცნიერი იყოს ქრისტიანი მეცნიერიც მოდ ლაფატკაზე და გადააგდებენ დაცინიან და რაც დროგავა უფრო გართულდება ეგ მდგომარეობა ამაზე არც ვიდაოდ შემოკარგებო და ამ შემთხვევაში არ შეიძლება და შეუგნებელია მოსახლეობა რა მოსახლეობას დიდი ფენა არის შეუგნებელი პლანეტის მოსახლეობა იგულისხმება ხო არ ვსაუბრობ რელიგიის მიმდევრებზე სხვადასხვა რელიგიები და ადამიანი რელიგიურია რო იბადება რელიგიურია ორი ადამიანი აი ხედავთ ერთი მკვდარ რელიგიურ თაყვანისმცემას ორი საფუძველს კაენი მეორე ცოცხალს ორივე ცოცხალია მაგრამ ერთი ღმერთთან არის სწორი ურთიერთობით და ამიტომ არის მართალი და პრავედნიკი გამართლებული სწორი ურთიერთობისა გამო მეორე არამართალი კაენი ეს ორი გზა მოდის დღევანდელ დღემდე და გაგრძელდება სამყაროს დასასრულამდე ერთი რელიგიურია კაენის თავმომავალი მეორე ცოცხალ ღმერთთან პიროვნებასთან ურთიერთობებს აბა დაკვეთ ბიბლიაში არავინ არ არის ათეისტი ეს სიყვების თამაშია რა თავის მოტყუებაა სატანამ გააკეთა ესეთ რაღაც გარკვეულ პერიოდზე აბნევს ადამიანს მე ისევ შეცვლის რაღაც შეცვლა საბჭოთა კავშირში ჯერ ათეიზმი შემოგვიგდო ეხლა რელიგია შემოგვიგდო აი სატანა როგორ გათამაშებს
სატანამ ხო გააკეთა ის რომ თლიანად მთელი საბჭოთა კავშირი და აღმოსავლეთ ევროპა ათეიზმის სვლა დაიწყო მსოფლიოში, მაგრამ ამას დაუშვებდა ღმერთი. უყურა რაღაც ამოცანა შეასრულა მან, მე არ ვიცი ღმერთმა იცის. და ახლა ეს ათეიზმი მაქსიმუმში თეიზმად შემოკვთავაზა რელიგიური ფორმით სატანამ. და ახლა ამით გაიყოლიებს ბევრ ხალხს. იმით ხო გაიყოლია? რამდენი ხალხი დაეხოცა ათეიზმს, რამდენი შეეწირა ათეისტურ იდეებს, კომუნიზმის მშენებლობას. ხალხი მოკვდა ასეთ წარმოდგენით, მოკვდები და გაქრები და შენი საქმეები დარჩება და ამ სრულწმენით იყო ადამიანები თასროდებდნენ ომში იქნება ეს რევოლუციებში, კომუნიზმის მშენებლობაში, რათა გარდაცვალების მერე მათ გაეგრძელებინათ სიცოცხლე შვილიშვილებში, შვილში და ქუჩები ყოფილიყო მაგის. ესეც არ გამართლა ქუჩების გადაარქვეს და აღარავინ აღარ არის უკვდავი საბჭოთა ადამიანები, რომლებმაც თავი დადეს კომუნიზმისათვის, მათი ქუჩებს სახელი გადაერქვა და ფეოდალური სახელები დაბრუნდა. ხედავთ, ესეც, რა თქმა უნდა, მართლმადიდებლური შეხედულება, იმიტომ რომ არ შეიძლება ქუჩებს სახელები დავარქვათ რელიგიური ნიშნით, რომ წმინდანები არიან. ეს არის სისულელე. ქუჩები კი უნდა იყოს, რომ წესრიგი შემოვიტანოთ, მაგრამ აი ესეთი მნიშვნელობა ფულზე, იმაზე, ჩვენი წმინდანები და სულ ყველა გააწმინდავეს, ეს რელიგიაა. ნახეთ, ათეიზმი სატანამ შეცვალა თეიზმით და რელიგია გააბატონა მან. ახლა აქ მაშინ დაღუპულა ქვეყანა, ხომ? მაგრამ აქ დატოვებულია სფერო, რომელიც შეურაცხყოფილი არის ოფიციალური რელიგიის მიერ, მაგრამ არიან ესეთი ადამიანები, რომლებიც შევიწროებული და გადაყრილები არიან. აი ესეთს ეძებს ღმერთი. და ხომ მოაკითხა თქვენ გულებამდე. აბა რა ერთობით? რაღაცა მისწრაფება ხო გაქვთ? ხო ეძებთ, ხო ხართ მწყურვალენი. ბიბლიის ცენტრი, კლიანტ ბიბლიის ცენტრი არის ისაიას 53 თავი. ეს არის ცენტრი. მე ამის განხორციელება არის იესო ქრისტე. ის არის ხილვა 800 წლით ადრე, სიტყვა სიტყვით შესრულებული 800 წლის მერე. ამიტომ დავარქვი ამას ცენტრი. ეს არის ბირთვი. ეს არის შვაში რა რო დგას. და ჩვენ ირგვლივ ვართ ადამიანები, უნდა ზოგი უყურებს ამას და თავს გადააქნებს ცინიკურას და დაშორდება, ზოგი კიდე მიიღებს როგორც მხსნელს. და 53 თავი არის გასაღებთა გასაღები. და მე ამას რომ მოყვება 54 თავი წავიკითხეთ, ხო? გაგრძელება 53 თავის. დაიწყებარით აი მწყურვალე, მოდით ჩემთან, ყოველგვარი ვერცხლის გარეშე, ეს როგორ მეურდება წყალი, მრავლობით ფორმაში ებრაულში ეს წყლები. და მე ამას კიდე ღვინო და რძე. ესე შემთხვევით კი არ არის, ესე იგი წყალი, ეს უკვდავი მარადიული წყალი, რომელიც ახალ აღთქმაშიც არის, ესო იძახის ამას, მოდით ჩემთან, მწყურვალო, მაშვრალო და დაგაწურებ. სამარიტელსაც ამას ეუბნება, ხო? ხალხს. რა სახეა, რა პოეტური სახეა ეს და რა სინამდვილე არის, ხომ? ასევე ეს წითელ ზოლივით გაზდებს ბიბლიაში ეს ერთგვარი ისენი არის გამეორებების სახით, პარალელიზმების სახით, რომ ეს არის ძალიან ძლიერი მეტაფორა. და არა მარტო რეალობის მეტაფორა არის, რეალობა არის, სიცოცხლე არის და წყალი, რომელიც მართლა ძლიერი რაღაცაა, ნეთერვა როცა წყურია გინდა რა ეძებ, წყალს ეძებ, კარგი შედარება. და ამავე დროს ეს ნახე სამი სასმელი არის მათ ჩამოთვლილი, წყალი როგორც სასიცოცხლო საშუალება, ღვინო როგორც სიხარული, რძე როგორც გაზდის. პეტრეს წერილში ეს კარგად არის, მოდით და ეს სუფთა რძით იკვებეთ, გამიგეთ, რომელიც არის ღმერთის სიტყვა. როდეს გას ხელი შეუწყოს, როგორც მოზარდი დედის საშუდან გამოდის და ემზადება თახთახებს, როდის აჭემებენ და მკერდზე როდის დედასთან არის და მერე რძეს რო ელოდება თბილი ბოთში სანამ მიუტანს დედა, როგორც თახთახებს თუ გინახიათ, ხელების თახთახით და ფეხების თახთახით ელოდება საჭმელს. რა კარგი მეტაფორებია დააკვირდით. 53 თავი ასე გულგრილად შეხედავს ამას ადამიანი და იესო ქრისტემ რა გადაიტანა და რისთვის და მადლით და არავით არის აქ არაფერს არ აქვს ხო ჩვენ გარდა იმისა ის იწამოს ადამიანო. იგნორაციას გაუკეთებ, იგნორაციას გაიკეთებ. სიცოცხლე კი გრძელდება, მაგრამ ღმერთის გარეშე გააგრძელებ. და როგორ იქნება იქა? გამოჩნდება ჩემობატონებო. ამიტომ ვაი არა აქვს ისე ლეოქიაჩელის პერსონაჟის არ იყოს გვადებიგვიდან, რომ ვინმე გადარჩეს რელიგიით. აზრი არ აქვს ამ რელიგიებს. ყველანაირი ჯულის რელიგია აქ თლიანად მოთხრილია ბიბლიაში. სწორედ აქ რელიგიის იმებს ეკამათება ცოცხალი ღმერთი. აბა იქ ათეისტი არავინ არ არის. ღმერთის უარყოფილი არც კაინი იყო და მით უმეტეს აბელი როგორ იქნებოდა, ხო გახსოვთ ეს? ასე რომ ეს ათეიზმი ეს სიტყვების თამაში არის. ჯიუტი ადამიანი უფრო ესე იქნებოდა, რომ დაუჯერებელი ათეიზმი, ესე იგი უარყოფ ღმერთს, იმიტომ კი არ რომ არ არსებობს, არის და შენ არ გინდა დაუჯერო მას. უარმყოფელი არა ხარ. დაუმორჩილებელი ხარ. არ ემორჩილები მის მითითებულ პრინციპებს, რომელიც გარანტია შენი ცხოვრების მოწყობისა, დროებითი ცხოვრებისა და მარადისობაში ნეტარებისა გარანტია არის. ვინც ამას არ იღებს, დამთავრებულია. ამიტომ არც ერთი დღე მაგის გარეშე ფიქრი მაინც რა დაშავდება მაგით. და ამით შეიარაღებული და გაჟღენთილი ამ რწმენით უნდა კონდეს წყურვილი და სრული ამის მოსმენისა. აი რა გარდა შედარება, აი
მოდით რა მწყურვა, მართლაც ადამიანი ეძებს, ხო ეძებს? ეძებს სხვაგან, ბედნიერება სხვაგან ეძებს. და ამას თავაზობს ყოველგვარი ვერცხლისა და ოქროს გარეშე. უფასოდ, მადლით ვართ გადარჩენილი. მანა იღუეს ცოდვა. ღმერთმა ის გამოაგზავნა მამამ და ნახეთ ბიბლიის ცენტრში მოგვითავსა ეს. ფაქტობრივად ცენტრში არის ისაია, ხო, ფსალმუნების ერთ გადაშლილი და შუა იმაშია გული ცენტრია. და ეს 53 თავიც როგორ არის? მოკლედ ეპიცენტრია, მთელი ქრისტიანული სამყაროს ეპიცენტრია. და სატანას სწორედ მაგაზე აქვს ისრები დამიზნებული. და ძალიან ბევრმა საქართველოში ქრისტიანმა საერთოდ არ იცის 53 თავის ადარი და რა შედის მაგაში. ჩატარეთ გამოკითხვა. ისეთი გამოენთებიან მორწმუნეები, ისეთი მორწმუნეებია საქართველოში, რომ ქოქოლას დაგაყრიან რა. ყველაფერი იციან, დაგაკრიტიკებენ კიდევაც, რო ეთქვი, მოდი დამელაპარაკეთ დაგემალებიან. დაგემალებიან. თუ იცი ჭეშმარიტება, გაგვაცანი შედალუცილო. ქოქოლების დაყრამი კი არ მინდა და ქვების სროლა. თუ რამე შეგიძლია, გზასაცდენილი თუ არ დარწმუნებული ხარ, კეთილნები და დაგვაყენე გზას. დაგვაყენე გზაზე, შენი ჭეშმარიტებებით, ბიბლიაზე დაყრდნობით, მაგრამ ამათ ბიბლია სარწმუნო წყაროთ არ მიაჩნიათ, ხო? არ მიაჩნიათ ეს. რელიგიური ორგანიზაციად გარდაიქმნა ქრისტიანობა, არა მარტო მათ დასავლეთშიდაც. სოფლის კლუბებს წარმოადგენს ძალიან ბევრი ეკლესიები აქ დასავლეთშიც. და ეს წინასწარმეტყველები არის ხო იგივე ისაიას წიგში. მანდაც არის აწმყო, არსული, მომავალი და აი ამას გვიხატავს ეგ ხო აი 53 თავის მერე 54 თავი რო არის. ამას მოზებს 55 თავი ყველაზე ესეთი ძალიან ჩვენთვის 54 თავი ისრაელიერისთვის არის ხო? უარყო ისრაელმა იესო ქრისტე. პირველ რიგში ვეცნობით 54 თავში ისრაელიერის იმას ისტორიას გავეცანით გასულ კვირას 55 უკვე ყველა ადამიანებისათვის არის. ეს ყველა ჩვენსა ვართ. წარმართებისთვის. ძვირფასი თავებია ხო? და დავამთავრეთ 56 თავის ჩათვლით და ახლა 57-58 თავი უკვე აი ეს ნეობრივ დაპირისპირებაა თქვათ მართალი პრავედნიკებისა, მართალი ადამიანისა და უწმინდურებისა. და რა კარგად არის ჩამოწერილი ეს ყველაფერი. ეს ძვირფასი თავებია 58-იც, 59-იც გაგრძელება 58-ის და 58 თავიდან უკვე იწყება მესამე უკანასკნელი ნაწილი 9 რო დავყავით, მოყოლებული აი 40 თავიდან, ისაა 40 თავიდან 66-ის ჩათვლით 3-9-იანი რო გაგაცანით. და აი 57 თავით მეორე 9-იანი მთავრდება 9 ნაწილად პირობითად რო გაყვეთ რომ კარგად აღიქვას ადამიანმა ეს. ან ნაკლებ ყურადღებას რატო უთმობს ადამიანი სასიცოცხლო იმებს და უფრო მეც წუთის სოფელშია. წუთის სოფელში გაყო. ნუ ღვინო იცით რომ ბიბლიაში სიხარულისა და გალაღების სიმბოლო არის და აქ იმიტომ არის წყლები, ღვინო და რძე. რძე მოგეხსენებათ ესეც ძლიერი სიმბოლო არის. ნახეთ რა შეუძლია ღმერთს. სამივეს მოცემა. ხედავთ წყლის, სიხარულის ესე იგი, სიცოცხლე წყალი, სიცოცხლის ღმერთთან რო ხარ ნეტარებ, სიხარულის და კვების. როცა ადამიანი არც უკვირდება, ვერც კითხულობს, არც ეძებს, საერთოდ არ გაინტერესებს. შინაგანი მოთხოვნილება არ არის შენი ჩაუჯდე და ეს გაარკვიო რა სადა ვართ, ვინა ვართ, რა ვართ, ქრებით? გავდივართ? თუ სად მივდივართ? ერთხელ და სამუდამოდ არის მოცემული ჩვენი სიცოცხლე გრძელდება. და ღმერთის გარეშე დავიტანჭებთ. ჩვენ არ გავქრებით, ამის იმედი არავის არ გქონდეთ. სხვა თეორიები ხოგემონებიან სისულელეებს, ან იმათ იქცევი, ან რაღაცა იმათ მოხვალ მერე ხედ, ბალახა და ან ვაჟებშაველას არ იყოს, რამ შექმნა ადამიანად, რატომ არ ვერწვიმა და ახლა სიულელური ის არის, ხო? თავში წარმართული გონდა მას წარმოდგენები და პაგანისტი იყო ვაჟებშაველა, ვერ გაერკვა. ჩვენი უბედურება ის არის, არც ერთი ინტელიგენტი საქართველოს მოყოლებული მე-4 საუკუნიდან და დღევანდლის ჩათვლით ქრისტიანი არ ყოფილა. ესენი იყვნენ პაგანისტები. ძალიან ისეთი იმით ფორმით და ძირითადად ათეისტები იყვნენ. ხო, ღმერთის თქვათ უარყოფილი იმ გაგებით, რომ ღმერთის მითებით არაპირებდნენ ცხოვრებას და არც აზროვნებას. თვითონ ადგენდნენ წესებს, როგორ ემსახურონ ღმერთს და როგორი ღმერთი არის მისთვის საჭირო და ქრისტეც გადააკეთეს, რემონტი გაუკეთეს, კოსმეტიკა გაუკეთეს, შემოიყვანეს და უწოდეს მართლმადიდებელი და გავეშებული დარბიან გიჟებით, აკოთებულია მთელი საქართველო. ამ რელიგიურმა საქართველოს მოკლედ თავი მოიჭრა, შაოსნებითა და ყვაოსნებით და ამის ხილება ძალიან ძლიერს, სხვათა შორის იგივე ისაია, მე რომ საყედურობენ რომ რატო ვარ ესეთი მკაცრი მითითებაში და მთხოვენ რომ ლიქნელურ რეჟიმში გადავიდე და ძალიან აზად პირდაპირ ისაია იძახის პასტორებს სამხრეთ ძაღლებს რო უწოდებს იქ როგორი მყეფავები და კუდის კიცინი ძაღლები ტეხავს პასტორები რომ კუდებს უკიცინებს ვიღაცებს უნდა იყეფო რათა ნადირი დააფრთხო ასე რომ მე ვარგობ ჩემიდან კი არ არის ესა ისაია ბიბლიაზე დაყნობით ის მამართლებს და ვიღაცა ქართველს ახლა არ შეამოვნებს ჩემი მითითებები და აი ესეთი ლექსიკონი ეს მისი პრობლემაა შენზე ვერ გავსწორდები ხო მან არაფერი არ იცის და ასეთ პასტორები მოთხრილი ყავს ისაიას კაცო აგერ ამ კითხულობთ ამ თავებში ჩემო კარგებო
გულისყურით ამიტომ არის საჭირო კითხვა და მუხლზე შეჩერება და გააზრება. ასე გადარბენა როგორ შეიძლება? და საერთოდ გადარბენა კიდე არა უშავს. საერთოდ იგნორაციას უკეთებენ ამ წიგნს. ბიბლიას როგორც ასეს და ის აიათო თუ ძმახარ ერთი ვის რა შეჭირდება ან შიოლაშვილს რა თუნდება და ამღლებს და ან მრებს. მაგრამ არის ადამიანები, რომლებიც არ აკმაყოფილებს რაღაცას რელიგიური მითითებები ოფიციალური ეკლესიიდან და ეძებენ და მათთვის აგე ღმერთი ეცხადება და ეს მწყურვალენი სწორედ მიდიან დასაყურებლად და მშვიდობა აღდგება. თუ მშვიდობა არ აღდგა ღმერთთან, იქნები შფოთში. და ამას რელიგია ვერ შეცვლის. ამის მხილება ისაიასთან. ისაიასთან არის ცოცხალი ღმერთი ამხელს რელიგიურ Ისრაელს, იუდას და თან ეუბნება აი მის გამო თქვენ ისჯებით. ხო, ერთი სამეფო დაისაჯა და წავიდა, სამხრეთ სამეფოც დაიჭება, მაგრამ აძლევს დიდი მეტს დაპირებისაგან. გამოგიყვანთ იქიდან. უფრო მეტი, დაპირებული მესიასაც მოგივლენ და ვინც ამ რწმენაში მოკვდება, რწმენა მესიის მოლოდინში, ის აღდგება. ასე რომ რატომ არის 53 თავი მოთავსებული მათ? ქრისტე 8 წლის მერე მოვიდა. იმიტომ რომ იქ იყო ხალხი, რომელიც რწმენა ჰქონდა ცოცხალი ღმერთსა და აი ეს რწმენა იყო გამომხსნელის მოლოდინი. ამ რწმენით გარდაცვლილი იმჟამიდელი ადამიანები, რა თქმა უნდა, აღდგებიან იესო ქრისტესთან. და დანარჩენები რელიგიური რწმენით. ისინი აგრძელებენ სიცოცხლეს ცხოვრებას, მაგრამ ღმერთის გარეშე. ეს უნდა აშენებდეს ადამიანს და არა ისა, იცი, გაქრებით. ადამიანი არსად არ გაქრება. გაქრობის იმაში თუ არის ადამიანი და გაქრება, გამოსყიდავს რა აზრი ქონდა. გამოსყიდავს რა აზრი აქვს თუ გარკვეული ადამიანები ქრებიან. სისულელია, ხო? გამოსყიდავს მაშინ აქ აზრი, რომ ერთხელ შექმნილი სიცოცხლე გრძელდება მარადისობაში, ნეტარებაში გაჩენილი ღმერთს განგომილი, იმიტომ გაუბედურდა და ამიტომ გამოყვა ღმერთი მას იმ რწმენით, რომ ჯვარზე გაკვრის შედგა ღმერთს გამოესწორებინა ჩვენი გამრუდებული საქმეები და ისე ამ მოცემულობაში დაგვაყენა. ისევ არჩევანია. ან ვიწამებთ იესო ქრისტეს როგორც ჩვენს მხსნელს, ან კიდე დავიღუპებით. კიდე და ამიტომ არის ორი გზა. იგივე ამ ისაიასთან არის ეს ორი გზა 57-58 თავებს ვიწრო და ფართო გზა, რომელიც მეურდება ახალ აღთქმაში მათესთან. ასე რომ სხვა გზები არ არის. ყველა ნუ გვატყუებენ ესენი. ასევე ანტისემიტიზმი რომ მიუღებელი ამ თავებში ვგებულოთ. ეს ძლიერი ის არის ისაია წინასწარმეტყველი, რომელიც სულთად სულ ღმერთის პირით ლაპარაკობს. ესე იგი, სხვანაირად ღმერთი გველაპარაკება სახით და ღმერთი გველაპარაკება ჩვენ. განსხვავებით ერისა, ფერისა, ნაციონალიტეტისა, მთელი რიგი რაღაცებისა და გვახარებს, როცა 54 თავი უშუალოდ ჩვენ გვეხება, აი უშუალოდ წარმართებს. 54 ებრაელს, ისრაელს. რა იმედია, ხო? და ახლა მაგაზე ხوار შეჩერდებოდა. ახეთ მართლაც იესო ქრისტე ყველას გუთვნილება. ამიტომ ვინც ამას უარყოფს, აი ამ ჯვარზე გაკრული ეს, რომელიც ჯერ კიდე ნახეთ როგორ არის აღწერილი 8 წლით ადრე. ახეთ მან რო იტვირთას ყველაფერი ეს უძულო, იმას არაფერი არ ქონდა პრობლემა. აი ჩვენი ცოდვები გამოისყიდა მან. ჩვენი, აი ცოდვის გამო რო ღმერთი არ იყო ჩვენთან. ცოდვასთან იმას კავშირი არ აქვს, ამიტომ ცოდვას გამოსყიდვა სჭირდება და ეს უნდა გააკეთოს ღმერთმა და ჩვენი საქმეებით ვერაფერს ვერ გამოვისყიდით ჩვენ ცოდვას, ვერ ჩვენი ზნეობრივი ცხოვრებით. თუ თქვენ ისე კვდებით, რომ ღმერთის უარყოფელი ხართ და შეკაიფებული ხართ თქვენ პიროვნებაზე, როგორც მორალურ პიროვნებაზე, არც იფიქროთ ღმერთთან მისვლისა. ესე იგი, ეს არის შეურაცხყოფა ღმერთისა, როგორ შეცდა ღმერთი აბარისთვის გაეკრა იესო ჯვარს. გაეკრა იმიტომ, რომ მადლით გადავრჩენილიყავით, ეს საჩუქარია, რომ ვიწამოთ ჩვენი გაფუჭებული ბუნება და ეს გამოს. ამის მერე იწყება ჩვენი ურთიერთობა ღმერთთან და იმ მითითებით, რომელი მითითებაც დაგვიდო ახალ აღთქმაში. წინააღმდეგ შემთხვევაში რა აზრი აქვს ჩვენ ქრისტიანობასთან? მითხარით რა. ამიტომ მეტი გულისყური გმართებს ამ ამბავს რო გავიგებთ ახალ აღთქმაში წერე მოსმენისა, მეტი გულისყური. როცა გაიგებ ამას, ახალი ამბავი, კეთილი ამბავი, ხო, სასიხარულო ამბავია, ხო? მით უმეტეს ისაია ეუბნება ამათ რა ელოდებათ წინ. წინ ელოდებათ ბაბილონი. ქვეყნის დაანგრევა. სულ ცოტათი 27-ჯერ დაინგრა იერუსალიმი. დააკვეთ რა მდგომარეობაშია ერი, რომელიც საიდან იწყებს გამოსვლას ჩვენ რომ წავიკითხეთ, ეგვიპტიდან მოდის ერი. როგორ ალებდება ერთი ოჯახი სახელმწიფოთ, მერე სახელმწიფო ზეობის მწვერვალზე ადის. აფართოებს საზღვრებს, მაგრამ არა ისე როგორც მოცემული იყო თავითვე და 10ჯერ პატარას დაეუფლენ ისინი და მერე უკვე აი 1000 წლიანი მართლობის დროს მისი საზღვრები გაფართოვდება. გაფართოვდება იერუსალიმი ქალაქიც გაფართოვდება და ასეც გადამოცემულია უკვე ამ თავებში. ხო 1000 წლიანი ბატონობაც, ხო? აი სასიხარულო ამბებია და ეს ეტაპობრივად თუ არ წავიკითხეთ, კარგად, რათა ჩვენი რწმენა უნდა გამაგრდეს. მერყევი არ უნდა იყოს, თორე ტყავი გაგზრება. სატანა მაგას ცდილობს. ნახევარი ცოდნა შემოიტანოს ღმერთზე, როცა ნახევარი ცოდნა გაქვს, ძალიან ადვილად შეგარყევა. სუსტი ცემენტით ესე იგი სახლი აშენებული, მალე ინგრევა.
არი უნდა იყოს რწმენა ჩვენი გამიგეთ და ნახევარ რწმენით ვერ გადარჩევით. სატანაკი ცდილობს თუთლად ურწმუნოს ვერ გახდი, შემოვიტან ისეთ რწმენას, რომ ძალიან ადვილად გამოგეცალოს ნიადაგი, როცა ეს ცხოვრებისეული ქარიშხლები ამოვარდება და რაღაცა შეგემთხვევა. იმავე წუთში ხელს ჩაიქნება, ღმერთი არ ყოფილა. ამიტომ არის კარგი რწმენის გამაგრება ისეთი, რომ პავლესავით ციხეში რომ მოხვდება კაცი, ესე იგი შეზღუდულ ვითარებებში, აი ამ სიმღერას რო წამოიწყებს, გახსოვს პავლე და სილას საქმე მოციქულთაში. ასევე პეტრე, რომელიც ჰეროდმა როცა იაკობის დაიჭირა და მოკლა და პეტრეც კი დააპატიმრა, ის უნდა მიესაჯა მერე ერთგვარი რაღაცა საჩუქარი გაეკეთებინა იუდაველებისთვის, იცით ანგელოზს როგორ გამოყავს იგი ციხიდან და ანგელოზი რომელიც არა მოჩვენება კი არ არის, არამედ როგორც რეალური ზებუნებრივი არსება სასიცოცხლო შუამავალი ღმერთსა და პეტრეს შორის და უფლის მიერ გამოგზავნილი, გამოიყვანა მან, ეს სასწაული მოხდა, ეს ბორკილები დაიმსხვრა, ის ხალხი ისე და დაძინებული იყო, კარებიც გაიღო და პეტრე გამოვიდა. უშუალოდ ეს ბიბლია ამასაც გვეუბნება. დღევანდელი გადასახედიდან რო უყურებთ ახლა ამას და განცდაში რო არა გაქვთ და გამოცდილებაში რო არა, იმ წუთი არ არსებობს. დარწმუნებული ხარ? განაშენ მეტი იცი ვიდრე ღმერთმა? ადამიანს რა შეუძლია რომ? ადამიანის ცოდნა ეს რა ცოდნა არის მეგობრო, არ ვიცი. რასაც ვისწავლით, მალე გვავიწყდება, იცით თუ არა თქვენ? ამას გამოცდილება მალე თქვენ ნახავთ, რომ დაბერდებით, ნახავთ რამდენჯერ გაგწუდებათ მეხსიერება და ნეტა რას შემოინახავს თქვენი ცნობიერება და რაც სკოლიდან ისწავლეთ. და ეხლაც დარწმუნებული იყავით, არაფერი არ გახსოვთ გეოგრაფიიდან. თუ არ გაიმეორე. ამიტომ ჩვენ ცხოვრება ეს გამეორებაა და გავიმეოროთ ჭეშმარიტი ცოდნა და არა ის ისეთი ცოდნა, რომელიც საერთოდ არ გჭირდება სიცოცხლის ემას კი არ ახანგრძლივებს და არ წარმოგვიჩენს ნამდვილ რაობას ჩვენსას, არამედ ხელს უწყობს ჩვენს გაუბედურებას. რა ჯანდება გინდათ ესეთი განათლება? აი რა გინდა ახლა წუთი სოფლის განათლება რო არის მედიტირებული მთელი მსოფლიო და არის შეჯიბრი ბიბლია გვეუბნება ეს სამყარო დაიწვება. ეს პლანეტა ასე რო არიან გადარეულები, ბიბლია გვეუბნება, ღმერთი გვეუბნება, ეს უვარგისი სახლი არის უკვე, როცა ეს დამთავრდება ეს ყველაფერი და დამთავრდება, ეს დაიწვება. როგორც უვარგისი, როგორც ჩვენი სხეული ცოდვისა გამო უვარგისი, მაგრამ სხეულში გამომწყდეული, აორძინებული, განახლებული სული, რომელსაც სიმშვიდე დაისაკუთრა ღმერთთან და აღარ აშინებს არაფერი, აღარ არის ესეთი სხვადასხვა წაწვერები, აღარ არის საჭირო, მარტო განდიდება ჭირდება ღმერთთან ესეთი თაყვანისცემა, ეს სხეული ჩამოშორდება, მიწათ მიიქცევა და ახალი შეიძინება. თუ სხეული ახალი გველოდება წინ, დედამიწა ახალი სხეულით ამ ცოდვადაცემულ დედამიწაზე შეიძლება მოვიდეთ? ამას ერთხელ აჩვენებს ღმერთი კიდე ერთხელ 1000 წლიანი მასში ვინ არის აქ ბატონ პატრონი უფალი 1000 წლით. და შემდგომ ამისა ეს შეწყვეტავს არსებობას და მარადისობაში გადავალთ, რომელიც აღწერილია აპოკალიფსში, ის ახალისა და ახალი დედამიწა. და ძალიან ძუნწად არის, ისევე როგორც პირველი ორი თავი დაბადების წიგნი. და ეს ბევრ კითხვებს წარმოშობს ადამიანში, თან მამაძალურ კითხვებს. კი არ მიენდობა ღმერთს როგორც შემოქმედს ყოვლისე. როგორ შეიძლება ჩვენ გავიგოთ და ჩვენ გონებაში ჩაეტიოს ის, რაც ღმერთის გონებაშია? თუნდაც აგვიხსნას რა. გავიგებთ მაინც, უხსნე და იესო ქრისტე მაინც ვერ გებულობდნენ. მოწაფეები ხო დაძდებდნენ, მაინც ვერ გებულობდნენ რა. იგავს თესვალწეს თხოვდნენ განმარტებას. ვერ გებულობდნენ. ესე იგი რა არის ადამიანი ასეთი? ჩვენს ახლა არის კითხვები შეიძლება ბიბლიაში, რომელიც კითხვები გვაქვს. გონიათ რომ ღმერთმა რო პასუხი გაქვს, გავიგებთ? პასუხი რო გასცეს მოზარტს, მათემატიკოსმა, მე-6 კლასის მოწაფეს, უმაღლესი მათემატიკის პროფესორმა მეცნიერმა მის კითხვას პასუხი რო გასცეს, გაიგებს ისა? ჩაეტევა მის გონებაში. აგებას თავისებური მომზადება ჭირდება. გონება თუ არ არის ჩემი გაზლი, თქვენი ძვირფასი სიტყვა ჩემ თავში ვერ ჩაეტევა. ამიტომ შინაგანის დასაჭიროა. და რატო გვაქვს ესეთი წარმოდგენა, რომ ყველაფერს გავიგებთ? აი რატო გვაქვს ესეთი წარმოდგენა? რატო არ ყველაფერს ვქეკავთ? ამას არ ჯობია მივენდოთ. მივენდოთ რა ამას და თუ საჭიროა გაგვიცხადებს. ესეც ნდობა არ წმენა იმისა, რომ თუ დაჭირდა იმას, იმ გაუგება რადგლებს გამაგებინებს. ჩვენ რატო იმტროთ თავს და ჩვენ შევდივართ ჩვენი რაღაცა რაციონალური განათლებით და სისულელე ინტერპრეტაციებთ ვაბრუებთ ადამიანებს, რაც გააკეთეს ლიბერალებმა. ან ეს მართლმადიდებლების თავკომბალა მართლმადიდებლები რომ გამომივიდნენ რა ესე კომენტატორები. ხო, მართლმადიდებლური კომენტარები არ გაიშვა რა. მართლმადიდებლური კომენტარი მართლმადიდებლური პოლიტიკური რელიგიის გამართლება არის. ქრისტეს ის კი არ არის შემოყვანა ჩემ ცნობიერებაში. ესენი ხო ისე არიან რა, მწყრალად არიან იესო ქრისტესთან, იმიტომ რომ იესო ქრისტე რო აღიარო რელიგიური ინსტიტუტი დაანგრია. და მაგით ახლა ჭამენ, სვამენ, დროს ატარებენ, რას ლაპარაკობ, ყველაფერს გააკეთებენ, რომ გამაგრებული იყოს ბოლომდე. მაგრამ დედა ეტირებათ, ქეუნება ისაა. ასე ჩვენთვისაც სასიხარულო ამბავია, ჯერთი 1000 წლიანისიც რა კარგად არის დახატული. 56 თავში. 1000 წლიანი რა კარგად არის.
გადავდივართ 57 თავში, დღეს 57 თავი და 58 თავები. 57 თავი დაპირისპირება, ესე იგი, მართალი კაცისა და უწმინდურისა. და ბოლო 57 თავის 21 მუხლი. არა აქვს შვიდობა უწმინდურს, ასე ამბობს უფალი. ესე მთავრდება, ეს თავი ამ 21 მუხლით. გაგრძელება 58 თავის ამ დაპირისპირებისა, ერთგვარი ზნეობრივი რაღაც მიწერილობისა ღმერთისა ჩვენს მიმართ. მართალი კაცი ღმერთთან გამართლებული, გამოსყიდული რო არის და უწმინდური კაცი. ეს ორი ერთმანეთს უპირისპირდება. ორი გზაც არის. ვიწრო და ფართო, იგივეს იმეორებს მაცხოვარი. როცა უკვე განსხეულებულია მათესთან, ხო? უკვე განხორციელებული. უნდა იყო მორწმუნე არა აბსტრაქტული კრებითი რაღაცა ერთობლიობისა, არამედ ცოცხალი პიროვნება ღმერთისა. და სწორედ ამ ცოცხალი ღმერთის პიროვნების შესახებ არის ინფორმაცია ბიბლიაში და სხვა არაფერზე. მე ამ ყურადღებას დავითს და იმას კი არ ვაქცევ. ღმერთზეა დაწერილი ეს წიგნი. და ადამიანები როგორ ურთიერთობას აწყობენ ამასთან ჭკუის სასწავლებელია. და თუ მოვიქცევით ისე როგორც იქცევა ამათ უამრავი უტვინო ადამიანები აკაენისნაირი, ჩვენი საქმე შავად არის. და თუ ისე მოვიქცევით როგორც დავითი, ხო, არჩაი მოინანებული დავითი და ასევე სოლომონი, როგორც იაკობი. მაგარი რამეა, გადარჩებით. ამიტომ ვინც იწამა მხსნელი ესო, იმიტომ რომ თვითონ ამას თავისი საქმეებით ვერ გამოისყიდდა და მეიღო იგი გამოსყიდველი მას მერე, როცა მან თავისი ადამიანური არსება შეძრა, რაოდენ ცოდვილი და რაოდენ უბედური არის და ამ ცოდვას ყოველდღიურობაში აფიქსირებს აზრების მეშვეობით, მერე სიბერით, ყდომით, დაავადებებით. თავად ცოდვის შედეგი ხო ეს ავადმყოფობაც არის. აქედანაც მიხვდები, რომ შენ გაფუჭებული ხარ. და ამიტომ მიელტვი იმ ნეტარ დღეს, როცა ეს აღარ შეგვაწუხებს ჩვენ და ჩვენ დღეს რითაც გავჩდით. ჩვენ გავჩდით უბედურებისთვის და გაქრობისთვის. არის მაშინ ეს რა თქვინდა ეს სიცოცხლეს რა აზრი ქონია. არა მეგობრებო, ღმერთს შეუშალეთ ჩვენ. ნეტარებისთვის გაჩენილმა ადამიანებმა თავისუფალებები ბოროტად გამოიყენეს და მოინდომეს ღმერთის ადგილზე ყოფნა. დღესაც ადამიანის პრობლემა ეს არის. არ კმაყოფილდება ადამიანი არც თავის სოციალურ კიბეს. ყოველთვის უნდა ზემოთ ავარდეს და არც ფიქრობს იმაზე, მაგის ნიჭი და მონაცემები თუ გაქვს. არ ყაბულდებას, რაღაც არასვენებს ადამიანს რა. აკოთებულია თელი დედამიწა, ვერ დააკვირდი, შფოთის დედამიწას ვერ ხედავთ. მოდია ცაში არის და გადატვირთულია თვითმფრინავები. გემებია და დარახინობენ. რა ხედავ, ტარაბუა დახვეულით არის მსოფლიო პლანეტა. მირბი, მორბი, რიგებში დგომა რა არასვენებს ადამიანს და ყვდებიან ესე. სიჩქარეს იღუპებიან ადამიანები, გზაში იღუპებიან, გადარბენა გადმრობენით. დაწყნარდით, დამშვიდით, რა უბედურებაა ესა, ხო? რა კარგად წერია, გაჩერდი, მოტრიალდიო რა. ღმერთი ეუბნება, შენ გზაზე, ცხოვრების გზაზე რომ მიდიხარ, შეჩერდი და შემომხედე მე. ვინც მეძებს პაულობს, ხო? ვინც ეძებს პაულობს მერე? ღმერთი იჩენს ინიციატივას. იზგვეძებს ჩვენ უნდა გამოეხმაუროთ. აბა ჩვენ ვერ მოძებნით. ცოდვილი ადამიანი როგორ მოძებნის ღმერთს და მით უმეტეს თუ ქრისტეს არ მიიღებ როგორ მოძებნი? არ არსებობს მოვიდეს შენთან. ცოდვილი ადამიანი ღმერთს ვერ მოძებნის. და როცა უკვე იესო ქრისტემ ცოდვა ჩემი აიღო, ახლა უკვე ამას ვეხმაურები მე და ახლა პირდაპირ გახსნილი მაგსა მასთან ურთიერთობისა. აღარ მაშინებს ჩემი ცოდვილი ბუნება, იმიტომ რომ ჯვარზეა გაკრული. ხედავთ ჯვარი. იქ გაეკრა ჩემი ცოდვილი ბუნება, რომელიც შემაფერხებელი იყო ჩემსა და მამა ღმერთს შორის ურთიერთობაში და იესო ჩადგა შვაში ჩემსა და მამას შორის. ამ ინფორმაციას მაძლევს ბიბლია. მოგიდეთ ხელი და წიგნი წაიკითხეთ მეგობრებო. არაფერი ძნელი და რთული არ არის, ის ძნელი ჩვენ თავშია. ვისაც უნდა ღმერთი გააგებინოს. არაფერი არ არის ესეთი. დამიჯერეთ, არ შეიძლება რებუსი დაეწერა ღმერთს ჩვენთვის. რებუსი არ ჭირდება და ნუ დავიკომპლექსებ თავს, რომ არ იქა ეს ძნელია, რთულია და არ მინდა კაც მაგერე გავიოლო ცხოვრება, ღმერთთან მივიდა, ინსტრუქცია შევასრულო და თავი მოვიტყო, რომ გადარჩენილი ვარ. ნუ რას უკაცრავად. არ იცნობ იესო ქრისტეს, არც გიცნობს შენ. გაიცანი მან რა გააკეთა. სახელით კი არა. რა გააკეთა მან. მთელი ისტორია ბიბლიაში. და ამას გულგრილად როგორ შეხედავს ადამიანი, როცა ასეთ რამეს სურათს წარმოიდგენს. მაცხოვარმა რა გააკეთა რა. რა გააკეთა ესე იგი, როგორ გადაგვარჩინა და აი რატო გვიხარია ჩვენ და როგორ მოსდევს ამას სასიხარულო 54 თავი ისრაელიერისთვის და მე 55 თავი წარმართებისთვის. და მე მოყვება 56 თავი ბოლო უკვე სამყაროს დასასრული. 1000-ლიანი ბატონობა და გადავდივართ ახლა რა ხდება, როგორ ამთავრებს ცხოვრებას უწმინდური ადამიანი და სად მარადისობაში გამართლებული მართალი, გამართლებული, პრავედნიკ, სწორი ურთიერთობა ღმერთთან, გამართლებული თან. ვის მიერ გამართლებული? იესო ქრისტეს მიერ გამართლებული. რატომ? იმიტომ რომ მან იტვირთვა ჩვენი უძლურებანი, ჩვენი ცოდვილი ბუნება
და გაგვამართლა მაგით. თვითონ არანაირი ცოდვა არ ქონდა მას. ფიქრიც კი. აი რატომ არის იესო ქრისტე ქრისტიანებისთვის სათაყვანებელი, იმიტომ რომ ეს პიროვნებაა და აღდგომითაც დაგვიდასტურა. შესაბამისად ჩვენ იესო ქრისტეს რწმენით გარდაცვლილები აღდგებით იესო ქრისტეში. უწმინდურები აღდგებიან, მაგრამ იესო ქრისტეში არა. რამე თუ სიცოცხლე მარადიული და დაშორდებიან სამუდამოდ ღმერთს და აი აქედან ეყრება საფუძველი ორ გზას. ფართო გზით სიარული, ბევრი დადის და ვიწრო გზა, რომელიც სიცოცხლის გზა არის. ერთი დაღუპვის არის, მეორე ხსნის. მოდით დავიაროთ ჩვენ ამ ვიწრო გზით. ცხოვრება კი გვთავაზობს ფართო გზაზე სიარულს გვიტევს ყველა და ყველაფერი. რაც დროგა უფრო და უფრო გაძლიერდება შეტევა. უფრო და უფრო. ამაზე არც იფიქროთ, რომ ყოველი შემდგომი საუკუნე იქნება ბედნიერი. ამორალიზმი. რაც ადრე მაგალითად ცოდვის ჩამდენი ადამიანი მალავდა თავის ცოდვებს. დღეს დაკანონებულია. გამოდიან და ისე ამაყად ლაპარაკობენ თავის სექსუალურ ცხოვრებაზე, ვინ ბოზი არის ეროვნული, ვინ ის არის, ვინ ჰომოსექსუალისტია. გადაირევით რა. ურცხვად გადაგებენ თავის ამორალიზმს. ადრეც დანაშაულს იდენდნენ, მაგრამ დამალული იყო ესა. სწვენოდათ. ეხლა არა. ეს არის პროგრესი ხალხო. და ამას ღმერთი ამართლებს. როგორ გეკადრებათ? ორი სახე არ შეიძლება გქონდეს ადამიანს, ერთი სახე აქვს და ის სახე გამართლებული თუ არ არის, დაღუპული ხარ. ამიტომ მივაქციოთ ყურადღება უფრო გულის ყურით, საფრთხო წერილის კითხვას და მეტად გავითბოთ გული და მეტად გაგვიჩნდეს წყურვილი. მივიდეთ იმ წყალთან, სიცოცხლის წყალთან, რომელიც უხვად გადმოედინება და ჩვენ კიდე ნაყოფს მოგცემს ძალიან ძლიერს და მასთან იქნებით უკვე ნეტარებაში. არავინ არ იფიქროს, რომ გარდაცვალების მერე მას არ შეხვდება. ყველა გარდაცვლილი ადამიანი იხილავს ღმერთს. ზოგი სასიხარულოდ, ზოგი კიდე ვაიმე რა მეშველება და ამავე იქნება ხვეწნა და ტირილი, მეტაფორა როა კაბილების ხრჭიალი. ესე იგი გამუდმებული ხვეწნა, როგორც ლუკასთან ეს მდიდარი ეხვეწება, რომ მე თუ არა ლაზარე გაუშვი. ლაზარე. თავისთავზე არც იწახის, რომ ჩვენიანებთან მივიდეს და უთხრეს ის ეხვეწება, ამავე არის დომილი და არც საყვედურობს ღმერთს. არც ერთი ადამიანი როცა იქ გადავა, ღმერთს ვერავინ ვეღარ საყვედურებს. მერე განათდება თავი. განათება შენ დასაღუპავად. იმიტომ რომ ქონდა აქ დრო განათებისა და ვარი უთხარი. იმიტომ რომ წუთის სოფელში იყავი, ჩართული, ბედნიერებას ეძებდი წუთის სოფელში, დაკავებული ყავი ფულების კეთებით. ძალიან ბევრი მდიდარისგან მე ბიოგრაფიული იმებს გადავხედავ ხოლმე. ყველაფერი ქონდა, მაგრამ სიცოცხლის ბოლო ჟამს ეს სიკვდილის მოახოლებისას ყველა თქვა უბედური ვართო. იგივე ერთ-ერთ ლექსში ბაირონსაც აქვს. ეს ბაირონი ან ესე ცხოვრებას ეწეოდა. არაფერი დაუკლია. ქალები, გრიალში იყო რა. ლორდ ბაირონ, ჰაროლდის ავტორი, იცით ქართულადაც არის რაღაცები ნათარგმნი. მაგანაცა თქვა რომ უბედური ვარო. ესე იგი ადამიანი ვერ ბედნიერდება რა ამ წუთის სოფლით. ვიტყუებთ თავს. როგორ შეიძლება გაბედნიერდე მოკვდავი ადამიანი ავანტყოფა არის ჩვენი თანამგზავრი, ასევე სიკვდილი განუყრელი მეგობარია ჩვენი განშორება. სიკვდილი ამ შემთხვევაში ხილული სამყაროს განშორება, რომელიც ძალიან შენივთებული ადამიანი ამ სამყაროს მით უმეტეს მდიდარი ყველაფერი ააწყო. სულ ყველაფერი და ბოლოში რა დღეშია ხო? ბოლოში რა დღეშია ეს იმდიდარს გავს ძალიან ბევრი. შემოიმტკიცა რაღაცები, ააშენა უამრავი რაღაცები, სურსაც სანოვაკით გავსო, ახლა რაღა გინდა შემოსულო წამოწვევიო და ჭამოთვსავთო და რა გიშველება ამაღამ სულს რო წავიღებთო, ხო გახსოვთ ხო ნუ გამახარებელთან. და მათესთან. სახარებიდან ჩვენ ესენი რო გვაქვს თავში უნდა გადმოვიტანოთ და ყოველთვის გვახსოვდეს ჩვენ ყოველდღურ ჩვენ ლექსიკონში გაჯერებული უნდა იყოს ქრისტიანობა როგორც მსოფლმხედველობა. ეს უნდა ჩამოყალიბდეს ჩვენში როგორც მსოფლმხედველობა და არ როგორც საზეპიროები, ციტატები. ამით ვერ გადავრჩებით. ეს კამენის ჩვენ იმას ხომ? ეს არის საფრთხო წერილი ჩვენი სიცოცხლისათვის და ჩვენი ინტელექტის გაფორმებისთვის. შესაბამისად ლექსიკონიც ამაზე სწორდება, ფორმდება და ჩვენ გვახარებს, აქაც გრძნობთ ღმერთის სიყვარულს და აქ განვადიდებთ მას და გვახარებს მასთან შეხვედრა. თუ ქრისტიანი ხარ, ეს უნდა გახარებდეს და დამწუხრებული ქრისტიანი რაღა ქრისტიანია მეგობრებო. თქვენ შემოშვებული რო დადიან, დაბოღმილები. ამიტომ უნდა შეუძახოთ ისე როგორც ისაია და ირემია აფხიზლებს ადამიანებს და ნუ რამინ დამძრახავს იმაში რომ ძალიან მკაცრი ვარ თქვათ იმაში. მხილებაში მკაცრი უნდა იყო ისაიასთან წერე. არიცი, მიდი ნახე თუ ქრისტიანი ხარ, მე რას მეკამათები აქა. და ამას უნდა აკეთებდეს ყველა, ვისაც ქრისტეზე შეყვარებულია. და უნდა ვყეფავდეთ რომ ნადირი დაფრთხეს. და არა ისე კუდის კიცინი ძაღლებით ფარას ვერ დავიცავთ. პასტორებიც ძალიან ბევრი კუდის კიცინა ძაღლებს აგვანან. ეპათხალიმებიან მრევლს. არ არის მხილება. მხილება არის რომ შენ არ ახარ ღმერთთან. და როგორ უნდა მამხილოს მართლმადიდებლობა თვითონ არის დაშორებული ღმერთს და მთლიანად ის ამხილებს ამერიკას და ევროპას და რაღაც სისულელეებს, ხო?
ამიტომ ჩვენთან ეს არ მუშაობს. და ვისაც უნდა, აბატონო, აბურთი, ამოედანი, აგერ ბიბლია, აგერ ქართულ ენაზედაც მუშაობთ, გავგვეჯიბროს სხვები, ამაში შემეჯიბრეთ რაღაც ნამდვილ ქვებით, მოდი რა უკეთესად შენი მასაკენი ალტერნატიული დადე რა კაცო რა, შენც მოკიდე დაამუშავე, ხოლოთ რწმენით და სიყვარულით და შენ თავად თუ არა ხარ შეყარებული მასზე რას ილაპარაკებ, ვერაფერს ვერ ილაპარაკებ. იბჟუტურებ და ბევრი მობჟუტურეებით გაიფსო საქართველოს ბოდიელა ხალხით. და საქმეს ისე ჩაისვრებიან, როგორც პატარა ბავშვი. მთელი საქართველოს ესე არისო. ჯერ კომუნისტები იყვნენ, ეხლა მართლმადიდებლები გახდნენ. ჩაჩანკოლა ერია რა. ამას შემოძახება უნდა, აბა არ უნდა. როგორც ისრაელის შეძახის ისაია შეძახის ამხანებს, მაგრამ იმ ჩადენილი დანაშაულებისთვის უნდა აგონ პასუხი და ეს არის პასუხის გება რომ 70 წელი. რატომ 70 წელი? 7 წლიანი იმას არასრულებდნენ მთელი 490 წელი. გადაამრავლებდნენ 770-ზე 490 წელი არასრულებდნენ მითითებას რომ მიწას უნდა დაესვენა 7 წელი. აი ამიტომ 70 წელი. არაფერი შემთხვევითი არ არის ბიბლიაში ხომ გითხარით. და რო გამოხტებიან ახლა ვიღაცა და დაამიწყდა ბავშვები მოიტაცა ისე გაგიხმა თავი. მიხედე მოტაცებული შენ ახარ სატანის მიერ. აი რამდენი დეფექტიანია ისე რომ გაოცდებით რა. მოდი რა ვამხილოთ ძალიან ისეთი იმით და სიყვარულიც გავგზავნოთ. იესო ქრისტემ ესე გითხრა შემოკარგა. ხილება სიყვარულით დავატენოთ. ისაია ხილება სიყვარულით მოდის და შვება. ამას რო კითხულობ მიხარია, თორე პირველ იმაზე როგორ არის, ვახ, ბეჭო ქოქოლას გვაყრის ეს ქოქოლა, ვახ, სიხარულიც ახლავს ამას სიყვარულიც. ეს არის გამოფხიზლება. შეჭანჭყარება როგორც მშობელი, მოსიყვარულე მშობელი შვილს შეაჭანჭყარებს, ყურსაც აუწევს, დაუღრიალებს, იმიტომ რომ უყვარს, მერე მოიფერება. აბა ის არ ამოდის თავის ჭკუით იქ რა. მშობელი ხო დასჭყილებს მერვე სართულიდან, ამოეთრიე, არ ამოდის, ჩავა, პანჩურით ამოაგდებს, მერე მოიფერება საჭმესაც საჭმეს. აი ესეთი ცვედანი პასტორები სოფლიოში რო არის და ეს მართლმადიდებლების საქონლები და მინტერებლები ვიყოთ. ნუ აგრესიულად ნუ ლაპარაკობ. რა ეს დებილო რა არის აგრესია. ეს შეპარულები რო არიან ამ ცხრის ტყავში ესე მგალები. აგერ არ ეთყობა რა მღვდლებიც აყავს. მრევლი მამცნობს მე რა მღვდლები ყავს. ცოფიანი მრევლი ესე იგი ცოფის წამალს უშვებს მღვდელი ეკლესიიდან. სად რა მინტერებლებია საქართველოში. ამიტომ უნდა ვამხილოთ ეს. და ვერ გამაჩერებს ვერავინ. თუ დამახლით ოფს, არა რა ვერ მივიღებ ამ რაღაცა ყრუ რელიგიას, რომელიც ქრისტეს სახელით შემღალული არის. მე არ მაინტერესებს მუსულმანები და ბუდისტები. ისინი ქრისტეს არ ამახინჯებენ, არ იღებენ და იმიტომ. ეს საგაცო, ეს რუსეთი და ეს რაღაცა ბერძნები, ეს ხარახურა ხალხის სახელმწიფო კასტილები რელიგია რო აქვს. ეს ოლიგარქები მოხდლები ოლიგარქებთან გადაფსკვნელები არიან, ერთმანეთს ლოცავენ, ეს ვიგინდარები ესენ და უყუროს საქონელმა ხალხმა. ამით და ზეციერი საქართველოსთან იქიდან გიყურებენ წმინდანები, ილია ჭავჭავაძე გიყურებს მანდეთთან და გლოცავთ როგორ არ გინდა. ამიტომ ჩვენ თავს მიხედეთ, კიდე ერთხელ, ნუ ამასობაში შემოგვირთა ყველა მოგესალმებით სულ ყველას, არა მარტო აქ ვინც გისმენს, არამედ ვინც მოისმენს ამ საუბარს, ყველას გულში სიხარულს გისურვებთ, სიყვარულს და მკაცრი სიტყვები არ შეგაშინოთ. ეს ჩემიდან არ მოდის შემოკარგებო, უარესი არის ბიბლიიდან. წარმოს არავინ არ იცნობთ. თუ ჯოჯოხეთი ჩემი შექმნილი არის. ასე რომ სიმკაცრე, ამაზე მეტი სიმკაცრე რა კიდე არის ადგილი, სადაც ჯოჯოხეთი წავა ხალხი. ჩემთან რა საქმე გაქვთ? კეთილინები და კარგად ვისწავლოთ. ნუ იქნებით სრუმორწმუნენი, ვიყოთ ნამდვილი მორწმუნენი და მორწმუნე ჯარისკაცმა უნდა წარმოაჩინოს, რომ ვისი ჯარისკაცია. ეს ცვედანი მორწმუნეები ჩვენ არ გვჭირდება. ცვედანი მღვდლები. არ გვჭირდება ესენი. ეს არაფრის მაკრიცები არ არიან. არც აქ აშენებენ ცხოვრებას, აქაც სწორად არ გვაცხოვრებენ და მით უმეტეს იქსაც აგვიყვანენ. ამიტომ ბრმები არიან ჩვენი მწინაწყლები და თქვენ ქრისტეს მიერ თვალხილუნო, ნუ გაყვებით ბრძმაწინა მძღოლებს, თორემ ისინი ორმოში თვიდებიან, ის ორმო ჯოჯოხეთია. გადაყვებით თან. ახლა კი აღვიჭუროთ მოთმინეებით და დიდით და ფრედ და ჩვენი ყურები გამხსნათ მოსმენისათვის და 47-48 წავიკითხოთ თავები და კომენტარებსაც მივაქციოთ ყურადღება, რაც შეიძლება მარტივი კომენტარები გვაქვს ჩვენ, თავს აგვუბრუებთ არავის, რომ წავახალისოთ სხვა უფრო მეტი მეებში გავიდეს სირთულეებში. ეს არის დამოკიდებული იმ ადამიანს, რომელიც სულიერად იზრდება და მეტი მოთხოვნილება უჩნდება, მეტი წყურვილის გაჩენა. ჩვენი მოვალეობა არის წყურვილი აღზრდათ და მეტი წყურვილი რო გაგიჩნდება, ეგ უკვე თქვენზეა დამოკიდებული და უფრო მეტად გაგიფართოვდება ცნობიერება ქრისტიანული წმენის შეთვისება მიღებაში. წავიკითხოთ 47-48 თავები. თავი 57. იღუპება მართალი კაცი და არ არის ამის გულთან მიმტანი. ღვთისმოსავი კაცები წაყვანილ არიან და ვერავინ ხვდება, რომ მართალნი უბედურების გამო არიან წაყვანილნი. ის სიმშვიდეში შედის,
თავის სარეცელზე განისვენებს, სწორი გზით მავალი. მოახლოვდით გრძნეული ქალის ძენო, შთამომავალნო მრუშთა და მეძავთა. ვისზე სეირობთ, ვისი აფჩენთ პირს, იგრძელებთ ენას, განა ურჯულოების შვილები და სიცრუის თესლი არა ხართ? კერპებით აღეგზნებით ყოველი აყვავებული ხის ძირში, ბავშვების შემწირავნო ხევებსა და კლდეთა ნაპრალებში. ხევის გლუვ ქვებშია თქვენი წილი, ისაა შენი ხვედრი. მათ სწირავდი საღვრელსა და პურეულს. არაფრად ჩავაგდო ეს ყველაფერი. მაღალ და წარმოსაჩენ მთაზე გაიწყობ სარეცელს და იქაც მსხვერპლის შესაწირად ადიხარ. კარებისა და წირთხლის უკან ტოვებ სამახსოვრო ნიშნებს, რადგან გამშორდი, გაშიშვლდი და ამაღლდი. გაიფართოვე შენი სარეცელი და აღთქმა დადე მათთან, რომელთა საწოლიც შეიყვარე და იხილე მათი კაცობა. მეფესაც იახელი ნელსაცხებლით, გაიმრავლე ფერუმარილი. ძალიან შორს გზავნიდი მაცნებს და ქვესკნელამდე დამდაბლდი. იკლებოდი შენ შორეულ გზებზე, მაგრამ არ გითქვამს იმედი დავკარგეო. ძალებს განიახლებდი და ამიტომ არ იქანცებოდი. ვის უფრთხოდი და ვის იგეშინოდა? როცა იცრუე, არ გამიხსენე და გულს აღარ მიდებდი. დიდხანს ვდუმდი და ამიტომ აღარ გეშინოდა ჩემი. გამოვაცხადებ შენს ეგრეთ წოდებულ სიმართლესა და ნამოქმედარს, მაგრამ სარგებელს არ მოგიტან შენ. როცა იყვირებ, გიშველო შენი კერპების კრებულმა. ყველას ქარი წარიტაცებს და ორთქლი წარხვედავს. ჩემზე დაიმედებული კი ქვეყანას მიიღებს მემკვიდრეობად და ჩემს წმიდა მთას დაეუფლება. იტყვის, მოასწორეთ, მოასწორეთ, გაათავისუფლეთ გზა, მოაშორეთ დაბრკოლება ჩემი ხალხის გზიდან. ვინაიდან ასე ამბობს მაღალი და ამაღლებული. ის ვინც მარადიულია და წმიდაა მისი სახელი. მაღალ და წმიდა ადგილზე მკვიდრობ მე, თუმცა ტანჯულთან და სულით მორჩილთან ვარ, რათა გამოვაცოცხლო თავმდაბალთა სული და წუხარეთა გული. რადგან არ ვიდავებ საუკუნოდ და არც უკუნისამდე ვიქნები განრისხებული, თორემ დაუძლურდება სული ჩემს წინაშე და მათი სამშვენველი მე რომ შევქმენი. მისი ანგარების ცოდვის გამო ვბრაზობდი და ვლახურავდი მას. დავემალე, რადგან ვბრაზობდი. ის კი თავხედურად დადიოდა თავისი გულის გზით. ვიხილე მისი გზები, მაგრამ გამკურნავ მას. წავუძღვები და ნუგერს აღვუდგენ მას და მასზე მგლოვიარეთ. მე ვქმნი ბაგეთა ნაყოფს. მშვიდობა შორეულსა თუ ახლობელს. ამბობს უფალი და მე გამკურნავ მას. ბოროტეულნი კი აღელვებულ ზღვასავით არიან, რომელსაც დამშვიდება არ შეუძლია. შლამსა და ტალახს გამორიყავს მისი წყალი. არ არის მშვიდობა ბოროტეულთათვის, ამბობს ჩემი ღმერთი. თავი 58. ხმამაღლა იყვირე, თავს ნუ დაიზოგავ, საყვირივით აღიმაღლე ხმა და გამოუცხადე ჩემს ხალხს მისი დანაშაული და იაკობის სახლს მისი ცოდვები. თუმცა ყოველდღე მეძებენ და სურთ გაიგონ ჩემი გზები იმერების მსგავსად, სიმართლით რომ იქცევიან და თავისი ღმერთის სამართალს რომ არ გაურბიან. მართალ განკითხვას რომ ეძიებენ და ღმერთთან სიახლოვეში რომ ნეტარებენ. რისთვის ვიმარხულეთ, თუ კი არ გვხედავ? რისთვის დავიმდაბლეთ თავი, თუ კი არ გვამჩნევ? აჰა, მარხვის დროს საწადელს იკმაყოფილებთ და მუშაკებს ავიწროებთ. აჰა, იმისთვის მარხულობთ, რომ იდავოთ, იშუღლოთ და ბოროტად ურტყათ მუშტები. არ მარხულობთ, როგორც დღეს, რათა შესმენილ იქნეს თქვენი ხმა ზეცაში. განა ასეთი მარხვა ავირჩიე, დღე კაცმა რომ თავი დაიტანჯოს, ლერწამივით თავი დახაროს, ქვეშ ჯვალო და ნაცარი დაიგოს. ამას უწოდებთ მარხვას და უფლის სათნო დღეს. განა ეს არ არის მარხვა მე რომ ავირჩიე, დახსნა ბოროტების საკვრელნი, დაგლიჯო უღლის აპეურები, გაათავისუფლო ჩაგრულნი და დალეწო ყველა უღელი, რომ შიერს პური უწილადო და უსახლკარო ღატაკი სახლში შეიყვანო. შიშველს რომ ნახავ, შემოსო და შენ სისხლსა და ხორცს არ დაემალო? მაშინ განთიადივით გამობწყინდება შენი ნათელი და სწრაფად აღმოცენდება შენი განკურნება. შენი სიმართლე წინ წაგიძღვება და უფლის დიდება უკან გამოყვება. მაშინ მოუხმობ და გიპასუხებს უფალი. შეღაღადებ და იტყვის, აქ ვარ. თუ შენი წიაღიდან უღელს მოიცილებ, თიც აღარ გაიშვერ და ბოროტებას აღარ ილაპარაკებ. თუ თავს არ დაიზოგავ შიერისთვის და ტანჯულ კაცს გააძღობ, მაშინ ბნელში გაბწყინდება შენი ნათელი და
შენი წყლდიადი შუადღესავით იქნება. მუდამ წინ წაგიძღვება უფალი, გვალვებში სურვილს დაგიკმაყოფილებს, ძვლებს გაგიმაგრებს და იქნები მორწყული ბაღივით და წყაროსავით, რომლის წყლებიც არ გამოილევა. უძველეს ნანგრევებს ააშენებ, ძველისძველ საძირკვლებს აღადგენ და დაგერქმება დანგრეულის აღმშენებელი, საცხოვრებელი ადგილის ბილიქთა განმაახლებელი. თუ დააკავებ ფეხს შაბათის გამო და საწადეს არ აისრულებ ჩემს წმიდა დღეს. შაბათს ნეტარებას უწოდებ და უფლის წმიდა დღეს საპატიოს. თუ პატივს მიაგებ მას და საკუთარი გზებით არივლი, საკუთარი თავის სიამეს არ მოძებნი და ფუჭ სიტყვაობას არ მოყვები, მაშინ იპოვი შენ სიხარულს უფალში. დედამიწის სიმაღლეებზე აგიყვან და იაკობის მამა შენის მემკვიდრეობით გამოკვებავ, რადგან უფლის ბაგეებმა ილაპარაკა. გამარჯობათ. დღეს ჩვეულებისამებრ შევიკრიბეთ ერთად, უფლის სიტყვის მოსასმენად და შესასმენად. ჩვენ ყველანი წამართი ერის შვილები ვართ. ერისა, რომელიც ქრისტიანად იწოდება, მაგრამ ჩვენ და სამარცხვინოდ კერპებს აცემს თაყვანს და ემსახურება. უფალო იესო, მადლობელი ვართ, რომ ჩვენამდე მოიტანე შენი სიტყვა და მოგვეცი სურვილი მისი შესწავლისა და შესმენისა. უფალო, თუ კლავაც ხედავ ჩვენში წარმართულ გადმონაშთებს, რომელიც გვიშლის ხელს, რომ უფრო დაგიახლოვდეთ, გთხოვთ, აგვიხილე თვალები, რომ ჩვენც დავინახოთ და საბოლოოდ ჩამოვიშოროთ. გთხოვთ უფალო, გაგხადე შენი მოსჩელნი და შენი მსახურნი. მამაო, გთხოვთ იესო ქრისტეს სახელით, ჩვენი ქართველი ხალხისთვისაც. ის ბიბლიური განმარტებები, რომლებსაც შენი მოსიყვარული ადამიანები გვაწვდიან, იდება ინტერნეტ ქსელშიც. გთხოვთ, მიიტანე შენი სიტყვა ჩვენი ხორციელი ძმების და დების ქართველი ერის ყურამდე და შეეხე მათ გულებს, რომ მობრუნეს სამარცხვინო რიტუალებისაგან, ხატებისა და მოკვდავი ადამიანების თაყვანისცემისაგან, შენსკენ, ცოცხალი ღმერთისკენ და რომ გიწამოთ შენ მამაო, ძე შენი, იესო ქრისტე და შენი წმინდა სული. დაიყოს შენი წყალობა ჩვენზე, უფალო იესო ქრისტე და საუკუნოდ დიდოს შენმა წმინდა სახელმა, მამაში, ძეში და სული წმინდაში. ამინ. გმადლობთ. მოგესალმებით. ესაა წინასწარმეტყველის 57 და 58 თავებში ერთადერთი საკუთარი სახელი მოვიძიეთ. ეს არის იაკობის სახელი. 58 თავის პირველივე მუხში გვხვდება იგი. და როგორც ბევრჯერ გვითქვამს, კიდევ შეგახსენებთ, იაკობი ნიშნავს ცბიერს, გამსწრებს, ფეხის დამდებს. ასე რომ ცოდვილი ადამიანი თითოეულ ჩვენთაგანი ჩვენ იაკობად მოვიაზრებით, სანამ ღმერთის დიდი შეწენით იაკობისგან ცბიერი ადამიანისგან ღმერთი ჩვენგან ისრაელს შექმნის თავად უფლისას, ღმერთთან ერთად გამარჯვებელს. 57 თავის დასაწყისი მუხლები არის ლოგიკური გაგრძელება წინა თავის დასასრულისა. წინა თავში საუბარი იყო ბოროტ წინამძღოლებზე, რომლებიც ხალხს არ პატრონობდნენ. კეპთაყვანისმცემლები იყვნენ თავად, თავხედები, ანგარების მოყვარულები. ამ თავებში 56 თავის მე-9 მუხლი დამოყოლებული, 59 თავის დასასრულამდე ჩვენ გვაქვს ბრალდება, რომელსაც ღმერთი წაუყენებს ცოდვილებს და თან აქ უპირისპირდება ღვთისმოსავი პიროვნებების ღვთისმოსაობას და მორწმუნეობას. ამ კაცრი მხილებისას ჩვენი თხოვნა და ლოცვა არის, როგორც აბაკუმ წინასწარმეტყველი ამბობს, გაიხსენე წყალობა შენი რისხვისასო. წიგნი მესამე თავის მეორე მუხშია ეს დაწერილი. ღმერთი ძალიან მოსიყვარულე და მკაცრი მხილების დროსაც მას აქვს გამზადებული ის ფრაზები, სიტყვები, რომელიც ჩვენი გულის ახშენებას უნდა და კი არ გვტოვებს მარტო მხილებაში და რისხვის მოლოდინში, არამედ გამოსავალსაც გვიჩვენებს და გვეუბნება, როგორ უნდა მოხდეს ჩვენი გამოსწორება. 56 თავის ბოლოს წინამძღოლები შედარებულები არიან ბრმა გუშაგებს. ისინი უმეცრები არიან, მუნჯი ძაღლებივით იქცებიან, მწოლი არე მესიზმრენი, ზარმაცნი, თვლემის მოყვარულნი, ხარბი ძაღლები და გაუმაძღარნი. გონიერება არ აქვთ მათ, უმართებულო ანგარების მქონენი არიან, თხრობის მოყვარულნი, ილუზიების მქონენი, რომ თურმე ხვალინდელი დღე დღევანდელივით იქნება და უფრო უკეთესიც. ეს მახასიათებლები ჩამოთვლილი 56 თავის ბოლოში ძალიან აქტუალურია ჩვენს დროშიც. რამდენი ქვეყნის მეთაური თუ კომპანიის თავში მდგომი
პრეზიდენტი სწორედ ამ თვისებებს ატარებს სამწუხაროდ და ვერ უძღვება წინ იმ ხალხს, რომელიც მისთვის დროებით არის მინდობილი. ისინი ილუზიებში არიან და მხოლოდ საკუთარ ანგარებას დაგიდევენ. პირველი მუხლი ამ თავში 57 თავში ამას გვეუბნება. იღუპება მართალი და კაცი არ არის ამის გულთან მიმტარი. ღვთისმოსავი კაცები წაყვანილნი არიან, ვერავინ ხვდება, რომ მართალნი უბედურების გამო არიან წაყვანილნი. ხო და ასეთი ბოროტი მწყემსები რომ იქნებიან გარშემო და ხალხს რომ არ შეაგონებენ, ამიტომ ღმერთი ჩაიფიქრებს, რისხვა დაატყდეს მათ თავს და ამიტომაც განარიდებს თავისიანებს იმ წიაღიდან. მაგის ასეთი შედარება მოყავს. როცა პატარა ბავშვი მხოლოდ რამდენიმე თვის არის, იგი ბევრ ამას ვერ გებულობს, ინფანტილური განუვითარებელი გონების მქონეა. ბევრი მერე მოზრდილი ადამიანის ამებს ემსგავსება და როცა მათზე მზრუნველი ადამიანი გარდაიცვლება, ვერ ხვდებიან თუ რა დანაკარგია ეს მათი ცხოვრებისთვის. გულთან ახლოს არ მიაქვთ და არ განიცდიან. სწორედ ეს წერია პირველ მუხლშიც. კაცი არ არის ამის გულთან მიმტანიო. როცა მამხილებელი, რომელიც ხმამაღლა ამბობს და ჭეშმარიტებით მკაცრად გიპირისპირდება, წაყვანილია წიაღიდან, თუ გუნიერება გაქვს, რისხვას უნდა ელოდო. ღვთისმოსავი კაცები წაყვანილები არიან ღმერთისგან, რათა უბედურება, რაც მას ჩაფიქრებული აქვს, იმისგან განარიდოს. მეფეთა წიგნებში წერია მესამე მეფეთა მე-14 თავის დასაწყისში. იმ ხანებში დასნეულდა აბია, იორობყამის ძე. იორობყამი იყო ჩრდილოეთ სამეფოს პირველი მეფე გაყოფის შემდეგ. ახია წინასწარმეტყველი ასეთ რამეს ეტყვის ბავშვის დედას და ამონარიც მოგაწვით. აჰა, უბედურებას მოვლიან იორობყამის სახლს და ამოვუწყვეთ იორობყამს ყველა კედელთან მომშარდავს, თუ სახსა თუ თავისუფალს ისრაელში და გავხვეთ იორობყამის სახლეულს, როგორც კაცი ხვეთს სიბინძურეს, სანამ სულ არ გააქრობს. მათ ვინც ქალაქში მოუკვდება იორობყამს, ძაღლები შეჭამენ, ხოლო ვინც მინდორში ცისფრინველები დაჯიჯგნიან, ვინაიდან უფალმა ბრძანა ასე. საშინელი რისხვაა მათ თავს. მაგრამ აი რას ამბობს ახია წინასწარმეტყველი ამ პატარა დაავადებულ ბავშვზე, იორობყამის ძეზე. როგორც კი ფეხს შედგამ ქალაქში ეუბნება დედამისს, მოკვდება ყრმა, მთელი ისრაელი იგლოვებს აბიას და დაკრძალავენ. მხოლოდ აბია დაიკრძალება იორობყამისაგან, რადგან მისი სახლეულიდან მხოლოდ ის აბია ერთადერთი აღმოჩნდა სათნო უფლის ისრაელის ღმერთის თვალში. პატარა ბავშვი მაშინ ჩანდა ღვთისმორწმუნეობა და სიყვარული, გაიხო ღმერთმა, დაავადდა და გარდაიცვალა და შემდეგ მამამისის ერთთაყვანისმცემულ ოჯახს და მთელ ჩრდილოეთ სამეფოს საშინელებები დაატყდება თავზე. ეს რაც ამ მუხლებში წერია, იღუპება მართალი კაცი და არ არის ამის გულთან მიმტანიო, ღვთისმოსავი კაცები წაყვანილი არიან და ვერავინ ხვდებაო, ესაიამ თავის თავზეც თქვა. სულიწმინდა მათქმევინა ეს. მერე ესაიამ მენაშე მეფის ბრძანებით ხის ხერხით გადახერხეს. ღმერთმა თავისთან წაიყვანა. ეს მუხლები იერემიზიაც იყო ნათქვამი, რომელიც ეგვიპტეში თავისიანებმა ჩაქოლეს, ჭყალებში თავისიანებმა. იმას რატომ არ გვიწინასწარმეტყველებ, რისი მოსმენაც ჩვენ გვსურსო. ბევრი ჭეშმარიტი წინასწარმეტყველის ხვედრი ასეთი იყო. თავისიანები არღებულობდნენ, უპირისპირებოდნენ, ცემდნენ, აფურთხებდნენ, აგინებდნენ, ქოლავდნენ და კლავდნენ. მაგრამ ნამდვილი წინასწარმეტყველები ღმერთის ნებას ასრულებდნენ და იმას გადაგებდნენ, რასაც მათ სულიწმინდა ეუბნებოდა. მეთიხანს ასეთი შედარება მოხავს. სანამ მეფე ომს დაიწყებს მტრებთან, იგი გამოუხმობს ხოლმე თავის ელჩებს მათ წიაღში რომ მყავდა გაგზავნილი. განახლაც ასე არ არის, ერთი სახელმწიფოს მეთაური თავისიანებს ჯერ გამოიყვანს მომავალი ომის ზონიდან და მერე დაუშენს იმარემარეს კოხს და ბომბებს. სანამ ღვთის რისხვა ქვეყნიერებას თავს დაატყდება, უფალს იქიდან ღვთის ძეები და ასულები გახყავს. თითოეულა ინდივიდები, ცოტანი. გახსოვთ ალბათ წარღვნის დროს 8 ადამიანს შეაფარებინა ღმერთმა თავი. კიდობანში დამალა ისინი, რომ სხვებთან ერთად რისხვისას წყალში არ დამხრჩვალიყვნენ. ესხატოლოგიურ პერიოდში იესო ქრისტეს მორწმუნეთა ატაცება მოხდება, რათა ისინი გაარიდოს ღმერთმა დიადიურვის ჟამს. დარჩენილთათვის, მოჯანყეთათვის, ატაცებულები თითქოს გაქრებიან, აღარ იქნებიან, მაგრამ ჩვენ კი ვიცით ბიბლიდან, რომ ისინი სასიძოს საპარტარძლოსთან საქორწილო ნადიმზე იქნებიან წაყვანილ ატაცებულნი. მეორე მუხლში რომ წერია, ღვთისმოსავი გადის სამშვიდობოს, სწორი გზით მავალნი საკუთარ სარეცლებზე დაისვენებენო. სწორედ ნამდვილ დასვენებაზე აქვს საუბარი. დაისვენებენ დაღლილები, ქადაგებით, როცა მათ ბევრი არ უსმენს, აგინებს, აფურთხებს. დაისვენებენ იმ ძიმე შრომისგან, რასაც ისინი მაინც ღვთის სიყვარულით აკეთებენ.
და ისვენებენ, რათა როცა აღდგომის განთიადი დადგება, ისინი განახლებულნი გაცოცხლდნენ და უფალს შეეგებონ. ესე რომ თითქოს ერთი შეხედვით სევდიანი მუხლები არის 57 თავის დასაწყისში, პირველი და მეორე, მაგრამ ძალიან კარგი აზრი არის ჩადებული, ჯერ გამხნევება იმათვის, ვინც ღმერთის მოსიყვარულია და ჭეშმარიტად ღვთისმოსავი, მაგრამ ამავე დროს ეს არის მკაცრი გაფრთხილება იმათი, ვინც ამას არ მიაქცევს ყურადღებას და არაფრად აგიდებს. ამიტომაც მიუბრუნდება ღმერთი ახლა იმათ, ვინც მოჯანყენიანი არის და მათ ესე უწოდებს: თქვენ ხართ ჯადოქრის, გრძნეული ქალის შვილები, მემრუშები და მეძავთა თესლიო. ეს იყო ყველაზე საშინელი შეურაცხყოფა მათთვის. ისინი ხომ ტრაბახობდნენ, თითქოს აბრაამის შთამომავლები იყვნენ, რჩეულიერი, მაგრამ მათ აქ ღმერთი უწოდებს მემრუშეთა ჯადოქართა თესლს. თანამედროვე ენაშიც ებრაელები გინდა თუ არაბული სამყარო, მათთვის ყველაზე საშინელი დინება, როცა მათ თესლს შეუგინებ. ხო, დალოცვა არის, როცა მათ თესლს გაახარებს ღმერთი და მათგან აღმოაჩინებს და თუ ებრაელები ჩვენ წარმოშობით არა ვართ, გული ნუ დაგწყდება, იმიტომ რომ ღმერთმა ცოცხალ და ჭეშმარიტ სულიერ თესლში ჩაგვსახა და აღმოგვაცენა, ოღონდ კი რწმენით დავრჩეთ მასში. პირველ მეფეთა წიგნში მე-15 თავის 23 მუხლში ასეთი რამ წერია: სამუელ წინასწარმეტყველი საულ მეფეს მიმართავს. ერთი ცოდვა, ჯადოქრობა და ურჩობა, კერპთაყვანისმცემლობა და თვითნებობა. ურჩობა და თვითნებობა გამოიჩინა საულ მეფემ, არ დაელოდა ღვთისმოსავ წინასწარმეტყველს. ურჩობა, მოჯანყეობა ღვთის სიტყვისადმი საძაგლობა უფლის თვალში. თვითნებობა, ცოდვილი გულის ზრახვებით სიარული, ღვთის თვალში იგივეა, რაც საძაგელი კერპთაყვანისმცემლობა. და ეს არის სწორედ აღწერილი მომდევნო მუხლებში. მეოთხე მუხლში წერია: ვის დასცინითო. აქ იგულისხმება წინა მუხლებშიაც იყო დაწერილი: გარდაცვლილ მართავ ღვთისმოსავ პიროვნებებს დასცინოდნენ მოჯანყეები, ვისზე მოგირღვევიათ პირი, წაგიგრძელებიათ ენა. თქვენ ხომ ცოდვის ძენი ხართ, სიცრუის თესლიო. კიდე იმეორებს სულიწმინდა და უპირისპირდება მათ, ვინც ჩემულობდნენ თითქოს აბრაამის ძეები ყოფილიყვნენ. მეხუთე მუხლიდან დაწყებული მოცემული გვაქვს სურათი, თუ როგორ არიან აყოლილები თავიანთ გრძნობებს და ხორციელ ვნებებს ეს კერპთაყვანისმცემელი ადამიანები, რომელმაც გადმოიღეს მეზობელი ერებისგან ყველან არის სისაძაგლე და მათ ბაძავდნენ. თითქოს ჩემულობდნენ, რომ ჭეშმარიტ ღმერთის თაყვანისმცემლები იყვნენ, მაგრამ შეჯვარებას ახდენდნენ. შეკრებდნენ ყველა ერებიდან, რაც მათ ასწყობდათ, რაც მათ სიამოვნებდათ და თან ღმერთსაც განარისხებდნენ, რომ ჩემულობდნენ თითქოს ღმერთის რწმენაც ჰქონდათ. ნახეთ რა წერია: კერპებით აღეგზნებით ყოველი აყვავებული ხის ძირში, ბავშვების შემწირავნო ხევებსა და კლდეთა ნაპრალებშიო. ისრაელებს არც კი რცხვენოდათ და აშკარად წაგრძელებული ენით და დაცინვით დადიოდნენ წარმართა ტაძრებში მყოფ მეძავ ქალებთან. მათი კერპებით აღიგზნებოდნენ და მრუშობის შვილებს, ჩვილ ბავშვებს კერპებს წირავდნენ. ეს ყველაფერი საშინელი სისაძაგლე იყო ღმერთის თვალში. მერე ჩამოთვლილი რომ არის ადგილმდებარეობების განსაზღვრელი სიტყვები, ყოველი აყვავებული ხის ძირი, ხევი, კლდეთა ნაპრალები, მაღალი და წარმოსაჩენი მთა, ისიც წერია შინ სახლში კარებისა და წირთხლის უკანო. ეს ყველაფერი იმაზე მიუთითებს, რომ კერპების თაყვანისცემა ხდებოდა აბსოლუტურად ყველგან, დაბლობში, მაღლობზე თუ ნებისმიერ სახლში შიგნით. ისინი უტიფრად, უსირცხვილოდ კერპთაყვანისმცემლობის რიტუალებს მისდევდნენ და ამ სექსუალურ ჟინებს აყოლილები არც დაგიდებდნენ არაფერს ღვთიურს. ესეთი სურათებია დახატული, რომ გაგაოცებს და გაგაბიჟინებს. ეს ინდივიდების და ოჯახების დონეზე. მე-9 მუხლიდან ჩვენ უკვე მთელი ერის დონეზე ხვდებით მუხლს მემართულს ებრაელებისადმი. მეფესაც ეახელი ნელსაცხებლით, გაიმრავლე ფერუმარილი, ძალიან შორს გზავნიდი მაცნებს და ქვესკნელამდე დამდაბლდი. აქ იგულისხმება მეზობელი, მათი გაგებით ძლიერი ქვეყნის მეფე, ვისაც ისრაელები მიმართავდნენ დახმარებისთვის და ღმერთს კი ივიწყებდნენ. აქ პერსონიფიცირება ხდება და თითქოს ერი არის როგორც მეძავი ქალი, რომელმაც უღალა და იმრუშა, ქმრის ერთგული აღარ იყო და უკვე სხვა მამაკაცებისკენ გააპარა თვალი და იმათვის იბრანჭებოდა. გაიმრავლა ფერუმარილი და არც იღლებოდა ამ მეძაობაში. წარმართა მეფეთა შეწენაზე დაიმედება იგივე იყო, რაც წარმართ ღვთაებათა თაყვანისცემა.
იმიტომ რომ ის წარმართები ხო თავიანთი ღმერთებით ამაყობდნენ. ეს გაფრთხილებები წინა თავშიც იყო მოცემული ეგვიპტის მაგალითზე. ესაიასთან 30 თავის დასაწყისში ასეთი რამ წერია: ვაი მიამბოხე შვილებს, ამბობს უფალი, რჩევას რომ იღებენ, თუმცა არა ჩემსას, კავშირს რომ ჰკრავენ, მაგრამ არა ჩემი სულით, რათა ცოდვას ცოდვა მიუმატონ. ეგვიპტეში რომ ჩადიან, ჩემი ბაგის უკითხავად, ფარაონის ფარველობის ქვეშ რომ მტკიცდებიან და ეგვიპტის ჭრილქვეშ რომ ეძებენ თავშესაფარს. მაგრამ სირცხულად გექცევათ ფარაონის ფარველობა და ეგვიპტის ჭრილში თავის შეფარება დამცირებად გექცევათ. ყველა შერცხვება იმ ხალხის გამო, რომელიც უსარგებლოა, ვერ იხსნის, სარგებლობას ვერ მოუტანს, მხოლოდ შეარცხვენს და შეურაცხყოფს. ეგვიპტის შემწეობა ფუჭია და ამაო. სიტყვა ეგვიპტე შავს ნიშნავს. ხოდა ნებისმიერ ჩვენთაგანი ან ერთად აღებული ერი თუ რაღაცა შავს, კერთაყვანისმცემლურს მიენდობა და იმას ჩამოეკიდება და ღმერთს დაივიწყებს, ღმერთის იმედი არ ექნება. გამოდის რომ კერთაყვანისმცემელია და სხვის შემწეობას იგი არ უნდა ელოდოს. ეს ყველაფერი ფუჭი აღმოჩნდება და ისინი სასტიკად შერცხვებიან. ვიფიქრებთ რომ აქ მხოლოდ ისრაელზე, იმ საუკუნეში და ეგვიპტეზე იყო საუბარი. ეს არის ცოცხალი სიტყვები, ცოცხალ წიგნში მოწოდებული და ყველა ერს და ყველა ხალხს, ყველა ინდივიდუუმს ეხება. 31 თავის დასაწყისში მსგავსი გაფრთხილებაა. ვაი ეგვიპტეში დახმარებისთვის ჩასულთ, ცხენებსა და ეტლებზე დაიმედებულთ, ვინაიდან მრავლადაა და მხედრების მოიმედეთ, რადგან ფრიად ძლიერნი არიან. ისრაელის წმინდას კი არ მიაპყრეს მზერა და უფალი არ მოიძიეს. თუმცა ბრძენია უფალი და მოაწევს უბედურებას თავისი სიტყვისამებრ და არ გადაუხვევს. აღდგება ბოროტეულთა სახლზე და ბოროტმოქმედთა მხარდამჭერებზე. ადამიანები არიან ეგვიპტელები და არა ღმერთები. ხორცია ეგვიპტელთა ცხენები და არა სული. გაიწვიეს ხელს უფალი და წაბორძიგდება შემწეც და შეწევნულიც. ყველანი ერთად დაიღუპებიან. ხო დავიღოთ ნებისმიერი ერი ქვეყანა. ეს იქნება ზიმბაბვე, საქართველო, რუსეთი, ამერიკა, ავსტრალია, ნებისმიერი, ვინც პირველ რიგში ღმერთზე არ გასწორდება და პოლიტიკურ იმედებს, თავიანთ მისწრაფებებს სხვაზე ჩამოკიდებენ და იმათ შეხურებენ, თითქოს ისინი იყვნენ მხსნელები, შერცხვებიან სასტიკად და როგორც აქ წერია, ყველანი ერთად დაიღუპებიანო და მართლაც მიწიერი სამყაროს დასასრულიც ასია წინასწარმეტყველი. ყველა ერი ამოიშლიტება და დაიღუპება, ვინც კი ღმერთის სახელს არ აღიარებს და მას არ სცემს თაყვანს ჭეშმარიტებით, არა სიტყვებით, არა ნომინალურად, არა თავიანთი გამოგონული ტრადიციებით, არამედ ბიბლიურად, ღვთის სიტყვაზე დაყრდნობით, რაც იქ მოცემულია, სული წმინდით. ასე თაყვანისცემას მოითხოვს ღმერთი, როგორც ახალ აღთქმაშიც წერია. მეთემულში არის, რომ იღლებოდი შენს შორეულ გზებზეო, საუბარი გვაქვს მოღალატე დიაც ქალთან, ქმარს რომ უღალატა, მაგრამ არ გითქვამს, იმედი დავკარგეო, ძალებს განიახლებდი და ამიტომ არ იქანცებოდი. ნეტავი და კანცულიყო, ნეტავი მობრუნებულიყო, ნეტავი მოენანიებინა, მაგრამ ცოდვილ ადამიანს ეს ახასიათებს. ისრაელიანები ჯიუტად უარს ამბობდნენ ეღიარებინათ, რომ წარმართა შეწენაზე დანდობა ფუჭი იყო. ისტორიულად რამდენჯერ არის ცნობილი ასეთი რამ, რომ ვისაც რაღაცა თანხას გადაუხდი, იმას ჩამოეკიდები, მე სწორედ ის გიმუხთლებს, იმიტომ ის თავის თავზე ფიქრებს და შენი დაცვასვლაც არ აინტერესებს. ვიღაცა ეთქვის, მას საშველი სადღა არისო, საშველი ერთადერთი არის ღმერთში. მასე უნდა გასწორდეს თითოეული ადამიანის გული და მე ღმერთი თვითონ გამოაჩენს გამოსავალს და სასწაულებრივად იხსნის. და თუ დასასჯელი ვართ, და გვიქვემდებარებს სხვას და ესაც მორჩილებით უნდა ავიღოთ. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თითოეული ჩვენთაგანის სულის გადარჩენა არის აუცილებელი და რა ის, თქვათ, ერივის დაემორჩილება და ვისთან აითქვიფება. ჩვენ პირადად ინდივიდებს ვერავინ ვერსად ვერ აგვთქვიფავს, თუ ჩვენ თვითონ არ ავიზირებით კერთაყვანისმცემლებაში. ჩვენ ღმერთმა ინდივიდებად გაგვაჩინა და ჩვენ პიროვნულად უნდა მივიდეთ იესოსთან. ოსიასთან მეხუთე თავის მეოთხე მუხლში ასეთი რამ წერია, ოსია წინასწარმეტყველი. მათი ბოროტის საქმეები არ ანებებენ, რომ მიიქცნენ თავიანთი ღმერთისაგენ, რადგან ბოზობის სულია მათ ციახში და უფალი ვერ უცვნიათო. ამიტომ წერია აქ მეათე მუხლში, ესაიასთან 57 თავში, რომ იღლებოდი შენ შორეულ გზაზე, მაგრამ არ გითქვამს, იმედი დავკარგეო. ისინი ჯიუტები არიან, ჯიუტობენ და არ უნდათ აღიარონ, რომ იმ თავითვე შეცდომაა სხვაზე ჩამოკიდება. მათ მიერ ჩადენილი ბოროტის საქმეები აკავებენ, რომ ღმერთისკენ მიბრუნდნენ. ერთადერთი გამოსავალი არის ბოროტ საქმეებს ხაზი გადაუსვა და მთლიანად მოხდეს მეტანოია, 180 გრადუსით შემოbrunება და ღმერთისკენ რწმენი თვალების მიმზერა. ეს თუ არ მოხდა, დაიღუპება. ერიც
და ბერიც. მე-11 მუხლში წერია: ვის უფრთხოდი და ვისი გეშინოდა, როცა მღალატობდი და აღარ გახსოვდი. გულთან რომ არ მიმიტანე, სხვა თარგმანში ეწერა: გულზე არ გქონდი დადებულიო. ღმერთი ამბობს, უფალი ამბობს ამას. ის უნდა იყოს ჩვენს გულზე დადებული, ის უნდა მივიტანოთ გულთან ახლოს, თორე ჩვენც მოღალატე დიეცები ვიქნებით, ქალი რომელიც ქმარს ღალატობს და სხვისკენ გარბის. ვისი უნდა შეეშინეს ადამიანს იმაზე უფრო მეტად, ვინც ნამდვილად შიშის ღირსია, იმიტომ რომ ვაიმას, ვინც განრისხებული ღმერთის ხელში ჩავარდება. ღმერთმა ხო ჩადო ჩვენში ეს კეთილი განცდა შიშისა, იმიტომ რომ ეს შიში მერე შენ გიცავს, რომ არ შეგეშალოს და ამიტომ კითხულობს წინასწარმეტყველი: ვისი შეგეშინდა, ვის უფრთხოდი? განა მომხდური მტრის ისე მაგრა უნდა გეშინოდეს, რომ ეხლა სხვა ქვეყნის მეთაურს ფულები აძლიო და დახმარებას თხოვო. განა შიში უფრო იმისი არ ხამს, ვისაც შეუძლია შენი სხეული საუკუნო საჭმელში ჩააგდოს, იმიტომ რომ ურწმუნო მოღალატე და კერპთაყვანისმცემელი აღმოჩნდი. და ღმერთი ასეთ რამეს ამბობს, რაც ასე გავრცელებული ადამიანებში. დიდხანს ვდუმდი, ამბობს უფალი და ამიტომ აღარ გეშინოდა ჩემი, ასე რომ თუ ღმერთი დუმს ჩვენს ცხოვრებაში, გვეშინოდეს და თრთოდეთ. სასწრაფოდ მივაკითხოთ მას, იმიტომ რომ დუმილი კარგის ნიშანი არ არის. ჯობია გვყავდეს ახლობელი, რომელიც არ დუმს, მაგრამ გვამხელს, მკაცრად გვეუბნება, შეგვანჯღებს, გამოგვაფხიზლებს, შემოგვილაწუნებს, იმიტომ რომ ასეთ ადამიანს მართლა ვუყვარვართ. მაგრამ დადგება დრო, როდესაც ღმერთი დაადუმებს ასეთ ადამიანს და ეს საბალაოდ აიბეჭდება ამ ადამიანში, იმიტომ რომ დადუმდი, ამიტომ აღარ გეშინოდა, ვაი შენ, კბოდი ახლოა და ლამისა გადაიჩეხო. მე-12 მუხლში წერია, რაც რისი იმედიც ებრაელებს ახლა აქვთ. და ნებისმიერი ადამიანი აიღე, თავს რო კეთილს უწოდებს. ისინი თვლიან, რომ კარგ საქმეებს აკეთებდნენ, ამიტომ უნდა გადარჩნენ. თუ 100 საქციელიდან 51 კეთილია, ისინი თვლიან, რომ სამართლიანობის ნიადაგზე მათ ყველა 49 საქმე უნდა ეპატიოთ. არანაირად, საქმეებით ვერავინ ვერ გადარჩება. მე-12 მუხლში წერია: გამოვაცხადებ შენს ეგრეთ წოდებულ სიმართლესა და ნამოქმედარს, მაგრამ სარგებელს არ მოგიტანს ეს შენო, ვერავინ ვერ გამართლდება თავისი საქმეებით, აბსოლუტურად ვერავინ ვერ გადარჩება. და ეს არის ახალი აღთქმის ევანგელიის დედა აზრი. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მადლით გადარჩებით. მადლით, რომელიც ღმერთმა მოგცა და რომელიც ჩვენთვის არის ბოძებული, რწმენითა და სიყვარულით ჩვენი გადამრჩენელსა იესო ქრისტესი, ის გაეკრა ჩვენთვის ჯვარზე და იმან გადაგვარჩინა. ჩვენ რაც არ უნდა სიკეთეები ვაკეთოთ, ეს ყველაფერი ღმერთის თვალში არ არის როგორც ბინძური დასაცმელი, მაგრამ როცა ღმერთისკენ მობრუნდები, ის გაგაკეთებინებს იმ საქციელს, იმ საქმეს, რაც მას მოსწონს და კეთილნაყოფადაც აქცევს. ოღონდ უკვე შენს მიერ გაკეთებული საქმე კი არ იქნება, არამედ ღმერთი აკეთებინებს ქრისტიანებს იმათ, რაც მას სურს. მე-13 მუხლში ისევ შენჯღრება, ისევ მკაცრი გაფრთხილება. როცა იყვირებ, გიშველოს ახლა შენი კერპების კრებულმაო. ნახეთ, როგორი რამ წერია. რუსულში კითხვით წინადადება, когда ты будешь вопить, спасет ли тебя сборище твое? განაგადაგარჩენს კითხვით წინადადება. მაგრამ ეტყობა დედანში, ორიგინალში უფრო კითხვით წინადადება კი არ არის, არამედ მკაცრი სახითი წინადადება. ინგლისურშიც ასე იყო, როცა იყვირებ, გიშველოს ახლა შენი კერპების კრებულმაო. ეს უკვე იმ ადამიანზეა ლაპარაკი ან იმ ერზე, რომელიც შეჭირებაში რო ჩავარდება და იწყებს გონებაზე მოსვლას, ეხლა ვაი თუ გვიანი იყოს, ვეღარ გიშვების კერპების კრებული, თუ იმ კერპებზე ხარ ისევ ჩახუტებული. უორენ ურისბი ამას ამბობს. თანამედროვე ღვთისმოჯამყი ადამიანისთვის კერპების კრებულია, ჩამოთვლი. განათლება, გამოცდილება, სამსახურში მაღალი თანამდებობა, კარიერა, ფული, მედიცინა, ვითომ ეს გადაგვარჩენს, მეგობრობის წრე, საზოგადოებრივი სტატუსი. კერპების კრებული. მაშინ იმ საუკუნეში შეიძლება რაღაცა გამოთვლილი და გამოქანდაკავებულები ქონდათ, მაგრამ ახლა თითქოს ახლა მოდერნისტულ საზოგადოებამ ხატები შემოიღო და უფრო განსულიერებული კერპები, როგორც არის ეს ცრუ დაიმედებები, ფული, რომელზეც ბევრი არის ჩამოკიდებული და მისი იმედი აქვს. და ღმერთი ამიტომ გვეუბნება, გიშველოს ახლა შენი კერპების კრებულმა, ვერ გვიშველის. ამიტომაც არის რუსულ თარგმანში კითხვითი წინადადება, გიშველის? პასუხი არის არანაირად. მშველელი, გადამრჩენელი და მერე მომდევნო მუხლებში არის ნახსენები, განმკურნებელი და გამომაჯანსაღებელი თავად ღმერთი არის და მადლობა მას, რომ რაღაცა დოზით ჩვენს ავადმყოფობას დაუშვებს ხოლმე, რომ ჭეშმარიტად მთავარი ექიმი მოვიზიოთ, მას მივაკითხოთ და არა
მათ უარა ექიმბაშებს, რომლებსაც მხოლოდ გამოძალვა უნდათ ფულისა ჩვენგან. ამიტომ წერია მე-13 მუხლის მეორე ნაწილში, ყველას ქარი წარიტაცებს და ორთქლი წარხვეტავსო. ნახეთ, მათი კერპების კარებული იმდენად მსუბუქი აღმოჩნდება, რომ ორთქლი წახვეტავს. ფსალმუშიც ეს წერია 71 ფსალმის მე-7 მუხლიდან წავიკითხავ. ღმერთისგან არის ჩემი ხსნა და ჩემი ღირსება. ღმერთი არის ჩემი კლდე და თავშესაფარი. მას მიენდეთ ყოველ ჟამს ხალხნო. თქვენი გული გადმოხვარეთ ღვთის წინაშე. ღმერთია ჩვენი თავშესაფარი. არარაობანი არიან მოკვდამნი. ცრუობენ კაცთა შვილები. სასწორზე რომ დადო, ყველა ერთ ამოსუნთქვაზე მსუბუქია. წერია ფსალმუნებში, ამიტომაც არის აი ეს ფცკარი სასწორზე რომ დადო, ყველა ერთ ამოსუნთქვაზე მსუბუქიაო. მე-13 მუხლის პარალელი ადგილი. ყველა კერპთა საკრებულობს წარიხვეტავს ქარი. წარიტაცებს და მათგან აღარაფერი აღარ დარჩება. მაგრამ იქვე ღმერთი გვეუბნება. ისე მე-13 მუხლში ისეთი მოწყალია, რომ არ დაგვტოვებს ამ რისხვაში და გვეუბნება, ჩემზე დაიმედებული კი ქვეყანას მიიღებს მემკვიდრეობად და ჩემს წმინდა მთას დაეუფლება. ამის წამკითხველი აუცილებლად მიხვდება, რომ ეს არის მინიშნება ცათასასუფაველზე. იმიტომ რომ ებრაელებმა იცოდნენ, მათ დახპირდა ღმერთი, რომ ქვეყანას დაიმკვიდრებდნენ. დედამიწაზეც დაიმკვიდრებენ ხილულში 1000 წლეული პერიოდში და შემდეგ წმინდა მთაზეც დაასახლებდა და როგორი მოწყალია ღმერთი, ჩემთან კი არ მოხვალთ, ათრთოლებული არამედ წმინდა მთას დაგაუფლებინებთო. იქ როგორც სრულუფლებული მცხოვრებლი ისე იქნებოდნენ. და ამიტომ როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი, რომელიც გახლართული არის ცოდვებში და ვეღარ მიმხვდარ არაქნას, როგორ კერპები არ შველის, იძახის და ვაიდა ღმერთიც არ ეხმარება, იმიტომ რომ კერპებზეა ჩახუტებული და ამიტომ მე-15 მუხლიდან მოწოდებული არის შპარგალკა, შეხსენება, მინიშნება რა უნდა მოხდეს. მოასწორეთ და გაათავისუფლეთ გზა. ეს არის ბრძანებითი კილო, ღმერთი მოგმართავს და გვეუბნება. მოაშორეთ დაბრკოლება ჩემი ხალხის გზიდანო. აქ უბრალო გზაზე დებილი გზი არ არის საუბარი. ესაიასთან გზის თემა, გზა, რამოდენიმე ადგილას გვხვდება და ყველანი ადვილად მიხვდებით, რომ აქ მოიაზრება ადამიანის გულში და გონებაში ბილიკები, რომელიც უნდა იქცეს მეფის სავალ გზად. როგორც მეფე რო გადაადგილდებოდა ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე, წინში რიკები მოდიოდნენ და გზას ასწორებდნენ და აფრთხილებდნენ ხალხს, რომ უნდა გამზადებულიყვნენ. აი ესე წინასწარმეტყველები არიან ჩვენთვის, როგორც წინასწარმთქმელები, რომ მოდის ღმერთი, ცათასასუფეველი მოახლოვებულია და გაასწორეთ გზა. ნუ ჩარაზავთ თქვენი გულის კარებს და შეუშვით იქ ღმერთი. ყველაზე დიდი დაბრკოლება არის ცოდვა. იგი მოშორებული უნდა იქნას. ამაზე არის საუბარი მე-14 მუხლში. მოაშორეთ დაბრკოლება ჩემი ხალხის გზიდანო. როგორც აღნიშნეთ, ესაიასთან გზაზეთ საუბარი სხვაგანაც არის. მე-40 თავის მე-4 მუხლში ბრძანებითი კილოა. ისევ ღმერთი მოგმართავს და გვეუბნება, ამოივსოს ყოველი ხევი, ყოველი მთა და ბორცვი დადაბლდეს, ფერდობები გავაკდნენ და მთაგრეხილები გასწორდნენ. მხოლოდ მთაგრეხილებზე არ არის ლაპარაკი. ღმერთს ამდენად გეოლოგიური მოსწორებული ადგილები კი არ აინტერესებს, არამედ მთაგრეხილები გვაქვს ჩვენს ცოდვით, გულებში და გონებაში. აი ეს ბორცვების ჩვენი სიამაყე უნდა დადაბლდეს და ფერდობები უნდა გავაკდეს. ამოივსოს ყოველი ხევი და სწორი გზა უნდა გაიხსნას, რათა ღმერთი შემოვიდეს. ეს ადგილი აქვს მოყვანილი ლუკასთან, ლუკას ახარებაში მე-3 თავის მე-5 მუხლში სულიწმინდას. მაგრამ იქ მიაქციეთ ყურადღება, ბრძანებითი კილო არ არის. უკვე გრამატიკული ფორმა შეცვლილი არის მომავლის ფორმით. ეს უფრო გვამხნევებს. რომ იქ თუ ღმერთი გვიბრძანებს, რომ ესე მოვიქცეთ, ამოივსოს, მოსწორდეს. ლუკასთან მე-3 თავის მე-5 მუხლში წერია, ყოველი ხევი ამოივსება, ყოველი მთა და ბორცვი დადაბლდება, მრუდე გაიმართება და ოღრო-ჩოღრო გზა მოსწორდება. ნახეთ, როგორი ზემოთ აღმასვლა, იმიტომ რომ როდესაც უკვე ახალ აღთქმაში შევდივართ და ევანგელიას შევისისხოცდებთ, ღმერთი გვეუბნება, ესე მოხდება, ოღონდ ჩემთან დარჩით, ოღონდ იესო ირწმუნეთ. ლუკას მიანათქვამს სიტყვებს ური დაუგდეთ, იმიტომ რომ ლუკა მიავალაპარაკე სულიწმინდითო და ამოივსება, დადაბლდება, გაიმართება, მოსწორდება. ეს უნდა იყოს ჩვენი ლოცვის საგანი და ეს უნდა ვეხუწოთ გულს, იმიტომ რომ ჩვენს გულში კიდე არის თაგრეხილები და მოუსწორებელი ქვიანი ადგილები, სადაც კიდე ღმერთს არ უშვებთ, რომ გაივაკოს. ესაიასთან 42 თავში მე-16 მუხლში
ღმერთი ამას გვეუბნება, რომ ამას მე თავად გავაკეთებ. ოღონდ თქვენ მე მომენტეთო. ბრმებს მათთვის უცნობ გზაზე წავუძღვები და უცნობი ბილიკებით ვატარებ. სიბნელეს სინათლედ ვაქცევ მათ წინაშე და მიაქცეთ ყვადობა. ოღრო, ჩოღრო გზებს მოვასწორებო, ღმერთი გვეუბნება. ესე იგი ჩვენ უვარგისები, უმაქნისები, უარაფერი არ შეგვიძლია, უუნაროები, კი გვეუბნება ღმერთი, ამოავსეთო, ხევიო და დაადაბლეთ ბორცვებიო, მაგრამ საბოლოო ჯამში ისევ მას უნდა ვთხოვო და ვემუდაროთ. და ის გვეუბნება, ნუ გეშინიათ, ამას მე გავაკეთებ, სიბნელიდან სინათლეზე წაგიწყვები და ოღრო, ჩოღრო გზებს მე თვითონ მოვასწორებო. როგორ გაგვახარებს ეს ამბავი, იმიტომ რომ ისევ ესაიამ უნდა მეგვიყვანოს მხსნელთან, მესიასთან, იოანესთან. ახლა თქმაში მე-14 მე-6 მუხლში უკვე წერია. ვინი გულისხმება ნამდვილად სიტყვა გზის მიღმა. უთხრა მას იესომ, მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. მამასთან ვერავინ მიდის თუ არა ჩემით. იესო ქრისტეს მამა კი ღმერთია, ღმერთი ჭეშმარიტი, აღმატებული, დიდებული, ქვეყნიერების მეპატრონე, შემქმნელი. ღმერთთან ვერავინ ვერ მივა იესოს გარდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მუხლია, იმიტომ რომ იესო არის გზა ერთადერთი და ჭეშმარიტი. ასე რომ არ დაგვაქვს ეს მუხლი, როდესაც გავიგებთ, ყურს მოყრავთ, რომ სხვა რელიგიის წარმომადგენლები კამათობენ და ფჭობენ, რომ თურმე უიტყვით სხვადასხვა გზა არსებობს მთის მწერვალისკენო. არა, არანაირად. ერთადერთი ჭეშმარიტი გზა არის იესო და სხვა ყველა რელიგია არის დამახინჯება. მე-15 მუხლში ორი რამ არის ერთდროულად მოცემული: ღმერთის დიდ ბუნავნობა და თან მისი მამობრივი მზრუნველობა. ასე ამბობს მაღალი და ამაღლებული, ის ვინც მარადიულია და წმინდაა მისი სახელი. მაღალ და წმინდა ადგილზე ვმკვიდრობ მე და გადასვლა ესეთი, თუმცა ტანჯულთან და სულით მორჩილთან ვარ, რათა გამოვაცოცხლო თავდაბალთა სული და მწუხარეთა გული. რა ბედნიერები და ნეტარები ვართ ჩვენ, ადამიანები, ვინც ვირწმუნებთ ამას, რომ ღმერთი კი არის ამაღლებული, აღზევებული, მაგრამ ის აგრეთვე მოსიყვარულე მშობელია, რომელიც არ თაკილობს, რომ ჩვენთან ახლოს მივიდეთ, ოღონდ მას მორჩილი გული დაუხვედროთ. თუ ჩვენ ვიტანჯებით სამართლიანობისათვის და არა იმიტომ, რომ ჩვენ თვითონ რაღაცა სისულელები ჩავიდინეთ, ის აუცილებლად მოგხვედავს, გაგვამხნევებს და თუ ჩვენთვის ჭკუის სასწავლებელი არის, თვისაც ჩვენივე სისულელების გამო ვიტანჯებით, ჭკუა ვისწავლოთ და მას გულის განკურნება ვთხოვოთ. ფსალმუნში წერია 112 ფსალმუნის მე-5 მუხლიდან. ვინ არის ვითარცა უფალი? ღმერთი ჩვენი მაღლა დამკვიდრებული, დაბლა მჭვრეტელი, რომ ხედავდეს ცას და ქვეყანას, წამოაყენოს მტვრიდან საწყალი, სანაგვიდან აღამაღლოს ხატაკი. აი ესეთი მოსიყვარულე მშობელი ღმერთი ყავს ჩვენ, რომელიც ესაიას 57 თავიდანაც გველაპარაკება, გვეჩურჩულება, გვესიყვარულება, ფსალმუნებიდანაც და ახალი აღთქმიდან ხო პირდაპირ იესო ქრისტეს სიტყვებით მოგმართავს. მე-16 მუხლში წერია, რომ ესე რო არ მოქცეულიყო ღმერთი, დაუძლურდებოდა სული ჩემს წინაშეო. ესე იგი ღმერთი ისეთი მოწყალია, ჩვენ რო ვიმსახურებთ, იმ რისხვის წილკი არ მოგვისხავს სასჯელს, არამედ მაინც სულ გრძელია, მრავალმომთმენი და ცოტას გვაკმარებს ხოლმე. და მისი ახსნა ის არის, რომ არ ვიდავებ საუკუნოდ, ამბობს უფალი, და არც უკუნისამდე ვიქნები განრისხებული, თორემ დაუძლურდება სული ჩემს წინაშე და მათი სამშნელი მე რო შევქმენი. ღმერთმა შექმნა ჩვენ და იცის, რომ ძალიან მყიფეები ვართ და ბევრს ვერ ავიტანს. მის რისხვას ვერ გაუძლებთ. იესო ქრისტე ამას მათეს ახარებაში ამბობს 24 თავის 21 მუხლიდან წავიკითხავ. იქნება მაშინ დიდი გასაჭირი, რომლის მსგავსი არ ყოფილა წუთისოფლის დასაბამიდან დღემდე და არც არასოდეს იქნება. საუბარია დიადიურის ხანაში, რომლის დროსაც ებრაელებმა უნდა მოინანიოთ და მობრუნდნენ. ამიტომ იქ წერია: ის დღეები რომ არ შემოკლებულიყო, ვერაცოცხალი ხორციელი ვერ გადარჩებოდა, მაგრამ რჩეულთა გულისთვის შემოკლდება ის დღეები. აი ესეთი მოწყალია ღმერთი, რომ დიადიურის დროსაც კი ზომაწონით მიუძღავს, რათა რჩეულები, ვინც ჩაფიქრებული ყავს, ვინც იცის, რომ მოინანიებენ და მის სახელს ჭეშმარიტებით მოუხმობენ რწმენითა და მონანიებით, იმათ გადაარჩენს და მათ უყურებს. მათ მამებს ახლაც უთმენს, იმიტომ რომ იცის, რომ ამა თუ იმ ებრაელს უნდა შეეძინოთ. ძე თუ ქალიშვილი, რომელიც მერე იმ ესქატოლოგიურ პერიოდში უნდა გადარჩნენ და ღმერთის სახელი აღიარო. ძალიან მოწყალია ღმერთი. მე-17 მუხლში საუბარია თავხედობაზე და გულის სიავეზე. ამაზე ძალიან ბევრი ადგილი გაგვახსენდება ბიბლიიდან. ნახეთ რა წერია: ანგარების ცოდვის გამო ვბრაზობდი, ამბობს ღმერთი, და ვლახვრავდი მას.
დავემალე, რადგან ვბრაზობდი. ის კი თავხედურად დადიოდა და თავისი გულის გზით დადიოდა. იგავებში წერია: 6 რამს ძულს უფალს. მე-6 იგავი, მე-16, მე-19 მუხლებ და 7 რამეს იზღება უფალს. და მე ჩამოთვლილია რაც ეჯავრება ღმერთს და აქედგან, ამათგან. პირველი იქ თავხედობა რო იყო თქვა მე-17 მუხლში 57 თავში, ესაიასთან ამპარტავანი მზერა, ეს იგივე რაც თავხედობა სინონიმია. ბოროტების მზრახველი გული, საბროდოდ აჩქარებული ფეხები. აი ნახეთ, ამ 7 ჩამონათვალიდან მე ციტატა თქვენ თვითონ მოიძიეთ. 3 არის ის საშინელება, რომელიც აგერ მე-17 მუხლში ამოწოდებული. თავხედურად დადიოდი თავისი გულის გზებითო. გულზე ბიბლიაში კითხულობთ. ჯერ კიდევ დაბადების წიგნში, მერვე თავის 21 მუხლში რომ სიყრმიდანვე ბოროტებისკენ არის ადამიანის გულის თქმა მიდრეკილიო. აი ეს არის ჩვენი დიაგნოზი. ცოდვილ ადამიანს ეს ახასიათებს. მიდრეკილება ჩვენ გვაქვს ბოროტებისაგენ. ასე რომ ურავინ ვიტყვის, უმციკლო ბავშვი დაიბადა, ცოდვილი შემოემატა კიდევ ამ საზოგადოებას და ის ცოდვილი რომ გაიზრდება, თუ ღმერთისკენ არ მიაბრუნა თავი, როცა სრულწლოვანი გახდება და თუ იესო ქრისტეს სახელს არ მოუხმობს, დაიღუპება, იმიტომ რომ რაც წერია ბიბლიაში 100% ჭეშმარიტება, სიყრმიდანვე ბოროტებისკენ არის ადამიანის გულის თქმა მიდრეკილი. იერემიას კიდევ უფრო მძაფრად უწერია ეს. მე-17 თავის მე-9 მუხლიდან. ყველაფერზე ცბიერია გული და გაუკუღმართებული. ვინ ჩასწვდება გულს? მე-10 მუხლში პასუხი: მე უფალი ვიკვლევ გულს და ვცდით ირკმელებს, რათა თითოეულს თავს საქმეთა მიხედვით მივაგო. ეს რომ იცის დავითმაც, მე ფსალმუნემ, მეფემ, მაგრამ ასევე ღვთისმოსიყვარულე პიროვნებამ, დავითი ასე ლოცულობს თავის ძალიან ცნობილ 50 ფსალმუნში. მე-10 მუხლში ასეთი რამ წერია: სუფთა გული შეჰქმენი ჩემში ღმერთო და წრფელი სული განაახლე ჩემს სხეულშიო. ჩვენს ცოდვით დაავადებულ გულს სჭირდება მკურნალი და მისი გამომაჯანსაღებელი ერთადერთი ღმერთია. იგავებში, ისევ იგავებს რომ მივაკითხოთ, მე-4 თავის 23 მუხლში წერია: ყველაფერზე მეტად დაიცავი შენი გული, რადგან გულისგან მოედინებიან სიცოცხლის წყაროებიო. სიცოცხლის წყარო იესოსგან მოედინება. იგავების დამწერმა სული წმინდით რო დააწერინა, იმ თავი თუ ეს მოიაზრა, ქრისტე უნდა გვყავდეს ჩვენ გულში, რომ იქიდან სიცოცხლის წყაროები მოედინებოდნენ და სწორედ ამ იგავების ეს მუხლი პარალელურად ეხმიანება იოანეს ახარებაში მე-7 თავში მოცემულ 27 მუხლს, სადაც იესო ასეთ რამეს ამბობს. შესწახამანდა თქვა: თუ ვინმე სწურია, მოვიდეს ჩემთან და დალიოს. ვისაც ჩემის წამს, როგორც წერილი ამბობს, ცოცხალი წყლის მდინარე ნიდინებენ მისი წიაღიდანო. ხო და ჩვენ გული გავისუფთავოთ, ღმერთს ვევედროთ, რომ გაასუფთავოს და იქიდან მერე სიცოცხლის წყლები იდინებენ იესო ქრისტეს დიდი მადლით, განა იმიტომ რომ იმსახურებთ, არამედ მთლიანად მას უნდა ჩამოვეკიდოთ, მის მიმართ უნდა ვიყოთ სულით ღატაკნი და ყოველთვის ვედრებლები, ვეხვეწოთ მას, რომ გვჭირდება მისი შემწეობა, გამაგრება, რომ მოგხედოს და განგვიკუნოს ეს კეთრშეპყრობილი, სიმსინე შეპყრობილი, რა შეიძლება წინათ მოიტანეთ გული, რომელიც ახლა ცხიმით არის ტუპტუპა, გამაგრებული, გაქვალებული და ბევრი რამ კიდევ ვერ შეუგნია და გულთან ახლოს არ მიგვაქვს. ასე რომ ამ გულს გაფრთხილება უნდა და იქ იესომ უნდა დაივანოს. რო გითხარით რომ განკურნებაზეა საუბარი მეთქი, მე-18 მუხლში არის ამას საუბარი. ვიხილე მისი გზები, მაგრამ განვკურნავ მას. წავუძღვები და ნუგეშ აღვუდგენ მას და მის თანამგლოვიარეთო. სხვაგან წერია მასზე მგლოვიარეთო. ესე იგი ჩვენ თუ გლოვიარენი გავხდებით, თუ დავიწყებთ გლოვობას ჩვენივე ცოდვისას, განა თავის შეცოდებას, რომ რაუბედი რო რასაწყალი ვარ უყვალე მე ჩაგრავენო არა, მათესთან მე-5 თავის მე-4 მუხლში ნეტარებად გარკვეული წერია. ნეტარ არიან გლოვიარენი, რადგან ისინი ნუგეშცემულ იქნებიან. ასე რომ აი ამ გლოვაზეა საუბარი მე-18 მუხლში. ჩვენ თუ ვიგლოვებთ ჩვენს ცოდვილობას, ვიგლოვებთ გულწრფელად, მაშინ ჩვენთან ერთად ვინც გლოვობს და ვინც ასევე აცნობიერებს, იმათაც ღმერთი ნუგეშს გამოუგზავნის და განკურნებას პირდება. მე-19 მუხლში წერია: მე ვქმნი ბაგეთა ნაყოფს. რუსულში არის я исполню слова, ესე იგი აღვასრულებო. მშვიდობა შორაულსა თუ ახლობელს, ამბობს უფალი და მე განკურნავ მას. ნახეთ, განკურნება სიტყვა ნახსენები იყო მე-18 მუხლშიც, მე-19 მუხლშიც, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ადამიანს ვერანაირად ვერ გახდის კარგად ფულები, იმიტომ რომ ენტროპია სახეზია. მდიდარი რაც არ უნდა ოქროებში ცურავდეს და ფულები ბლომად კონდეს ბანკის ანგარიშზე, მას მაინც დაუდგება მოხუცებულობა, შეჭირვება, ავადმყოფობა. ამას თავი დავანებოთ, ცოდვა ყველაზე საშინელი ავადმყოფობა
ამას სჭირდება განკურნება და ამიტომ მე-18-შიც, მე-19 მუხლშიც კურნალზეა საუბარი და უფალი გონება მე ვარ მკურნალი, მე განკურნავ მასო, მშვიდობას განუცხადებ, შალომ და უკვე აღარ იქნება ჯანყი ადამიანსა და ღმერთს შორის, მაგრამ ამისთვის გვჭირდება შუამავალი და ერთადერთი ჩვენი შუამავალი არის იესო. და ამას, როგორც ამ თავში წინასწარ გითხარით, დაპირისპირება ახლავს. ბოროტელნიკი აღელვებულ ზღვასავით არიან, რომელსაც დამშვიდება არ შეუძლია. შლამსა და ტალახს გამორიყავს მისი წყალიო. ახალ აღთქმაში იუდას რომ წერილი დააწერინა სული წმინდით, ალბათ იუდას სწორედ ეს ადგილი ახსოვდა ესაია წინასწარმეტყველების 57 თავის მე-20 მუხლიდან, იმიტომ რომ მანაც ასეთი შედარება მოიტანა. იუდას წერილი მხოლოდ ერთი თავისგან შედგება მე-10 მუხლში. ესეთ რამეს ვკითხულობთ. ურწმუნონი კი გმობენ იმას, რაც არ იციან, ხოლო რაც ბუნებრივად იციან, როგორც უგუნურმა პირუტყვებმა, იმით იხრწნიან თავს. ალბათ მიხვდებით რაც იგულისხმება, რაც ბუნებრივად იციან, იხრწნიან თავს. იგი ურწმუნონი ლაქებად ჩანამ თქვენი სიყვარულის სერობებზეო, ქარის მიერ მიმოფანტული უწყლო ღრუბლები არიან, შემოდგომის უნაყოფო ხეები, ორგზის გამხმარნი და ძირფესვიანად აღმოფხულნი, ზღვის მძვინვარე ტალღები, აი პარალელური ადგილი, თავიანთი სირცხვილით აკაფებულნი, ცდომილი ვარსკვლავები, რომლისთვისაც სიბნელი წყდიადია შენახული საუკუნოდო. იგი მე-13 მუხლში სწორია, რომ ზღვის მძვინვარე ტალღებიო შედარებული არიან ეს ურწმუნოები, რომლებიც მიტმასნებული არიან ქრისტიანულ გაერთიანებას და მათ სიყვარულის სერობებზე, შეკრებაზე, სასირცხვილო ლაქებად მიიჩნევიან, სწორედ მათზე არის მე-20 მუხლში 57 თავში, რომ ბოროტელნიკი აღელვებულ ზღვასავით არიანო. ზღვა ბიბლიაში ასევე კერპთაყვანისმცემლებს, წარმართერებსაც გაგვახსენებს, რომლებიც ბობოქრობენ, მაგრამ დადგება დრო, როდესაც ჩამოწება ღვთის სიმშვიდე და უკვე აღარ იქნება ბობოქორი ზღვა. იქნება მხოლოდ სიცოცხლის წყარო, რომელიც გადმოედინება ღვთის ტაძრიდან და იგი აჯამრთელებს ადამიანებს. ვამთავრებთ ამ თავს. და ეს თავი თავდება ასეთ სიტყვებით. არ არის მშვიდობა ბოროტეულთათვის. თავში იყო დაპირისპირებები მოცემული. ასე ამბობს უფალი ღმერთი და ეს აუცილებლად გაგვახსენებს ამის მსგავს ადგილებს. იგი ეხლა ჩვენ ვართ 57 თავის ბოლოს, მაგრამ პირველი 9 თავიანი ჯგუფი რო იყო 52 თავის ბოლოსაც ზუსტად ეს სიტყვები იყო დაწერილი. არ არის მშვიდობა ბოროტეულთათვის. ამბობს უფალი. ეს იყო 52 თავის 22 მუხლი ესაიასთან. და ნუ გაგვიკვირდება სულიწმინდა მასე ჩაიფიქრა, ადრეც ვახსენეთ, რომ სულ ბოლოს მე-13 9 ჯგუფი რომ არის, ესაია წინასწარმეტყველის ბოლო თავშიც, 66 თავშიც, სწორედ ასეთი რამ არის მსგავსი. ბოროტელნიკი გამოვლენ და დაინახავენ ჩემს წინააღმდეგ შემცოდე ადამიანთა გვამებს, რადგან მათი მატლი არ მოკვდება და მათი ცეცხლი არ ჩაქრება და შესაძლებელი იქნებიან ყოველი ხორციელისთვის. განა ეს სიტყვები იგივე არ არის, რაც არ არის მშვიდობა ბოროტეულთათვის. ღმერთი საჭირო თვლის, რომ ესაია 66 თავი, ახალი აღთქმის პარალელური 27 თავიანი განყოფილება, მე-3 9-თავიანი ჯგუფი სწორედ ამ სიტყვებით დაასრულოს. დღევანდელ დღეს კი ჩვენ ვასრულებთ განხილვას 57 თავისას და გადავდივართ 58 თავს. ახლა პირობითად ადრეც ვახსენეთ, რომ პირველი 9-თავიანი ჯგუფი არის საუბარი ღმერთის დიდ ბუნებნობაზე, მამა ღმერთი როგორც შემოუქმედი ქვეყნიერებისა. მეორე 9-თავიან ჯგუფში უფრო ფიგურირებსთან წინ არის წამოწეული მესია, ძე გადამრჩენელი და უკვე ბოლო 9-თავიან განყოფილებაში თავარი მოქმედი გმირი ვინც შემოდის უკვე და უფრო ნათლად ხვდებით, რომ ის მოგმართავს პირადად და გვასწავლის, ეს არის სულიწმინდა გამწმენდი. ნახეთ როგორ ლამაზად არის. მამა ღმერთი შემოქმედი, ძე გადამრჩენელი მეორე ჯგუფი და სულიწმინდა გამწმენდი. ბოლო 9-თავიანი ჯგუფი 58 თავიდან 66-ს ჩათვლით. ესეც ძალიან ლამაზად არის, ადრეც ვახსენეთ და ახლაც შეხსენებასავით მიარდა. და 58 თავში ჩვენთვის მოწოდებული არის აი საშინელი კერპთაყვანისმცემლობა, რაც ადამიანებს ახასიათებთ და ერთ-ერთი გამოვლინება ტყუილი მარხვისა. და ეს ძირფესვიანად თხრის თანამედროვე მართლმადიდებულ წესჩვეულებებს, რომელსაც აქცენტი გადაათქვთ იმაზე თუ რა ჭამონ, რა რიტუალები ჩაატარონ და რა იმაზე თუ ღმერთს რა სურს. და არ დაგვაუწყდეს ეს წერია ძველ აღთქმაში, მაგრამ წერია ესაიასთან, რომელიც ითვლება როგორც ევანგელისტი. იმიტომ რომ მას ხანდახან უწოდებენ განა მეხუთე ევანგელიას, არამედ პირველ ევანგელიას, რომელიც მოწოდებულია მათეზე, მარკოზე, ლუკაზე და იონაზე ადრე. იმიტომ რომ აქ სასიხურულო ამბავია ჩვენთვის მოწოდებული და ღმერთი გვეუბნება, აი
ასეთი მარხვა მეჯავრება და თქვენგან მოვითხოვთ ასეთ მარხვასო. და ეს ვინ უნდა განუცხადოს ხალხს თუ არა წინასწარმეტყველმა რჩეულმა პიროვნებამ, ვისაც სულიწმიდით ალაპარაკებს ღმერთი, ბაგეს გაუხსნის და ათქმენებს და თან აფრთხილებს. ესაიას ეუბნება ღმერთი პირველივე მუხში 58 თავში. ხმამაღლა იყვირე, თავს ნუ დაზოგავ, ესაია იგულისხმება, საყვირივით აღიმაღლე ხმა და გამოუცხადე ჩემ ხალხს მისი დანაშაული და იაკობის სახლს მისი ცოდვები. ნახეთ, ღმერთმა საჭირო ჩათვალა, რომ აი ამ მუხში სწორედაც რომ იაკობი ეხსენ და არა ისრაელი. როგორც გითხარით, იაკობი ცბიერს ნიშნავს, ფეხის დამდებს, მატყუარას და მერე უკვე ხილება მოდის. თითქოს სასამართლო დარბაზში ვართ და ღმერთის სარჩელს წარადგენს ჩვენს წინაშე. ყოველდღე მეძებდით თითქოს გვინდოდათ რომ სულ ჩემი გზები გაგეგოთო, ღმერთი ეუბნება. ქართულში კარგი მთარგმანი მაინც ვერ მოვიძიე შევაჯერე 2-4 სხვადასხვა ვერსია. იქ წერია იმ ხალხის მსგავსად, რომელიც სიმართლეს იგნს. იმ ხალხის მსგავსად კიდე გაუგებარია ქართული გრამატიკული წყებისთვის. ამიტომ წერია რუსულში как бы народ. ინგლისურიც იგივე აზრია, იგივე გრამატიკული ფორმა. თითქოს ისინი იყვნენ ერი, რომელიც ღმერთის გზებს ეძებსო. თითქოს ეს სიტყვა აკლია ქართულ თარგმანს. იმ ხალხის მსგავსად, რომელიც თითქოს სიმართლეს იქმს, თითქოს თავისი ღმერთის სამართალს არ ივიწყებს, თითქოს მეკითხებიან მართალ სამართალზეო და თითქოს ღმერთთან სიახლოვეს წადიათო. მართლაც ქართველები ხასიათებიან ამ სიტყვის თითქოს სამწუხაროდ. ასე რომ ეს თავი ჩვენზეც არის. წუწუნებენ ადამიანები, რომლებიც თვითონაც თავს იგვემავენ და ამბობენ, რისთვის მარხულობთ, თუ კი არ გხედავ. ღმერთს მიმართავენ, რისთვის დავიმდაბლეთ თავი, თუ კი არ გვამჩნევო. საერთოდ გაგებაში არ არიან, ვისთან აქვთ საქმე. ღმერთს ეუბნებიან, ვერ გხედავ და ვერ გვამჩნევ, როცა იგავებში წერია მე-15 თავის მესამე მუხში. ყველგანაა უფლის თვალები. ისევ იგავებში მე-5 თავის 21 მუხში. უფლის თვალწინაა კაცის გზანი და მის ყველა ბილიქს უფალის წონის. ფსალმუნებში 65 თავის მე-7 მუხლი. ღმერთის თვალები ერებს აკვირდება, რომ არ აღსდგნენ ურჩნი. ნახეთ, ღმერთი არა მარტო ინდივიდუუმს უყურებს, მათ უფლის თვალწინ არის გადახსნილი ადამიანის გული, გონება, ფიქრები, ყველაფერი, არამედ ერებსაც კი აკვირდება, რომ ვინმე ურჩი არ აღმოჩნდეს, ასე რომ რომელიმე ერს თუ შეეშინდება, რომ ატომური ბომბი წარეკავს მას, უნდა აღსწორდეს, რომ ღმერთი აკონტროლებს ყველაფერს და ის უყურებს ერებს. 65 ფსალმუნის მე-7 მუხში ეს წერია, რომ არ ახსდნენ ურჩნიო, მაგრამ როცა დაუშვებს, რომ ჟამია მოწეული, რომ ეხლა ამ ურჩმა მისი ნება რისხვით უნდა განახორციელოს, ის გააკეთეს. უბრალოდ სიმშვიდი არის ქრისტიანებში, როცა ესიციან და ღმერთი არიან მინდობილნი. მიუბრუნეთ ისევ მესამე მუხს. წუწუნებენ ისრაელიანები, ვითომაც მორწმუნეები რომ არიან იმ ერის მსგავსად, თითქოს ღმერთის სახელს უეძებენ. ვერ გხედავ, ჩვენ კი მარხულობთ, ვერ გვამჩნევთ, ჩვენ თავს ვიმდაბლებთო და ღმერთი პირდაპირ ეუბნება. საწადელს იგმაყოფილებთ, მუშაკებს ავიწროებთ, შუღლი გაქვთ გაჩაღებული, დაობთ, ბოროტად ურტყავთ მუშტებს და ეს არის თქვენი მარხვაო ამ ხელს. იმათაც ამ ხელს, რომლებიც თითქოს თვითგვემას მიმართავენ. მე-5 მუხში ეს წერია. განა ასეთი მარხვა ავირჩიე, კაცმა რომ თავი დაიტანჯოს, ლერწამივით თავი დახაროს და ქვეშ ჯვალო და ნაცარი დაიგოს, ამას უწოდებთ მარხვას და უფლის სათნო დღეს და ყველგან ნახეთ კითხვის ნიშანია. ეს მუხლი ცალკე იმიტომ არის გამოყოფილი, რომ როცა ადამიანი მართლა გულით გლოვობს და მარხულობს, აი მართლა, რომ საკვების არ მისდის არანაირად, არც უნდება ჭამა, მან შეიძლება ასეთი ფორმა მიიღოს. მაგრამ ის, ვინც ამას მხოლოდ გარეგნულად ასრულებს და ვითომ ჯვალოზე იძინებს და ვითომ თავდახრილია, მაგრამ გულში მაგარი სიამაყე აქვს, იმას ღმერთი არ ჩაუთვლის. იმიტომ ნახეთ, უფრო მე-4, მე-3, მე-2 მუხლებშიც წერია, ის უნდა გავიგოთ, როგორ ვითომ და მარხვას იცავენ მორწმუნე ადამიანები. და ისიც არ მოსწონს თვითგმება ღმერთს. ამიტომ ეს მუხლი 58 თავის მე-5 მუხლი ბერ მონაზვნობას თხრის. თვითგმობა არ არის ის, რაც ღმერთს ეამება. მართლმადიდებლური მიდგომა ტანჯვის აუცილებლობაზე ყოველად არა ბიბლიურია, გამოდის რომ სატანურია. რუსებს თავიანთ ფილმებში ხშირად აქვს და ქართველებიც ხანდახან იტყვიან, ხომ აი ვიტანჯებით, საწყლები ვართ, გვემას განვიცდით, არანაირად. ტანჯვა არ არის აუცილებელი, რომ ღმერთმა გაგამართლოს. შენ უნდა იგლოვო ცოდვილობის გამო და ღმერთი სიხარულს მოგცემ შინაგანს. მათეს ახარებაში მე-15 თავის მე-2 მუხლიდან ასეთ რამეს ვკითხულობთ. ეს ხალხი ბაგეებით მცემს პატივს,
მათი გული კი შორს არის ჩემგან. ამაოდ მეთაყვანებიან, რა კი ადამიანთა მცნებებს მარხვაზე ბრჭყალებში. მოძღვრებასავით ასწავლიან. მოუხმო იესომ ამ ხალხს და უთხრა: ისმინეთ და შეიგნეთ. ნახე როგორ მიმართავს უფალი. ისმინეთ და არა მარტო მოისმინეთ, შეიგნეთ. ადამიანს ბილწავს არა ის, რაც პირში შედის. ჩამოტებას გავაკეთებ მარხვის დროს. არამედ ის, რაც პირიდან გამოდის, ეს ბილწავს ადამიანს. ხომ კრეხელობად მოჩამითვლით თუ რაღაცებს, ესე ვახსენებ ხოლმე უბრალოდ ეს ჩემთვის არის რომ მარტივად გავიგოთ. იქ ძალიან დიდი რაღაცა მოიაზრება, მაგრამ იმ მომენტში იქ მარხვაზეც იყო საუბარი. ესე იგი, მარხვა არის არა ის, რაც პირში შედის სამარხულო საკვები ხორცეული არ უნდა იყოს, სპეციალურ მაღაზიაში უნდა იყოს ნაყიდი და კურთხეული. ეს არ არის ღმერთთვის მოსაწონი მარხვა და გვემა საკუთარი სხეულის საფაქტორად, ეს არის დიეტაზე დაჯდომა. მარხვა არ არის ის, როდესაც ჩვენი საზრუნავი უნდა იყოს, თუ რა გამოდის ჩვენი პირიდან, რომ ამითი არ შევბილწოთ ის, ვისაც ვემსახურებით. იმიტომ რომ მათ ესახელებაში წერია მე-12 თავის 34 მუხში, რომ გულის სისასისაგან მეტყველებს პირიო. ასე რომ თუ ადამიანი ვითომაც რომ მარხულობს და ამ დროს ბოროტად ურტყავს მუშტს, შუღლი აქვს, დავობს, იგინება, ესე იგი ის არანაირად არ მარხულობს, იმიტომ რომ მისი იგინებისას პირიდან გამოსული სიტყვებით იგი ბილწავს თავის თავს და ფაქტიურად ღმერთის მაგინებელია და მადლობა ღმერთს, რომ ისევ ბაწვის ამ სულსთვას ვიხმარ შპალგაკას, ესე იგი მითითებას, ჩამონათვალს თუ რა მოსწონს მას და მადლობა ღმერთს. მე-6 მუხლიდან მოყოლებული 20 პუნქტი დავითვალე. დახსნა ბოროტების საკრებულნი, დაგლიჯო უღლის აპეურები, გაათავისუფლო ჩაგრულები, დალეწო ყველა უღელი. შიერს პური უწილადო, უსახლკარო ღატაკს სახლში, ესე იგი უსახლკარო ღატაკი სახლში შეიყვანო, შიშველს რომ ნახავ შემოსო, შენს სისხლსა და ხორცს არ დაემალო. აქ შენს სისხლსა და ხორცს ბევრი თითზე დაიხოს და იტყვის: აი ის ბიდაინათისავია, მივედი, მერე უთხარი და მეხმარე მეთქი ფული გამომიგზავნი არ გამო. აქ იცით რომ ახლობლობაზე ლაპარაკი. ჩვენ ყველანი ერთმანეთის სისხლი და ხორცი ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ადამიანში ვართ დაბადებულები. გახსოვთ ალბათ ის იგავიც იერონი ხონიდან რომ მოდიოდა მგზავრი, ვინ იყო მისი ახლობელი, მისი მოყვასი, აი სწორედ ამაზე ალაპარაკი. ჩვენ იესოში ხვდებით სისხლი და ხორცი, როცა ქრისტიან ადამიანი ქრისტეზე შეგეკითხება და ამით დაპურებას მოგთხოვს, აი ეს არის ყველაზე მაგარი აპეურებისაგან, უღლისგან მოხსნა, როდესაც ეტყვი, რომ არის განმათავისუფლებელი, ბოროტების საკვრელების მომხსნელი და ასეთი უსახლკარო და ღატაკი, რომ რელიგიურობაზე კითხვებს დაგისმევს, ის უნდა დაანაყრო. რა თქმა უნდა, მე-6 მე-7 მუხლებიდან ჩამონათვალი რომ იწყება პირდაპირ გაგებით. ესაია მიმართავდა ისრაელიანებს, იქ შედარებით დიდრები ჩაგრავდნენ ღარიბებს, ეს მოხდა გადასახლებამდეც, იმიტომ რომ მაშინ გადაგებდა ესაია წინასწარმეტყველი. გადასახლების შემდეგაც არის დაწერილი ნეემიას ეზრას წიგნში, როგორ ჩაგრავდნენ შედარებით უფრო დიდრები და მონებად იქვემდებარებდნენ სხვებს. ესე იგი, პირდაპირ გაგებით, რა თქმა უნდა, აქ იგულისხმება რაც წერია, ესე იგი, რაც წერია, ეგრე უნდა გავიგოთ, მაგრამ გადატანით მნიშვნელობა ისიც აქვს, რომ ყველაზე საშინელი ბორკილები არის ცოდვის ბორკილები და თუ ჩვენ ქრისტიანებს უწოდებთ და ჩვენ ამისგან განთავისუფლით, მაშინ დავეხმაროთ სხვასაც, რომ უღელი გადაიგდოს ამ კერპთაყვანისმცემლობისა, ამ სატანის მონობისა სიკვდილის შიშის გამო და დამხსნელისკენ მიუთითოთ. იქითკენ ვუთხრათ, რომ თავი მიაბრუნოს, თავისი გულის ყური ფიქრები, გონება და გადარჩეს. და ნახეთ, ამ ჩამონათვალში, სულით მეთიქოს შეწყვეტაში ჩამონათვალს და მეორე მუხში გვევნება. მაშინ განთიადივით გამობრწყინდება შენი ნათალი და სწრაფად აღმოცენდება შენი განკურნება. კიდევ შეხვდა სიტყვა განკურნება. მადლობა ღმერთს, ის არის ჩვენი ექიმი სულის გამომაჯანსაღებელი. შენი სიმართლე წიწაკითხობა და უფლისდიდება უკან გამოყვება. მე-9 მუხში ესეთი რამ წერია. მაშინ მოუხმებ და გიპასუხებს უფალი. შეღაღადებ და იტყვის აქავარო. მაგის გადაგებას რო უსმენდი ამ თავთან დაკავშირებით, მან ესეთი რაღაც გაიხსენა. პატარა რომ იყო, საშნელად დაავადდა ის და კინახან გარდაიცვალა. ცხელებას ტანჯავდა პატარა ვერნონს და სისუსისაგან თვალების გახელას კი უჭირდა. მისთვის დიდი იმედი იყო საცლან ჩამომშდარი დედა. მას რომ მოუხმობდა, დედამ ზრუნველი მოსიყვარულე ხმით პასუხობდა აქავარო. და ეს გაახსენდა მქადაგებელს, როცა დაიკითხა ეს მუხლი. შეღაღადებ უფალს და იტყვის აქავარო. ახლა ყველგან არსებული ღმერთი გვეუბნება, რომ იგია ახლოს ჩვენთან. ვერ ვხედავთ ჩვენი ცოდულობის გამო, მაგრამ ის გულით მოდრეკილებთანა, ვინც აცნობიერებენ, რომ ავადარიან და ცოდვისგან განკურნება ესაჭიროებათ. და ამიტომ როცა შევღაღადებთ მას, უფალი აუცილებლად გვიპასუხებს და გვეტყვის აქავარო. და ამიტომ ჩვენ
სულიერი მარხვა უნდა ჩავატაროთ. ის მარხვა, რომელიც ღმერთს მოსწონს, რომ დავეწაფოთ მის სიტყვას და რაც მას სიამოვნებს, რაც მას გაუხარდება, ის ვაკეთოთ. თუ ჩვენც მოვიცლებთ ცოდვის უღელს მისი შემწეობით და სხვასაც დავეხმარებით. ქროწერია, თუ შენი წიაღიდან უღელს მოიცილებ, თიც აღარ გაიშვერ, ბრუტებას აღარ ილაპარაკებ, თავს არ დაზოგავ შიერისთვის, ტანჯულ კაცს გააძღობ. ნახეთ რა კაი ჩამონათვალია. პირდაპირ გაგებით, ტანჯული კაცი უნდა დაანაყრო, საკვები უნდა მისცე. ასე უბნებოდა შეძლებულ ისრაელიანებს ესაია წინასწარმეტყველი და ასევე ჩვენ თუ უკვე დავნაყრდით ღვთის სიტყვით და მოვმაგრდით, ეხლა სხვებსაც გაუზიაროთ, ისინიც დავაპუროთ, იმიტომ რომ ისინი ცოდვისგან არიან დატანჯულები. აქ საინტერესო რაღაც მოვისმინე თითის დაქნევაზე, ეს მეთი ჰენრისთან იყო. თითის გაშვერა მედიდური ადამიანის ჟესტია. ეხლაც ვიღაცა გაბრაზებული ან მასწავლებელი ან პროფესორი ან ვიღაც კომპანიის უფროსი თითს დაუქნებს ვიღაცაზე რომ არის განრისხებული. მაგრამ თურმე ისტორიულად თითზე, საჩვენებელ თითზე ძვირფასი ბეჭედი ეკეთათ ხოლმე მეფეებს, დიდგვაროვნებს და ფაქტურად თითის დაქნება იყო იმის შეხსენება, რომ მე ხელმწიფება მაქვს და ეხლა შენზე ვუფლობო. და უკვე ადამიანებს მოგმართავს ესაა წინასწარმეტყველი გვეუბნება. თითი აღარ უნდა გაიშვირო, შენ არ ახარ იმისი ხელმწიფე, იმისზე მედიდური. თქვენ თამდაბლები უნდა იყოთ და ბოროტება არ უნდა ილაპარაკოთო. თითი აღარ უნდა გაიშვიროთ და ამ ფრაზაშიც რამდენი კარგი რამ მოიაზრება. და ისევ ესე ლამაზად მთავრდება როგორც ამის წინათ. მეათე მუხლი რომ მაშინ ბნელში გაბწყინდება შენი ნათელი და შენი წყუდიადი შუა დღესავით იქნებაო. მერვე მუხლშიც განა ეს არ იყო, მაშინ განთიადებით გამოფწყინდება შენი ნათელიო. ნახეთ, თითქოს სული წმინდა საჭირო თვის რომ გაიმეოროს და ამ ჩამონათვალში კიდევ შეგვახსენოს თუ რა ლამაზი დაპირებაა ჩვენთვის მოწოდებული. ამ გაბწყინებაზე აუცილებლად გაგვახსენდება და პარალელური ადგილი არის დანიელთან. ბოლო თავში დანიელის მე-12 თავის დასაწყისშიც რამ წერია. იმ დროს აღდგება მიქაელი, ისეთი ვაების დრო მოვა, კაცის გაჩენიდან დღემდე რო არ ყოფილა. ეს კატალოგურ პერიოდზეა საუბარი. იმ დროს შენი ხალხიდან ყველა გადარჩება, ვინც კი სიცოცხლის წიგნში იქნება ჩაწერილი. და მრავალი მიწის მტვერში მიძინებული გამოიღვიძებს. ზოგი საუკუნო სიცოცხლისთვის და ზოგი საუკუნო გმობისა და შერცხონისათვის. გონიერნი გაბრწყინდებიან, როგორც სისკამარის მნათობნი და მრავალთა სამართლისკენ მომქცეველნი, როგორც ვარსკვლავები უკუნითი უკუნისამდე. ნახეთ, ეს მესამე მუხლი არის. დანიელის მე-12 თავის მესამე მუხლი. მრავალთა სამართლისკენ მომქცეველნიო. საუბარი არის წინასწარმეტყველებზე, საუბარი არის ქადაგებლებზე, რომელიც ღვთის სიტყვას დაუშურველად ბიბლიაზე დაყრდნობით აცნობენ, სხვებს დაეუბნებიან, რომ თქვენ იქნებით როგორც გაბრწყინებული ცისკამარის მნათობებივით, თუ თქვენ დაეხმარებით თქვენს ახლობლებს, რომ მობრუნდნენ და ამითი თქვენ სულიერ გონიერებას ამჟღავნებთო. და სწორედ ეს არის 58 თავის მეათე მუხლშიც რომ ტანჯულ კაცს თუ გააძღობ, ეს იგი მე გადმოვიტანე ახალი აღთქმით სულიერი მნიშვნელობა მისი. ტანჯულ კაცს თუ გააძღობ ღვთის სიტყვით დაანაყრებ, მაშინ ბნელში გაბწყინდება შენი ნათელი და შენი წყუდიადი შუა დღესავით იქნება. მე-11 მუხლში ისე დაპირება, მუდამ წინ წაგიწყვება უფალი, გვალვებში სულის დაგეგმაყოფილებს, ძულებს გაგიმაგრებს და იქნები მორწყული ბაღივით და წყაროსავით, რომლის წყლებიც არ გამოილევა. ისევ წყალთან შედარება, მაცოცხლებილ წყალთან. მე-13 მუხლში ისევ ჩამონათვალი თუ როგორი მარხვა მოსწონს ღმერთს, თუ დააკავე ფეხს, რომ სიბილწები არ ჩაიდინო. საწადელს არ აისრულებ შენს წმინდა დღეს, შაბათს ნეტარებას უწოდებს, იგი სიხარულე უნდა იყოს შენთვის იმ საქმის კეთება, რასაც ღმერთი გავალებს. თუ პატივს მიაგებ უფალს და სრამ წერია მე-13 მუხლში, არ გააკეთებ შენ ჩვეულ საქმეებს. ერთ თალმანში იყო საკუთარი გზებით არევლიო და გან ადამიანს არ ახასიათებს თავისი ბოროტი გულის გზებით სიარული და ღმერთის მოსაწონი მახროა რომ არ გააკეთო ის ჩვეული საქმეები, რაც ბოროტ გულს ახასიათებს. საკუთარი თავის სიამეს არ მოძებნი და ფუჩ სიტყვაობას არ მოყვებიო. ესე იგი ეს ჩამონათვალი რომ არის როგორი მარხვა მოსწონს ღმერთს, ნახეთ მე-20 რა არის. თითქოს რო აგვირგვინებს ფუჩ სიტყვაობა არ უნდა დაიწყო. შენ თუ რამე სიტყვი ღვთის მოსაწონი თქვი თუ რა და ჯობია საერთოდ ხმა არ მოიღო. ფუჩ სიტყვაობა ადამიანს არა მარტო მაშინ არ უხდება, როცა იგი მარხულობს სულიერად, არამედ ჩვეულებრივადაც. და ისევ გამხნელობა და დაპირება რა მოელის ამას. ბოლო მუხლი 58 თავისა, მაშინ იპოვი შენ სიხარულს უფალში. დედამიწის სიმაღლეებზე აგიყვან და იაკობის მამაშენის მემკვიდრეობით გამოგკვება, რადგან უფლის ბაგეებმა ელაპარაკა. ეს მუხლები იმას მიუთითებს, რომ იაკობის მამაშენის მემკვიდრეობით, რომ იგი მიმართავს ისრაელიანებს. თუმცა, როგორც
წინამუხლები გავხილეთ, სულიერად ეს ჩვენთვის მობრუნებული წარმართებისთვისაც ძალიან სასარგებლო მუხლები იყო და ბოლოს ასეთ რამეს ვიტყვი. დავესესხები ესაიდან 57 თავის მე-19 მუხლშიც წერია. მე ვქმნი ბაგეთა ნაყოფსო. ეს ჩვენთვის ბჭყალებში აღმოჩენა იყო ამჯერად. Суть არ მივიქცევი ამაზე. ყურადღება, იმიტომ რომ რუსულში წერია я исполню слово. ესე იგი ღმერთი რაღაცას იტყვის და იმას აღასრულებს. ესე იგი ბაგეებისგანაც გამოსულია, იმას კეთილნაყოფს გამოუღებს და ღმერთმა ინებოს რომ ჩვენი ბაგიდან მისი განსადიდებელი სიტყვები რაც გამოვა, ღმერთმა კეთილი ნაყოფი გამოიღოს და ისევ თავის სახელის განსადილებად აღასრულოს. მშვიდობა შორეულსა თუ ახლობელს ამბობს უფალი და მე გამკურნავ მასო. წერია მე-19 მუხლში 57 თავში და მის პარაული ადგილი არის ლოცვა და ამით აღამთავრებ მე-18 ფსალმუნი, მე-14 მუხლი. და ეს სასურველი იყოს შენთვის სიტყვანი ჩემი პირისა და ფიქრები ჩემი გულისა, უფალო ბურჯო და გამომსყიდველო ჩემო. იმედია გულის ყურით ან წაიკითხეთ სახში ეს ორი თავი, ან ეხლა უსმენდით, თუმცა მოსმენა უფრო სიმბოლურია დამოუკიდებლად თითოეულმა თქვენთაგანმა ჩაიხედოს სახში და დაუთმოს ორი წუთი. ორი წუთში ჩაიკითხავთ ერთ თავსაც და მეორესაც და თითო მოხზე დაფიქრდებით. ძვირფას თავები არის და ამის გაგრძელება 59 თავიც არის. არ იცი რომელი წაიკითხო და სად იტრიალო. განსაკუთრებით როცა ეს 53 თავზე რო შევჩერდით და ეს 12 მუხლიანი თავი, ძვირფასად, ესე იგი, თითო მუხლის გაანალიზებას მოვანდომეთ და შემდეგ უკვე მანდან გამომდინარე 54, 55 უკვე როგორც გითხარით, ჩვენთვის განკუთვნილი წარმართებისთვის, ჩვენ ესე იგი წარმართების მანდ ხომ ისრაელის ერს მიმართავს. ისრაელი ესე არ შევხედოთ, რომ ეს არის პრივილეგირებული ერი, მასე არ შევხედოთ, მეგობრებო. აღთქმა დადება არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დაგვიწყა ღმერთმა და აბრაამში სუყელა მერე იესო შემოვიდა აბრაამში და იესოში სუყელა დავიბადეთ და შესაბამისად აბრაამის ის გაფართოვდა. ისრაელს საზღვრებს, გენეტიკურ საზღვრებს გასცდა და ქრისტიანობა ყველას საკუთრებად გამოცხადდა. უფალი ყველას უფალი არის. აი როცა ასე უდგებით ამ საკითხს, გვაოცებს ის დიდი სიყვარული, რომელიც ამ წიგნში არის გადმოცემული ჩვენს მიმართ. რატო შევაჩერეთ ყურადღება ჩვენ ბიბლიას ვიხილავთ და ბიბლიაში ერთ-ერთი წიგნი ეს არის ისაია და არ იგონოს ვინმეს რომ ამოჩემებული არის რაღაცა წიგნი. ყველა წიგნი 66 წიგნს შეიცავს ბიბლია, ყველა წიგნი არის ღმერთზე. და ყველაზე მეტად განსაკუთრებულად ისაიასთან გველაპარაკება ღმერთი და იმ კონკრეტულ სიტუაციაში და იმ მდგომარეობაში, რომელშიც ეს ერი როგორც ჩვენი პარადიგმა, ჩვენი ნიმუში, ჩვენი საზომი ოფერებს ყველა ასპექტში, ესე იგი სახელმწიფო დონეზეც კი მოცემული არის ეს. ესე იგი ისრაელი ერის ისტორია თუ გინდა ჩვენ სახელმწიფოს ვაშენებთ, მაშინ გეწოდებოდეს კაც ქრისტიანი, რატო არ ხმიწვანილობ ამ წიგნიდან? სახელმწიფო მოწყობაზე, მორალზე, ეთიკაზე, მთელი რიგი საკითხებში, როგორ შეიძლება აი ეს შეიცვალოს იმ ინსტრუქციებით სახელმწიფოს მიერ დაარსებული რელიგია, რომ მიგვითითებს? შეიძლება და ამას ვარი უთხრა და შიგადაში ვიხემწვანილოთ ამ წიგნის იმ ციტატებით, რომელიც უფრო გაამაგრებს არა ჩვენს ღმერთში, არამედ მართლმადიდებლური რიტუალებს და აი ამას ეძებენ. ხო და მუდმივად ისეთ წმინდანებს მოუხმობენ და შემოუჯდებიან ამ წმინდანებს, რომ გაამართლონ თავიანთი რელიგიური ყოფიერება და ამით მთლიანად დააბნიონ მოსახლეობა. განა იგივე არ ხდებოდა ისრაელის იმაში, აი ამ კონკრეტულ ისტორიულ სივრცეში, ეს არის მე-8 საუკუნის ძველი წელთაღრიცხვა. რა დღის ჩაიგდო ისრაელმა თავი? აი რა დღის ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობდა ერი, რამდენი ხნის მანძილზე? ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობდა პირველ ეტაპზე ადამი და ევა, ცოცხალ ღმერთთან, ცოცხალ პიროვნებასთან, თვისებების მატარებელთან, მოსიყვარულესთან, ყოვლის შემძლესთან, აბსოლუტურ ყველა გამოვლენებაში აბსოლუტია. ესე იგი, იგი იყო მშობელი უფალი ყველაფრის და ესენი ურთიერთობდნენ. ამის შედეგად, ცოდვით შედეგად დაშორდნენ ხო მას. და აგერ აბელი და კაინიც ურთიერთობს. ხვდებით? ღმერთი მოყვება ამ ადამიანებს, მაგრამ ვინ არ შეიგონო რა, ყველა დაშორდა ცოცხალ ღმერთს და თავისი წარმოდგენებით ღმერთის თაყვანისცემა დაიწყეს. გავჯიტვებული ბავშვებს აგავდნენ. კაინმაც იგივე გააკეთა, კაინს არ უთქვია, რომ ღმერთი არ არის. ვინ გაბედავდა ეთქვა ღმერთი არ იყო, ყველა მიცოდა რომ ღმერთი იყო. მაგრამ ღმერთის მითითებით ცხოვრება ცოტა ძნელია, ხო? როგორც მაგალითად, რომელი შვილი გაბედავს და იტყვის, რომ მე დედა არ ამყავს, მამა არ ამყავს, მაგრამ დედმამის მითითებით ცხოვრება ალბათ 1% შეუძლია. ბევრი მშობელი არც იმსახურებს მისი მითითებით იცხოვრო, მაგრამ მე შედარებას ვახდენ. ხო და რწმენას იტოვებ შენი მშობლების არსებობისას,
მაგრამ შორდები მშობლებს და შენი წესებით ცხოვრობ, რითაც კიცეცხლს იტეხ. ზუსტად იგივე მოხდა ედენის ბაღიდან გამოსვლის შემდეგ. განა არ იციან ამებმა რომ ღმერთი არის? იცის ადამმა, იცის ევამ და ეს ცოდნაც იგივე გადასცა და არა თუ გადასცა. კაენსაც ელაპარაკება ღმერთი, აბელსაც ელაპარაკება და აბელი უჯერებს. მორწმუნე აბელი ღმერთის მითითებით იწყებს თაყვანიცემას, განდიდებას და იმ რიტუალის შესრულებას, რომელიც სასიცოცხლოდ უფრო წაადგება მას. რა არის ეს? კერძოდ ის, რომ დაფიქსირება თავისი ცოდვილი ბუნებისა და ამის შედეგი არის სიკვდილი. ეს აწუხებს ადამიანს ღმერთს დაშორებას, იგი სიკვდილი და შესაბამისად ისეთი მსხვერპლსეწირვა, რომელიც ღმერთის მითითებით უნდა მოხდეს. ეს მსხვერპლსეწირვა ითხოვს სისხლის დაღორას. ესე იგი მითითება არის, რომ ღმერთმა უნდა გამოასწოროს მხსნელი. შესაბამისად შენი პიროვნება გაფრჭებულია. კაენი ესე არ აკეთებს. აი ეს ორი გზა მოდის და ღმერთი მიყვება სწორედ იმ ხალხს, რომელსაც სწორი წარმოდგენა აქვს ღმერთს და იმასთან დებს აღთქმას და არანაირი უპირატესობა ებრაელებს არ აქვს. ხო, ევერის შთამომავალია, მერე აბრაამისა, მერე ისააკისა, იაკობისა და ასე იაკობის სახელის გამოცვლისიდან ესე ეწოდა ისრაელიერი. და ვიღაცას ხო უნდა გაყვე და აღთქმა უნდა დაუდო და აღთქმას რო უდებს ღმერთი, იმიტომ კი რომ შენ ჩაკეტო შენთვის სოფლიოს გააცანე. ცალცალკე ხო არ ჩამოულის ღმერთი ყველა ერებს და ადამიანებს. აი ეს იყო ცენტრი, რწმენის ცენტრი და საფუძველი იყო ერთი ოჯახიდან გამოსული ეს სახელმწიფო ქცეული და ეს უნდა ყველასთვის გაეცნო. ყველასი რა მოგახსენოთ, თვითონაც დაავიწყდა და დაიწყეს უკვე გაუკუღმართებული ურთიერთობა ღმერთთან. რაც დაგმობილი იქნა ბიბლიაში, მთელი ისტორია ეგ არის. გამოსწორება, მოbrunება და ჩემთან მოსვლა. ამას ითხოვს ღმერთი. და როდესაც ამას ნიმუშად ვკითხულობთ, გადმოგვაქვს ჩვენ თავზე, ჩვენ ვართ ქრისტიანები, ქართული სივრცე იგულისხმება. ცხოვრობთ ჩვენ იმ მითითებით და იმ საუბრობთ იმ მითითებით და იმ წესებით, რომელიც ღმერთმა დაგვიტო. ახლა რომ დავიდა აპრიორი ავიღეთ და ქრისტიანები ვარ და მართლმადიდებლები და ქართველები ვარ და ვიბადებით დედის წიაღში ვარ, ყველა იბადება მართლმადიდებელი. რანაირად როგორ ბიბლია მეუნება ყველა იბადება ცოდვილი. ყველა იბადება ადამიანში. ადამიანში არის სიკვდილი და თუ ჩვენ არ ვაღიარეთ რომ ვართ ცოდვილი ადამიანი და გამომხსნელი გვჭირდება და ეს გამომხსნელი უკვე ამ გადასახედიდან 2000 წლის უკან მოვიდა, ისაიას დროს ელოდებოდნენ და აი ამ რწმენას, დალოდების რწმენის პროექცირება ისაიაში. აბატონო რწმენა. მიუხედავად ამის ამას რომ უსმენენ, მხილებულია ყველანაირად ისრაელიერი, რომ გზასაცდენლიერია. მხილებულია, აი რა ხდება, თანდათანობით დაცურდნენ, მიექანებიან. შესაბამისად რისხვა მათ დაყვება ცხოვრებაში და სახელმწიფო რომელიც ზორად გაიყო, ერთი საერთოდ უკვე განადგურებული იქნა ფაქტიურად და გადასახლებული და სახელმწიფო გაუქმდა. მეორესთან აგრძელებს ღმერთი. რატო? იმიტომ რომ ის დაპირებული აღთქმა, რომელიც მესია უნდა მოვიდეს მსოფლიოს სახსნელად, ჯერ კიდე არ არის მოსული და სწორედ ეს ფუნქცია აქვს ისრაელს, რომ ამის წიაღში იბადება მესია, რათა ყველა შემდგომ ეჭვი არ შეიტანო, რომ დაპირებული მესია ის არის, ვინც წარდგა მათ წინ, ეს იყო იესო ქრისტე. ყველა პირობა იყო ამისი, რომ შეემეცნათ პირველ საუკუნეში იესო ქრისტე დაპირებული მესია, რომელიც ჯერ კიდევ ადამს და ევას დაპირდა. და მე ეს ხაზი მოდის, დაგვიდეთ გამოსყიდვა. მხსნელისა და გამოსყიდვის ისტორიაა ბიბლია. ისაიაც სწორედ ამას მიუთითებს და ამ ხსნელისა და გამომსყიდველს იდე ახსენებს და ნუ გეშინიათ იმის გამო რომ თქვენ დააშავეთ, ამიტომ ახართ გამზადებული ბაბილონში გადასასახლებლად. მაგრამ გამოგიყვან იქიდან. და აი ეს ამასაც წინასწარმეტყველებს სამხრეთ სამეფოს უწინასწარმეტყველებს ამას რომ და რწმენით აღჭურვილი ადამიანები ამ რწმენით მიდიოდნენ, მაგრამ ვაებითა და ტანჯვით, იმიტომ რომ რა დღეში ჩავიგდეთ თავი და ამას ახლდა თან მაგარი რწმენა, როგორც ჩვენ წუთის სოფლებში ვიტანჯებით რომ ვართ აქა, ხო, სოციალური ყველანაირი ტანჯვით, მაგრამ იმედი გვაქვს იმისა, რომ გამხსნილი ვართ და ახალი ცათასასუფებლისთვის მოქალაქეობის ვიზაც იესომ გასცა. აი ეს გვატანებს ამ წუთის სოფელს. და არა ტანჯვა როგორც რელიგიური ფენომენი. ვიტანჯოთ რომ ამით შევიდეთ სამოთხეში. არა, ტანჯვა იმ თავითვე არის. მაგრამ ამ ტანჯვაში სიხარულია ძალიან ძლიერი და ჩვენ მორწმუნეობას ვადასტურებთ ჩვენი სიხარულით. ადამიანთან სიხარულით რო ვლაპარაკობთ, ადამიანს უცინით, უღიმით, განავიკრიჭებით. და აი ამით ვადასტურებთ რომ ჩვენ სულში სიცოცხლე არის, ჩვენში აღორძინებული არის, ჩვენ კავშირი გვაქვს გამული. შესაბამისად, ქრისტიანი იყო არასოდეს ცხვისამუშეული არ ახარ. და რელიგია რომელიც მოუწოდებს, აი ესეთ სული შავათია, რომ არ გაიცინო, არ იღიმოლო, ვიტანჯო სულ. ეს უკვე დოქტრინათ აქციეს.
ამჯერად საწინააღმდეგოს ლაპარაკობს ისაიაკაც ხომ მიაქცეთ ყურად. არ არის ეგ სწორი. ისრაელი მაგ გზას დაადგა. ცოცხალი ღმერთი გაცვალა ადამიანური წარმოდგენებით ღმერთის სპორტით და შესაბამისად მისი ობიექტივაციაც უნდა ყოფილიყო ქანდაკების სახით ან რაღაცა თვალსაჩინოების სახით, რომელიც პირდაპირ აღღვევდა 10 მცნებიდან მეორე მცნებას, რომელიც დღეს დარღვეულია საქართველოში და არა მარტო საქართველოში. დარღვეულია კათოლიკურ სივრცეში, ასევე არა მარტო პროტესტანტულ სივრცეში. ამიტომ რაც დრო გავა, უფრო და უფრო მოიკლებს ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანისმცემლები და გამრავლდებიან ადამიანური წარმოდგენებით თაყვანისმცემლები, რომელიც გაიგივებენ ისევე ღმერთს, ნამდვილ ღმერთს ამ ყალბთან, როგორც ისრაელიერი ახდენდა. და იგი ასრულებდა ყველა რიტუალს. მაგრამ ღმერთის ძაღლს არ მჭირდება ეს თქვენი რიტუალი. ისევე დგას დღეს ჩვენ სინამდვილეში და გვეუბნება, სადაც შედიხართ, აძრები ხო არის საქართველოში. არ ჭირდება მას თქვენი საანთლები, თქვენი ხატები, მას თქვენი გული ჭირდება, თქვენი გონება ჭირდება და სწორედ ყველა თითოეულმა ჩვენთაგან უნდა ვიცოდეთ და უნდა შევთხოვოთ ღმერთს, ღმერთო გამიხსენ თვალები, რათა ჯავწვდეს საოცრებებს შენ ჟულისას. 118 ფსალმუნის პერიფრაზა მოვახდინე. 118 ფსალმუნი ერთ-ერთი საოცარი ფსალმუნია. მართლაც ნახეთ რა შესთხოვს მე ფსალმუნე ღმერთს რომ აღმიხილნე თვალნი, რათა დავინახო საოცრებები შენი ჟულისა. საოცრებები არის ყველაფერი ის, რაც ჩვენთვის შეუძლებელი არის. საოცრებაა ხო? ვერ ვასრულებთ ჩვენ ცოდვილი ბუნებისა გამო და ამიტომ გვჭირდება ღმერთი და სულიწმინდა. მესამე ჰიპოსტაზი. სულიწმინდით ხდება შემეცნება იესოსი როგორც მხსნელისა და იესო როგორც შუამავალი მამისა და ეს სამი ერთია. ამიტომ ქრისტიანობა სამების მთელი თაყვანისცემა არის და თოვლი ჩვენ უკვე მაგრამ უნდა ვიცოდეთ. ამიტომ როდესაც ქრისტიანი ხდება ადამიანი, მის გულში არის სიმშვიდე. დამყარდა, მანამდე მოჯაყე ვართ. ამას ვერ ამოივსებს, ამას ბევრჯერ ვილაპარაკეთ ამაზე. ამიტომ მივაქციოთ ყურადღება. ერთი იმით არ წავიკითხოთ, თითქოს ახლა გასართობი ნოველა იყოს. ეს არის მოწოდებები, ეს არის საუბარი, ეს არის პირდაპირ მე ვიტყოდი ესეთი რამე, მონოლოგები, რომელიც ლიტერატურულ ფორმას თუ მოუხმობ, ეს არის მონოლოგი, დიალოგი არ არის. ღმერთი გველაპარაკება, გულის ჩამწვდომად გველაპარაკება თითოეულ ჩვენთაგანს როგორი ურთიერთობა და რწმენა უნდა გქონდეს ღმერთთან და თუ ჩვენ რელიგიურნი ვართ, ვარი უნდა ვთქვათ რელიგიური, ჩვენ კი ვართ ადამიანები რელიგიურნი და რაღაც დამატებებს საჭიროებს ჩვენი რელიგიური წარმოდგენები და ვაღიარებთ რა ცოცხალ ღმერთს, ამავე დროს ვავსებთ და ვეხმარებით მას ჩვენი წარმოდგენებით, რითაც ჩვენ ვიმსახურებთ რისხვას. ამიტომ გავწემინდოთ ყველაფერი ის როგორც ამას თხოვს ისრაელის ერთ ისაია არიგებს, მაგრამ ეხლა ეს არ ნიშნავს რომ ის რაც დაიმსახურეს არ შესრულდეს. დაიმსახურეს კი რისხვა, ტყვეობაში ჩავარდნა, მაგრამ სიყვარულს ადასტურებს ღმერთი იმით რომ დაპირებული ედემის ბაღში უნდა შესრულდეს, თორე ეს რა ერი იყო, ეს ტყავგასაძრობი ერია. იესო ხომ დამოვიდეს. და რა გიღა იესო იშვა უკვე ბეთლემში ხომ და ამთავრდა კაცობრიობის საკუთრებად იქცა ეს. და რაოდენ საწყენია როცა კაცობრიობა მირჩია ეროვნული რელიგიები. ყველას თავისი აქვს, მუსულმანებს, იქით ინდოელებს, აი ყველას. და სირცხვილზე სირცხვილია ქრისტიანად იწოდებოდეს ადამიანი და თავისი ანთროპო-რელიგიური წარმოდგენებით აზავებდეს ქრისტიანულ მოცემულობას. ამით უფრო მეტ რისხვას დაიტეხს და დააკვირდი 4 მილიარდამდე მოსახლეობა პლანეტისა ვითომ რო ქრისტიანობს, არაცდება ამას რისხვა, რაც ჩაწერილია აპოკალიფსში. შეიძლება ქრისტიანი იყოს პლანეტა და დიადიურის ხანა დადგეს. შეიძლება ამდენი ქრისტიანი იყოს და ატაცების ეპოქა მოვიდეს. ატაცება რისთვის არის? უნდა გამოარიდო ის მცირე ქრისტიანი ცოცხალი ადამიანები, რომლებიც სიკვდილს არ გაივლიან, ვინც დარჩება იმის დასაჯელად. და ეს რეალობა ელოდება პლანეტას. თუ ეს არ ჩავიჭედეთ თავში, შეიძლება უწოდოთ ჩვენ თავს ქრისტიანები? იყო ქრისტიანი ნიშნავს ქრისტეს მიმდევარი ხარ და არა რელიგიური წარმოდგენებისა, არა შენი ღმერთისა, როგორც მიქა განმარტავს ბევრჯერ თქვი მე-4 თავისი მე-5 მუხლში. ყველა ადამიანი თავის ღმერთით მოდის ჩემთანო. ესე იგი საქართველოს ტაძრებში შედიან ადამიანები თავიანთი წარმოდგენებით, თავიანთი სურვილებით, თავისი мотиваციებით. და ეს არის ისეთივე მოვალეობის შესრულება, როგორი მოვალეობას აი ამ წუთში, აი ახლა რასაც ვკითხულობთ ისაიას პერიოდში, მე-8 საუკუნეში ასრულებს ისრაელიერი და ნახეთ ღმერთი რამ კაცრად ელაპარაკება, და ამავე დროს ეს იმ კაცრეში შერეულია უდიდესი სიყვარული. უფრო სიყვარულია, მაგრამ წინა პლანზე თითქოს მოდის განრისხება. ძალიან ცდება ადამიანი თუ ქრისტიანულ ღმერთში შეიმეცნებს მრისხანე მამას. მოსიყვარულე დაინახეთ, მოსიყვარული. ნებისმიერი მშობელი სიყვარულის მატარებელია, მაგრამ ამას რისხვაც ზდევს, იმიტომ რომ რისხვა ერთგვარად არის მობრუნება და სიყვარულის დანახვისა. რომ მრისხანებს მშობელი შვილზე, უნდა დაინახოს შვილმა როგორი მოსიყვარულია დედამამა. იგივეა ღმერთი. სწორედ ძველი აღთქმის ღმერთი, მოსიყვარულე ღმერთია, ისევე როგორც პირობითად არის გაყოფილი ახალი აღთქმის ღმერთი. ესე იგი, პირობა, ურთიერთობა ძველი და ახალი.
ღმერთი ყოველთვის ახალია, არასოდეს არ ძველდება, ადამიანი კი სუძველია, იმიტომ არის ძველი, რომ ცოდვილია და ახალ პირობას როდებს, ახალ ხელშეკრულებას გვეუბნება. კმარა რა ეს რიტუალები. კმარა ეს რაღაცა რელიგიური წარმოდგენა, კმარა შენი საქმეებით გადარჩენა. შენ ვერანაირი რელიგიური რიტუალებით ვერ გააოცებ ღმერთს, მაინც ჩაიჭრები, ვერ შეასრულებ, იმიტომ რომ ცოდვილი ბუნებას მისწრაფება ცოდვისკენ აქვს. ცოდვის იარაღი სახეზეა ყველა ჩვენთაგანს და ფიქრები, აზრები მაინც ბინძური გვაქვს. ამიტომ ღმერთის გარეშე ჩვენი ფიქრების ბლოკირება არ მოხდება. პირიქით, ამ იმას სატანა ისე ახორციელებს, ისე ეშმაკურად, რომ დაგაჯერებს, რომ შენ ქრისტიანი მორწმუნე ხარ, რაკიღა დააყალობ ტაძარში და ტაძარი მართლაც ქარვასლას დაემსგავსა, რა შედით საქართველოს ტაძრებში და ეს მუზეუმს უფრო გავს, უფრო სავაჭრო დაწესებულებაა, ყიდიან, იყიდე გაყიდე არის, ფული ჩადებები არის და ზუსტად შესულდა ის ხომ? როგორ აქციეთ სამლოცველო, აქაც ისაიასთან, რომელიც მეურდება ახალ აღთქმაში, აქედან არის ხომ ეს იესო რო იძახის იოანესთანაც. სამლოცველო სახლი არის მამის ესაო და თქვენ სავაჭრო დაწესებულებად აქციეთო. არ არის ეს აქტუალური და ძალიან ბევრი ტაძრები. სავაჭრო დაწესებულება არ არის. აბა შედით და ნახეთ. ხატებს გამოგატანენ, თავსაფარი უნდა იყიდო იქა და აიფარო. თავსაფარი რადგინა თავში თუ ქერქეტა ტვინი გაქვს, გინდა თავსაფარი დაიფარე და გინდა რა ვიცი. ჯობია სულ ტიტველი შეხვიდე, მან და გული ღმერთისკენ იყოს, როგორც ადამი და ევა ტიტვლები დადიოდნენ ედემის ბაღში. ვიდრე ასაცმით კაბა ჩაიცმებ, კოჭემამდე თუ იმას შეიფუთები რაღაც იმეებით, გული ვისთვის პეთქავს. რატო არ იცვლება? რატო არ იცვლება აზრები? იმიტომ რომ ხსნელი არ არის მიღებული და ცოდვილი ბუნების გამოსასყიდად შენ რიტუალები ვერ გადარაჟ. ვერც ცოდვილი მღვდელის პუტუნი გიშველის. ცოდვილი შიოლაშვილი ვერანაირად ვერ უშველის ვერც ერთ ქართველს. ეგ გამორიცხეთ. არ შეიძლება რა ქრისტეს ადგილი დაიკავოს ადამიანმა. არაფრით არ შეიძლება, თუნდაც ის იყოს უგანათლებულესი ადამიანი. არა, ეს ადგილი ღმერთის არის. ტაძარში თუ მინდის ადამიანი, ტაძარში ღმერთის შესახვედრად უნდა მიდიოდეს და რა მღვდელთან ინსტრუქციების შესასწავლად, მკვდარს რა აუგოს და მამალი დაუკლას თუ დედალი. დღეს რა დღე არის და ვიზე ვილოცო. ეს ინსტრუქციებია, კაცო, ეს რელიგიური მაღაზიებია, რომ გეუნებიან. მოგყიდოს რიტუალი და შენ ყიდულებ რიტუალს და ასრულებ რიტუალს, ზოგს კიდე ეზარება. აი, ამას ქონდა ადგილი ისრაელის ისტორიაში. და ეს არის პერიოდი, როდესაც თლიანად მორყეულია ძველი დიდება, ესე იგი. აი, ეს დიდება, რომელიც საფუძველს უყრის მე-11 საუკუნეში უკვე ჯერ პირველი მსაჯულების პერიოდი, რომ და პირველი მსაჯული და პირველი, როგორც სიტყვიან, რა მზადდება მონარქიისთვის პერიოდი, საული პირველი მეფე და განამტკიცა რა ტერიტორია დავითმა, პოლიტიკურად, ეკონომიკურად, ყველანაირად ესე დაუტოვა შვილს სოლომონს, რომელმაც დროსტარების მეტი არაფერი აღარ გააკეთა, ბოლოს შემოიტყა თავში ხელი და სახელმწიფომ ნელ-ნელა დაცურება დაიწყო. დაიწყო და გახლეჩა. ყველაზე დიდი ტრაგედია არის ძმებს შორის დავაკამათი. ინდივიდუალურად, პატარა მასშტაბით ძმა-ძმას გადაეკიდა და გაიყო აბელი კაინი. დიდ მასშტაბში ისრაელერსაც იგივე მოვიდა. ერთი დაადგა აბელის გზას, მეორე კაინის გზას. აბელის გზა ცოცხალი ღმერთი დაყვება. აბელის გზა არის ცოცხალ ღმერთთან სწორი ურთიერთობა. მიუხედავად ამისა, ნახეთ რამდენი შეცდომები აქვს და რა სიყვარულს ამჟღავნებს ღმერთი ამას არ ეშვება. იმიტომ რომ დაპირება აქვს მასეთი თავის სიტყვას ხო არ დააპირდა. იუდაში ტოდან უნდა გამოვიდეს მესია და მესია გამოვიდა და ეხლა ხო მიატოვა ისრაელერი. ნახეთ ქრისტეს მე მიატოვა. მიტოვებულია, მაგრამ არა სამუდამოდ. და რატო მიატოვა? იმიტომ რომ არ მიიღეს იესო ქრისტე, თუ არ მიიღეს წარმართებში გავიდნენ. პავლე მცდელობას არ აკლებს, მაინც პირველს იწყებს სინაგოგიდან, ფარისევლებიდან და გახსოვს ალბათ გაბრაზებული პავლე გამოდის მე წავედი წარმართებთან და წარმართების მოციქულად იქცა პავლე. დაიწყებს კი ძმებიდან. ასე რომ დღესდღეობით ისრაელი მიტოვებული არის ცოცხალი ღმერთისა და დაწუნებული. ეს ერი არ იღებს იესო ქრისტეს. ამიტომ მთელი პრობლემის წინაშე არის პოლიტიკური, ეკონომიკური, მორალური დღევანდელი ისრაელი. დღევანდელი ისრაელი რა ეს ეპიცენტრია მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ. ჩვენ რასაც წიგნებში ვსწავლობთ, დღეს რეალური ისრაელია. აგერ გადახედეთ თვალებით, შეგიძლიათ ჩახვიდეთ, ნახოთ. გამიგეთ, რუკაზე დავხედოთ, ვიდეოები ვნახოთ. ისრაელი არის, სახელმწიფო არის. 1948 წლიდან ისევ შეიკრიბა ებრაელი ერი, აღსგა ის ძველი ებრაული ენა, არის პოლიტიკური ცხოვრება, მაგრამ არა ისეთი სოლომონის დროს მონარქია რო იყო, ან დავითის დროს. შემცირებული ტერიტორიით და გაუთავებელი მტრების ალყა შემორტყმული ისრაელი. აბატონო, დღევანდელი ისრაელი. აგერ ეს ისრაელი და მის ისტორია. რამე ჭკო ისავლა ისრაელი, მაგრამ ჩვენ წარმართები უფრო მეტად რო გავქრისტიანით მეტად უკვე გავხდეთ მოსიყვარულე ამ სემიტური მოდგმისა და ანტი როგორც ასეთი სემიტს მოვაშორეთ და ჩვენ ქრისტემ გვასწავლა სიყვარული ებრაელებისაც და ყველა ადამიანებისაც. მათ არ უყვართ ჩვენ.
ისინი მაინც ებრაელებს შიზიან, მაინც უპირატესობას ებრაელებს აძლევენ. რაღა დროს ეგ არის. ამიტომ დაუბრუნდება თუ არა მაცხოვარი ეზრაელს ისაიასთან კითხულობთ რომ დაუბრუნდება. თან როდის 800 წლის უკან, 2800 წლის უკან. ეს 100%-იანი შესრულდება, იმიტომ რომ შესრულდა აგერ დაქცეული სახელმწიფო აღდგა. ვინ წარმოიდგენდა მაგას? ვინ წარმოიდგენდა მაგას, რომ 1948 წელი დაჭირდებოდა, 1000-ს ვიწყებთ 70 წელი ახალი წელთაღრიცხვიდან, თორე სახელმწიფო დამოუკიდებლობა მან დაკარგა 331 წელს ერთიანობა დაკარგა და მერე გაყოფილი სახელმწიფოები ცალ-ცალკე კარგავენ ამას. ჩრდილოეთ სამეფო დაიკარგა და არც არადოდეს არ აღდგება ჩრდილოეთ სამეფო, ესეთ რამე არ არსებობს. ღმერთს არ უთქვია რომ სახელმწიფო ორად გაიყოს, ეს ცოდვის შედეგი იყო. შესაბამისად არ აღდგება ჩრდილოეთ სამეფო, ცალკე სახელმწიფო და სამხრეთ სამეფო. არ ერთიანი ისრაელის სახელმწიფო აღდგება და ყველა ის გაფანტული 12 ტომი გაერთიანდება. შტო. ასე რომ 722 წელს ნახეთ სახელმწიფო იმთავითვე დაწუნებული იყო. 209 წელი აცალა ღმერთმა, 209 წლის მერე საერთოდ მიწასთან გაასწორა და ის ეთნოსიჭრელეც მივიღეთ. სამარიტელები აღრეული იმედ და სამარიტელებს იუდაველებთან კავშირი არ ქონდათ. გახსოვთ იესო ქრისტეს ეპოქაში როგორი მტრულად განწყობილი იყო სამარიტელები და დედაკაცი სამარიტელთან იესოს შეხვედრა. და როგორი ახდენს ისტორიის წარმოჩენას სამარიტელი დედაკაცი იესოს, რომ თქვენ არ იცით სად უნდა ილოცო იესო რო ეუბნება საყვანსაცემე. ის ხომ სიტყვას ბანზე აუგდებს. ესე იგი სამარიტელები იყვნენ მტრულად განწყობილი. ეს აღარ იყო ის ერი, რომელიც იაკობის ოჯახიდან მოდის და ერთიანი უნდა ყოფილიყო. სამხრეთ სამეფო 136 წლის მერე იგივე გზას დაადგება, მაგრამ სახელმწიფო ისევ სახელმწიფოა, მაგრამ არადამოუკიდებელი. ხელიდან ხელში გადადის. დაკარგა მან სახელმწიფო დამოუკიდებლობა 586 წელს. 722 წელი ძველი წელს ის არც იყო. ეს ხელოვნურად შეთითხნილი გაბრაზების სოლომონის შვილის უტვინობის გამო გაიყო ერიორად და შეკოწიწებული სახელმწიფო ეს მიღებული ღმერთიდან კურთხეული არ არის. შეკოწიწებული სახელმწიფოების დიდხანს ურთიერთობა არ უწერია. ძალიან ბევრი შეკოწიწებული სახელმწიფოები არიან დღეს მსოფლიოში. ერთ-ერთი შეკოწიწებული არის საქართველო და ეთყობა. ამიტომ ამ შეკოწიწებული სახელმწიფოს დიდხანს არ ექნება ურთიერთობა თუ ასე გააგრძელა. მით უმეტეს არავინ ისეთ მკრეხელობას არ ეწევა დღეს მსოფლიოში ქრისტეს შესახებ, როგორც ეს ქრისტიანიერი ქართველები. ებრაელები გასაგები არ იღებენ ქრისტეს. იუდაველები არიან, იუდაიზმში ზიან, რა თქმა უნდა, მას ღმერთი დაუბრუნდება. და ესეც აღწერილი არის ჩვენ ამ წინასწარმეტყველის ისაიას, ზაქარია, დანიელი და ეზეკიელი. აპოკალიფსი. ასე რომ ამას რო ვსწავლობ ჩვენ გვაოცებს ისრაელი ერის ამჟამინდელი ისრაელის ერის ისტორია და ეს პოლიტიკური ცენტრის ეპიცენტრია რო იცოდეთ. აი ვინც ამას ყურადღებას არ აქვს ძალიან ცდება და სიმძიმის ცენტრი გადააქვს მოსკოვი, ვაშინგტონი. არა, ესენი არიან იმდენად რამდენადაც ისრაელიერი არის. ხედავთ იქ ისრაელიერი ჩასახვიდან არის და ბევრი სახელმწიფოები გაქრა. ბიბლია ეს გვასწავლა. იგივე მდგომარეობაში ვართ. ისრაელიერი ეპიცენტრია და ჩვენ ვართ მის ირგვლივ ყველა. უბრალოდ ისრაელიერი არ იღებს ქრისტიანობას, არ ნიშნავს იმას, მაგას გადაუვაროთ და ანტისემიტური განწყობით იყოთ ქრისტიანი, ანტისემიტური განწყობით არასოდეს არ არის. ამიტომ ქრისტიანები გაფანტული მსოფლიოში და მათ რიცხვში ებრაელებიც იქნებიან დარწმუნებული იყავით. ეს რო შესრულდება ეკლესიის ეპოქა რო დასრულდება, სულ ბოლო უკანასკნელი წარმართი რო გაქრისტიანდება, ღმერთი უბრუნდება ისრაელს, იმ ისრაელს, რომელსაც დღეს უყურებთ. სახელმწიფოს დაშლა არ ემუქრება, გაქრობა არც დაპყრობა, მაგრამ პრობლემები არ გამოელება. და სწორედ ეს პრობლემები და დიადი ურვის ხანა სწორედ ეს არის. ესე იგი, დიადი ურვის ხანის დროსაც, როცა იქნება ისრაელიერი ერთ-ერთი სამიზნე იქნება მსოფლიო სხვა სახელმწიფოების თვალთახედვიდან. ერთ-ერთი სამიზნე. და სულ ბოლოს მთელი მსოფლიო ანტისემიტური განწყობით დაირაზმება ისრაელისკენ. მაშინ ჩაერევა ღმერთი და ამით დასრულდება პლანეტის ისტორია. აი ეს არის ჩვენ წინ. ხოლო ამას ვარი უთხრათ, არ ვისწავლოთ კარგად და ჩვენ დავკავდეთ რელიგიური წარმოდგენებით და თქვენ გონიათ ასე სამოთხეში ხვალთ? მაშინ ყველა თავისი რელიგიური წარმოდგენებით შევა სამოთხეში. ქრისტეს ვინც უარყოფს, ვერავინ ვერ მივაქ ღმერთთან. ეს იქნება ინდუსი, ეზოთერიკი, ფილოსოფოსი, გონიერი, ნიჭე, გამორიცხულია. ხსნელს ვინც არ მიიღებს, ღმერთთან არ იქნება. არ ვიცი სად იქნება. როგორი დიფერენცირება იქნება და რატო უნდა იყოს ერთად პლატონი და პლატონის სიმბოლო ესე იგი ინტელექტუალური და ასეთი მორალური ინტელექტუალური პიროვნება და ვიღაცა გათახსირებული ერთ. მე ეს არ ვიცი. ფანტაზიებს ვერ გავაქანებ დანტესავით, ჯოჯოხეთის წრეები და სხვადასხვა წრეებში რომ მოათავსა ცოტა ინტელექტუალები მაღალ იმაში მოათავსა დაბალი დონე დაბლა და ფსკერზე სუ დაბლა ჯოჯოხეთში იუდა. ეს პოეტის ფანტაზია არის. ბიბლია ამაზე არაფერს არ გვეუბნება, მაგრამ დარწმუნებული ერთნამეში ბიბლია იმას მეუბნება, ვინც უარყოფს მხსნელს, მამა ღმერთს გამოგზავნის. მამა ღმერთიც უარყოფს მას. იმიტომ რომ მან ეს გაწირა და შენ კიდე
ამის გარეშე გინდა მოიპოვო ხსნა, შენი კაი კაცობით, შენი განათლებით, შენი ეროვნებით, ნუ რას უკაცრავად. ისრაელი ამასაც დაადგა. ესე იგი ცოცხალ ღმერთს თანდათან შორდებიან. და მოვიდა კაცი, ღმერთ კაცი მოვიდა, როგორ მოექცნენ რა. ეს იმთავითო ნაწინასწარმეტყველო, მაგრამ რა მოხდა ესეთი, თან რა დეტერმინირებული არ ხარ, შენნებით აკეთებ ამას. რა ხდება ეს ახლა, იმიტომ რომ სატანა ხო გააქტიურებულია. უცნაურია აი ეს სურათები 800 წლით ადრე, ლაპარაკი არის პირველი საუკუნე და მერვე საუკუნე. ჩვენიდან 2800 წლის უკან. ისაია ეს ცხადად ეს სურათი ვინაჩვენა? გამოცხადება. ღმერთმა შთაუნერ გააჩვენა და ისაიას გული როგორ შეტოყდებოდა ალბათ რინიცის. სწორედ აი ამას აწვდის და ეუბნება თავის ხალხს, რომლებსაც ყური არ შეუპარტყუნებიათ. საიდანაც ჩანს ეს 126 წლის მერე ნაბუქოდონოსორი მიწასთან ასწორებს იერუსალიმს. 586 წელი ძველ წელთაღრიცხვით. 126 წლის მერე ხალხო. ესე იგი 722 წლიდან 126 წლის მერე, რომელიც არის 586 წელი ძველ წელთაღრიცხვით. დღეს ჩვენ გვაკლია ისაიები, ირემიები. რატომაც აღარ არის საჭირო ღმერთი არ წამოაყენებს არც ერთ ერიდან ადამიანებს, წინასწარმეტყველებს და არ ალაპარაკებს, მაგრამ წამოაყენებს ყველა ერიდან საღვთო წერილის მასწავლებლებს. და იმას ყური უნდა უგდოს ადამიანებმა მოყოლებული 2000 აგერ პირველი საუკუნიდან. პირველი ასეთი მასწავლებლები ვიცით ვინ იყო, კანასკლად მოციქულები წავიდნენ, ეკლესიის მასწავლებლები, ჭეშმარიტი გაგებით, ეკლესია ტაძრები არ იგულისხმება. ჩვენამდე ეს წიგნები მოაწესრიგეს სულიწმინდის მეშვეობით, კარგად რედაქტირება დაუკეთეს ღმერთის დახმარებით და ჩვენთან ასე უკვე კორექტირებული და გასწორებული სულიწმინდისთან მოვიდა ჩვენამდე. ახლა კი უფლება ჩვენ არა გვაქვს ამას კორექტირება გაუკეთოთ და ჩვენ გადავაკეთოთ და მოვირგოთ ჩვენ რელიგიურ წარმოდგენაზე. აი, ჩემი შინაგანი მოთხოვნილების შესაბამი რელიგია მჭირდება და ვეძებ ბიბლიაში და მივაგენი რაღაც ადგილი დენომინაცია შევქმნი. ერთმა ერთი, მეორე და ასე შეიქმნა ქრისტიანული დენომინაციები ათასობით. ასევე სახელმწიფო რელიგიები, ორი უძლიერესი, ხომ, კათოლიკური და მართლმადიდებლური, პროტესტანტული მესამე. და ამას უპირისპირდება სახელმწიფო იუდაიზმი. ამათ შორის ომი იქნება, მაგრამ იქნება. როგორ შეიძლება ებრაელმა იუდაისტმა მიიღოს ქრისტიანული ამერიკა, ქრისტიანული ევროპა, ან ქრისტიანული მართლმადიდებლური არც არის ქრისტიანული საქართველო. მტრობა აუცილებლად იქნება. სადაც ჭეშმარიტად ღმერთმა არ შეაღწია გულებში, რას ვიტყვევთ თავს ჰუმანიზმით გინდა ჩვენ ერთმანეთს შევაყვაროთ თავი? ეს ხო სისულელია, ცოდვილი ადამიანი ჰუმანიზმით თავს ვერ შეაყვარებს ვერავის. სადღაც გამოხეთქავს ეს ფეკალური შინაგანი განწყობა და მიასხამს იმ ადამიანს, გამიგეთ? რამდენ ხანს უნდა იტყუო თავი ამ მიყვარხარ, როცა იქნება ბუშტივით გასკდები. და გადმოიღრება რა? რაც სინაგვეა შიგნით ის და რამდენს გადმოღვრია იმ შეყვარებულ ადამიანებს, რომლებიც გვიმტკიცებდნენ სიყვარულობანას, გამსახურდიასას, იმას და რამდენი ნაგავი გადმოაფრქვიეს. როგორ გვაყვარებდნენ ბიძინა ივანიშვილს და ეხლა როგორ გვაზიზღებენ. თქვენთვის მომიდი ეს მაგალითები. ან სტალინს როგორ გვაყვარებდნენ, მე როგორ შეგვაზიზღეს, მე ესევ შეგვაყარეს, ეხლა ისევ გვაზიზღებენ. ან კომუნისტებს როგორ გვაყვარებდნენ, თავს და ვის არ უყვარდა თავს აძროდნენ, ეხლა გვაზიზღებენ. რუსებს გვაყვარებდნენ, ეხლა გვაზიზღებენ. გაგიჟდებით პირდაპირ. ცოდვილი ბუნებაა ეს ბიბლია გვეუბნება. ამიტომ როგორ გამთავისუფლდე მე ცოდვილი ბუნებისაგან. აი ეს საბუთი იმისა, თუ როგორ უნდა გამთავისუფლდე. რწმენით სასწაული ეს მადლით გადარჩენა. არაფერი არ არის საჭირო. იესო ქრისტეს განცხადებულად მიღება, დაჯერება და შენ გონებაში ამის შემოსვლა და აი ის წყურვილს გიჩნს მასთან ურთიერთობისა. ესე იგი მუდმივი წყურვილი რო გაგიჩნდება, ადასტურებ რო ქრისტიანი ხარ. და მოვალეობაში თუ გადადიხარ, ადასტურებ რო რელიგიის წარმომადგენელი ხარ. სწორედ ცოცხალი ღმერთის შემყურე ისრაელმა ერმა დაადო თავი და დაიწყო რელიგიის თაყვანისცემა სხვადასხვა სახელმწიფოებიდან შეურია და ასე ღმერთმა აი ეს დიდება, რომელიც დიდებაც ახლდა ამ ერს, ტაძრითანაც გავიდა, მაგრამ მოსახლეობიდან წამოაყენა ეგრეთ წოდებული წინასწარმეტყველები. ეგრეთ წოდებულიც კი არა, ნამდვილად წინასწარმეტყველები. ამ ადამიანებით ესაუბრებოდა, არც ერთი არ დაინდეს, სულ ყველა აწამეს. თითქმის დააზრდებდნენ ჭორს. ვერ დავასახლეთ წინასწარმეტყველს, რომ ჰაერში გაებურთავებინოთ. რა დღეში იყვნენ, ხო ეს მოყოლებული ისაიადან მალაქიამდე. ამათ გინება, ლანძღვა არ დაკლებიათ. ყველა წინასწარმეტყველს ამას იესოც ადასტურებს ახალ აღთქმაში. იგივე მდგომარეობაა დღეს. დღეს წინასწარმეტყველი არ წარმოდგება, იმიტომ რომ დასრულებული არის საღვთო წერილი ყველა ენაზე, თითქმის ყველა ენაზე და ყველას გულებთან მივიდა, მაგრამ ყველას არ აქვს სურვილი იმ წყურვილით, იმ ჟინით იყოს, რომ დაეწაფოს ამ სიცოცხლეს სიტყვას და აქედან დაიწყოს მისი ცნობიერების გაფორმება და მისი გულის მოდრეკა.
ჩვენ გვეუბნება ღმერთი რომ გული მოდრეკილი თუ არა გაქვს, შენ ქრისტიანი არ ხარ. მოთვინიერება ესე იგი. და დამჯერი ხარ. ჩვენ კი შევცვალეთ ჩვენი რელიგიური წარმოდგენებით. შევუღამეთ აი ეს რელიგიური წარმოდგენა თანამედროვე ტექნიკურ განვითარებას. ესე იგი მოვარგვეთ ცოდვილი სამყაროს ქრისტიანობა. გამიჯვნა კი არ ხდება. შეგვეება ადაპტაცია და სხვა სიტყვებით სიმბიოზი და კოჰაბიტაცია თუ გნებათ ფრანგული სიტყვა. ეს ხომ სახეზი არის. ლიბერალიზმი ეს გააკეთა. რა არის ლიბერალიზმის დანიშნულება? ტექნოლოგიური განვითარებას პროგრესული რო დაარქვეს, მოარგონ ქრისტიანობა. ამიტომ თანადროული ეპოქის შესატყვისი ქრისტიანობა მივიღეთ და ამას პოსტმოდერნისტული ქრისტიანობა ქვია. მოდერნიზმის სოციალური ეპოქა გვთავაზობს მოდერნისტულ გაგებას იესო ქრისტეზე. მაგრამ კი არ გაუქმებიათ ქრისტიანობა. პირიქით, მაგარზეობაშია, სიამაყით აცხადებენ, თურმე 88% ქრისტიანია საქართველოში, ამერიკა ხო ქოხს დამძვინვარებს, აქ ყველა მორწმუნეები ვართ. ჩვენ ვიყვებით მორწმუნეთა პლანეტაზე. მე მორწმუნე პლანეტა კი არ მაინტერესებს. ცოცხალი ღმერთი სად არის? ვერსად ვერ ნახავთ ჩვენ ცოცხალ ღმერთს გარდა საღვთო წერილს. ამიტომ ეს ერთ-ერთი მანდიდან გამოდის ეს სასწაული და ამიტომ არის თხოვნა ღმერთო გამიხსენ თვალები, რომ დავენახო საოცრებები შენი ჯულის, რომელმაც უნდა მოახდინოს ჩემზე გენერალური ცვლილება. ესე იგი სასწაული უნდა მოხდეს. ამ წიგნის კითხვას სასწაული ახლავს თავს. სასწაული მატერიალური კი არ არის, ხატებიდან კი არ არის სასწაული. ამ ცოცხალი სიტყვის გაცოცხლებაა ჩემგონში სასწაული და ამის ნაყოფია ჩემი მოქმედება, ჩემი აზროვნება. სხვანაირად არ შეიძლება იწოდებოდეს შენ ქრისტიანი. სხვანაირად ხარ კერფთაყვანის მცემელი და გეშინი ამ სიტყვის. თქმისა რამე თუ სატანამ ქრისტიანული ტერმინოლოგიით კოსმეტიკა გაგიკეთა და თავს ქრისტიანს უწოდებ. ნაყოფი რა არის? ეგრეთ წოდებული ქრისტიანი რუსეთი და საქართველოს ნაყოფი რა არის? დამხობილი ერთი ქვეყანა და მეორე ქვეყანა. ასეთი სიმდიდრის პატრონი რუსეთი შეიძლება ასეთი ჩაფხავებული ცხოვრებას ეწეოდეს, მარტო მოსკოვი რო არის და ლენინგრადი. ნებისმიერი რიგით რუს მოსკოვის საზღვარგარეთი როგორია? ასევე თბილისი იქცა საზღვარგარეთად. რომელიმე ჩუმლაყიდან და რომელიმე მიყრუებული სოფლიდან კაცი რო ჩამოდის, გონია საზღვარგარეთი იმყოფება და აღარ უნდა იმ სოფელში წასვლა. ყოვლის მემცველი ხომ არ არის ქრისტიანობა დღეს. არ მოიცავს ჩვენს სიღრმისეულ ქვენაგრძნობებს და არც შეიძლება ასე იყოს. იცით რატომ? არ თulis ადამიანი თავს ცოდვილად. არა. ცოდვილი ბუნებად კი არ თulis თავის თავს. ცოდვის რაღაც ფაქტებს რო აფიქსირებს ჩადენილს, ამით უნცულდება ტაძარში და მღვდელს პატიებას თხოვს. მაგრამ ის კი ვერ გაუგია რომ ცოდვილი ბუნებისა გამოს ცოდავ და ამას შენ ვერანაირად ვერ გამოისყიდი შენ ამ მიტევებით და მოტევებით. ქრისტე უნდა მიიღო გამომხსნელად და უნდა დაიბადო. ამიტომ აი ეს ბირთვი, დაბადების ბირთვი, აი ესეც ერთ-ერთი სასწაულთაგანი სასწაული არის, რომელიც თურმე დაბადება შესაძლებელია, აღორძინება და იესო ქრისტემ ეს ამბავი შემოგვიტანა, როგორც ის დაიბადა, აღდგა, გითხრა, ჩემში კაცობრიობის ახალი ერა დაიწყო. ედემში ესე იგი ჩადენილი ცოდვის შედეგად ადამში დაბადებული ყველა ცოდვილი პიროვნება გააუქმა და ახალი ხელშეკრულებას დევს ახალ ადამიანთან. ძველთან არ დადევს. ძველი გააუქმა. თუ შენ ძველი ადამიანი ხარ, იესო ქრისტეს აღქმა შენზე არ მოქმედებს. გააგრძელე შიულაშვილთან სიარული და ვნახოთ რომელიც სამოთხეში ამოყოფ თავს. და ამერწმუნეთ ბიბლიის თანახმად ვერავინ ვერ დაიმკვიდრებს სათვისუფლებელს, ვინც ქრისტეს უარყოფს, როგორც დავამატებ თავის ხმლეს და არა როგორც თავის რიტუალების შემსრულებას. იესო ქრისტემ რიტუალები გააუქმა. რიტუალები არ გვჭირდება ჩვენ. გავამარტივოთ, ჩვენ გვჭირდება ახალი ადამიანი და ახალი საზოგადოება. ახალი ადამიანი და საზოგადოებას ადამიანი ვერ შექმნეს. კომუნისტები ცდებოდნენ, როცა ევგენიკის თეორიას აყალიბებდნენ და ახალი ადამიანების გამოჭედვას აპირებდნენ ძალით. გამოვიდა რამე? არაფერი. ამიტომ ხედავთ, ღმერთმა მაინც თავისი გაიტანა. გაიტანა კიდევაც, იმიტომ რომ კომუნისტების შექმნილი კი არ არის სიცოცხლე. სიცოცხლეს ფუძემდებელი, სიცოცხლის აბსოლუტური წყარო ღმერთია. ამიტომ ჩვენც მარადიული სიცოცხლის არსებანი ვართ და თუ ღმერთთან არ დაბრუნდებით, გავაგრძელებთ ყოფნას მარადისობაში ღმერთის გარეშე და ტანჯვა მუდმივად გადაიქცევა. ახალ დროებითია. ამიტომ არ დააყოვნოთ მეგობრებო, ფიქრით იმაზე, ნამეტანი წუთი სოფლის ფიქრით რო ვართ გადაცებული. რომ განმარტოვდეთ ეს ერთი დღე მაინც გამოყავით, კვირა ერთი დღე. უფლისაა, ხომ? უფლის დღე თქვენ ცხოვრებაში ერთი დღე გამოყავით. კარგია რომ მთელი 7 დღე, კვირა ესეა დაყოფილი 7 დღე, 2 წუთი მაინც იფიქრეთ, დილას აღამოს მაინც. და ეს მაშინ მოხდება, როცა ისეთი წურვილი გექნებათ, როგორც ფიზიოლოგიური წურვილი წყალს ითხოვთ. აი ესეთივე სულიერი წყალის მდინარე მანდედან მოდის. ეს უყურწითელი ზოლივით გაზდებს ბიბლიას. ეს ერთგვარი ლაიტ მოტივი არის, ხომ? ძირითადი აზრი, ლაიტ მოტივი.
გამოხსნილები ვართ. როგორ იმით უსმენდა, ნეტარ რამდენი უსმენდა ისაიას ამას. აი არ არის აღწერილი, იმიტომ რომ მათ ხალხის წამყვანების არ არის. აქ ისაია ღმერთი ლაპარაკობს და ჩვენ უსმენთ მაგას. დღევანდელი ისრაელიც, აი მე ისრაელის მიდან ვუყურებ. დღევანდელი ისრაელი ამას რო აღიარებს ამ წინასწარმეტყველებს, დაწერილებს და მოსეს ხუწიგნობს. ისაიას ამ ვერაფერს ვერ კითხულობენ. აგერ იესო ქრისტეს არიღებს იუდაიზმი და ეს კაცი გველაპარაკება იესო ქრისტეს 53 თავი სულ ცხადად არის აღწერილი იესო ქრისტეს ჯვარცმა. და როგორი მეტაფორები, არ როგორ ცხარი დუმს პარცვის დროს ნახე ისი ამას ხმა არა მოგაი, გადაირევით როგორი მუხლებია, ხო? ცხადზე უცხადესია, მეგობრებო. როგორ არის დაბრუნებული გონება ისე რომ დღევანდელი ებრაელის ისე იუდაიზმშია ყულულები, ქუდები, დასაცმლები, ქალები და გონიათ რომ ამით სამთხის შევლენ. ამიტომ მათ რისხვა დაატყდებათ თავზე. სახელმწიფო არ იქნება განადგურებული, მაგრამ ეს პრობლემები მიიყვანს იქამდე რომ ანტიქრისტე დაიწყებს ძლიერ აგრესიას და ამ დროს ქრისტიანები ვინც იქნებიან დედამიწაზე არ მოესწრებიან. ვინც ცოცხალი მობრუნებული დახდება, ატაცებული იქნებიან. თესალონიკელების პირველი წერილის 4 თავის მე-16 მუხლში პავლესაც უწერიეს. არა მარტო იმ აპოკალიფტურ წინასწარმეტყველებს, რომლებიც ძველ აღთქმაშიც გვხვდება ჩვენ და ახალი აღთქმა იოანესთან გამოცხადების სახით როა დაწერილი. და ნუ გონიათ ერთმა მეორისგან გადაწერა. ძალიან ლიბერალ დეფექტიან თეოლოგს ესე გონია, რომ იოანემ გადაწერა ადრეოგი, გადაწერა ეზეკიელთან. რა ყიღა 47 თავში ეზეკიელთან, ზუსტად იგივე წერია, რაც აპოკალიფსის ბოლო თავებში წერია. არავით არის გადაწერა. გადაწერა, გადმოწერა, გამოცხადება, მაშინ ამით შეურაცხყოფას ვაყენებ ჩვენ ღმერთს. ის ღმერთი, რომელიც ეზეკიელს ეცხადებოდა, იოანეს რა, საწინააღმდეგოს ეტყოდა? როგორ ფიქრობთ? თუ წიგნი მოუტანა იქ ეზეკიელ და აქედან გადაწერაო. აი რა პრიმიტივი უნდა იყოს ადამიანი პრიმიტივი, რომ ასე დეფექტიანებით კითხულობდი ამას. ასეთ იმას რაღა აზრი აქვს ესეც წაკითხოს. როგორ გამოცხადებას უარყოფ ბიბლიაში? მაშინ ეს წიგნი რატო კითხულობთ? ეს გამოცხადება. გვეცხადება ღმერთი. ახლა ჩვენ უკანასკნელ პერიოდში გამოგვეცხადა აგერ ძეში. ძიდან მოწესრიგებული წიგნები ამ ხალხის მეშვეობით, აგერ 66 კანონიკური წიგნი ჩვენ დაგვიდო ყველა ენაზე თითქმის. ყველა ცივილიზებულ ენაზე ეს წიგნი დებს, იცით თუ არა თქვენ. მაგრამ ამ ბოლო დროს დაიწყო ამ წიგნების დამახინჯება. სხვადასხვა გამოცემებმა დახვეწეს თარგმანები. უფრო და უფრო ამართლებენ თარგმანებით იმ დენომინაციებს, რომლის წარმოადგენლები ცოდვილი ადამიანები არიან და დაირქვეს პასტორები, მღვდლები და 1000 პრისტები და დეფექტიანები. აი სწორედ ლიბერალიზმმა ისეთი რამე გააკეთა, რომ სრულიად წაართვა ამ წიგნს ღვთაებრივი დანიშნულება და აქციერთ რელიგიურ სახელმწიფოებად და ცდილობენ მის კოსმოპოლიტიზირებას. საერთოდ გადაქცევას და ამის ის არის ერთ-ერთი შედეგი ის, რომ ეკუმენისტურმა მოძრაობამ დაიწყო და ყველა ამ რელიგიის გამაერთიანებლებს მოუწოდა ერთი ღმერთის აღიარებისაკენ და ყველა თავიანთი რელიგიური წიგნებით მოდიან და აჯერებენ. ეს არის ახალი ერა. ახალი ერა, ახალი გაგება მოიტანა ღმერთზე, წარმოადგენს პოსტმოდერნისტული გაგება, ასეთი არის მეგობრებო. იყო ქრისტიანი ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ შენ იკვებები საღვთო წერილიდან და არაფერი სხვისგან. მაშინ ხარ ქრისტიანი, თან ამის ნაყოფებს თავად გრძნობ, როგორ ხდება ფორმირება თქვენი აზრებისა, თქვენი გონებისა და შიგნით სიხარულია, სიმშვიდეა, სიყვარულია და აფრქვევს სიყვარულს. იმ გარემოში, რომელშიც ვართ, თუ ამას საჭიროება ითხოვს, ვამხილოთ ფსევდოქრისტიანობა. ვამხილოთ ისე, როგორც მყეფარე ძაღლები და დავაფრთხოთ ეს სატანის შუამავლები, ანგელოზები, დაცემულები. ამას აქაც ვკითხულობთ ისაიას ამ ორ თავში, რომ მიაქციეთ ყურადღება. გულისყურია მეტი საჭირო კითხვის პროცესში და გემოსაც გავუგებთ. მე არ ვიცი თქვენი, მაგრამ თითეული მუხლი რომელი დავიზეპირო. მიხდება ჩახედვა, მინდა რომ სუზეპირად ვიცოდე რა. ხა სიმფონიას ავითემდეს. სიბრძნეზე ახლა არც ვილაპარაკოთ რა. ამას ვერ შეედრება ვერანაირი ადამიანური სიბრძნე. რა არა მაქვს წაკითხული, აუცებს ადამიანის სიბრძნეები მოყოლებული კონფუციდან დღემდე. იქით აღარ გავალ, ხო? და ეგვიპტის ელაპარაკებით ამა რო გამაუცა ბიბლიურმა სიბრძნეებმა, არც ერთ ადამიანს მე ესე არ გავუცები ვარ. არ გინდა ესე დაწერო და მივხვდი რომ ეს ადამიანის დაწერილი არ არის. ადამიანური სიბრძნეებს ვასხოვებ. ვერა რა, ადამიანური სიბრძნეებს ვიმახსოვრებ ძალიან ადვილად. იმიტომ რომ ჩემში არის ადამიანი, ხო? მეც ადამიანი ვარ. ეს როგორ დაწერა? შეიძლება ეს ადამიანს თავში მოუვიდეს? ვიც ეჩვეიტანს იმაში რომ ბიბლია არ არის გამოცხადებით, ძალიან ცდება. საწყალი. სატანა აკეთებს ამას. სატანა. და გადაკეთებაც იწყება ისე. ბიბლიის გადაკეთება ადამიანურ დონეზე. და არის ესეთ ისე. იცი რა, ეს ამ ადამ ეპოქაში დაიწერა, იმას გადაცა, აქ ესე არ ვიგულისხმო და ლიბერალიზმი ეს გააკეთა სწორედ. დატოვეს წიგნი, მაგრამ ადამიანური ანთროპოგაგებით და ამით დაიტეხეს თავზე უბედურება.
იყო ქრისტიანი და ქრისტეს ღვთაებრივი ძალა გამოაცალო, მაშინ ეს ადამიანი იყო მარტო რელიგიური მოღვაწე და უკვე ჩვენ კონფლიქტში შევდივართ მუჰამედთან, შევდივართ ბუდასთან. და რით ახარ მაშინ შენ უკეთესი, როცა ადამიანურ ბუნებას დაუტოვებ იესოს, რატო გონია რომ ეს არის უკეთესი და არა ბუდა და არა ვთქვათ მუჰამედი? მაგრამ როცა ქრისტეს ღვთაებრიობას დაუბრუნებ და 100% ღმერთია, მაშინ იჩრდელება ბუდაც, იჩრდელება მუსულმანის და გინდა რომ მუჰამედის და მისი მიმდევრების და ბუდაც ქრისტე შეიტანო. და ევანგელისტები ამას აკეთებდნენ. შეეტანათ მაგ სივრცეში ცოცხალი ღმერთი, რომელიც ყველას კუთვნილება, რომ ისინი არ დაბადებულან ბუდისტებად. ყველა დავიბადეთ ადამიანში ცოტა დაცემულები და გაიწელა რა ცოტა სამყაროში, ისე დავშურდით ერთმანეთს ფერით, ერით, გენეტიკით და ყველაფრით, რომ გონია რომ ინდუელები სხვა პლანეტიდან არიან, ჩინელები სხვანაირები არიან. ყველა ადამიანიდან ვართ, ჩინელიც, ინდუსიც, ქართველიც. და ნუ გონიათ რომ მუშავდება საქართველოში რელიგია, რომელიც ქართული რელიგიას აფუძნებს, რომ ქართველები არიან მხოლოდ და მხოლოდ აი ქართველები ვართ. ისრაელს წაართვეს ესა, აღთქმა ქართველ როგორც სახელმწიფოსთან ღმერთს არ დაუტია. არავისთან, მხოლოდ დადო აბრაამთან და ისააკ გადაეცა იაკობი და ისრაელი. მათ უნდა ეკადაგათ ჩვენთვის აი ეს ცოცხალი ღმერთის რწმენა და იესო ქრისტე ამათ უნდა მიიღოთ. არ მიიღეს იესო ქრისტე გამოიმართა წარმართებისგან. წარმართმა ინგლისმა, ევროპამ, ამერიკამ, საქართველომაც მიიღო, მაგრამ გადაამუშავა ქართულ შეფერილობით. ქართულ პალიტრაზე მოათავსა ქრისტიანობა და თავისი ფუნჯებითა და თავისი საღებავებით, სოციალური საღებავებით შეურია, რითაც მაგარი მკრეხელობა დაიტეხა თავზე. ამიტომ განთავისუფლდეთ ამ სისულელეებისაგან საქართველოში როა იქნებ გვეშველოს და მხოლოდ ქრისტე დავაბრუნოთ, მხოლოდ ბიბლიური ქრისტე. ბიბლია დავიჭიროთ ხელში და ბიბლიის მასწავლებლების დეფიციტია საქართველოში. განათლებულის, ძალიან ძლიერი, შეყვარებული იესო ქრისტეზე და მორწმუნეები. აი მე მითხარით თქვენ ნაყოფი. ეხლა კი ნაყოფი ისეთია როგორც რელიგია. რა არის ნაყოფი საქართველოში? დაქცევა, გაქცევა, კორუფცია, მაიმუნობა, მამაძაღლობა ყველა სფეროში, იტყვება პოლიტიკოსი, იტყვება რელიგიის წარმომადგენელი, იტყვება რიგითი ადამიანი, ტოტალური ტყუილია. სიზღი, გაუთავებელი დროსტარება, ხარხარის კდებიან, ჭამენ, მერე ამიმეებს აქანებენ სასქესო ორგანოებს და გვიმტკიცებენ რომ ეს არის ცხოვრება. აი ესე შემოვიდა აბსოლუტური მაგივრად რელატივიზმი და მე ვეღარ გავიგე როგორ შევაგუეს ბიბლიურ წარმოდგენებთან. ამიტომ ბიბლია ერთადერთი სწორი წარმოდგენაა დღეს. ამის სწავლაა კარგი. ევროპამ ეს კარგად გააცნობიერა რეფორმაციის პერიოდიდან, მაგრამ მივიწყება იმის თანდათანობით იგივე მდგომარეობაშია ევროპა, ამერიკა, რაც ისრაელი არის ახლა აი ისაიას პერიოდი. როგორ დაშორდნენ ნელ-ნელა ნახეთ, ეზეკიელისთან უკვე ვკითხულობთ იმას, ეზეკიელი უკვე ბაბილონის ტყვეობის წინასწარმეტყველია, როგორ მიატოვა ტაძარი, აი სოლომონის სახელს რო უკავშირდება, ღმერთის დიდება წავიდა, დატოვა. ისევე როგორც დღეს დატოვებული არის, ძალიან ბევრ ეკლესიებში ღმერთის დიდება არ არის. ისთვის დაწანწალობენ, რა უნდათ? იმიტომ რომ ღმერთმა თითოეული ადამიანების გულებში შემოაღწია. ახალი აღთქმა ჩვენ ტვინში და გონებაში დატო. რამხელა უპირატესობა გვაქვს ქრისტიანებს. მე აღარ მჭირდება ტაძარში სირბილი. მე მჭირდება გაერთიანებისთვის იმ ცოცხალ ადამიანებთან, ქრისტიანებთან თუ არის იმ ტაძარში, შენობაში შეკრებილი ადამიანი, სადაც ყველა ერთ ბიბლიაზე ვისაუბრებთ. ახლა ქართულ ტაძრებში მათ სატანაა გამეფებული. თავისი შავი ფერით, სევდით, დარდით, ტკივილით, აგრესიით და აგრესიული საქართველოს სახეზია. აქცეული და გაქცეული. შემოსევები გარეთ კუთხიდან. სხვის კმაყოფაზე დამჯდარი საქართველო. ყვებავს წარმართი ერი, მუსულმანური ერი ყვებავს. და თვით ერთ მორწმუნე რუსიც კი შენი მტერია. ამიტომ რანაირი ერთი რწმენა ეს, სიძულვილის ერთი რწმენა, რა ეშმაკათმიდა, რომ არც რუსი არის ქრისტიანი და არც ქართველი. ორივენი რეგვენები არიან და ორივე იყენებს ქრისტეს სახელს. ველას თავისებურად მიუძღავს მაცხოვარი. მოდი ამ თანამედროვე სინამდვილიდან ჩვენ კარგად გავერკვეთ ამ სინამდვილეში და მოდი ვთქვათ, ვინ უწოდებს თავის თავს ქრისტიანს? უწოდებთ თქვენ თავს ქრისტიანებს. იცით რა არის ქრისტიანობა? ხარ მე ქრისტიანი? ნუ შემოიფარგლებით რა რიტუალებით, რომელიც სახელმწიფომ დაგიწესათ. სახელმწიფო, რომელიც კომუნისტებთანაც თანამშრომლობდა, ეს რელიგია, ახლა ოლიგარქების რელიგიაა. ეს ხომ ოლიგარქების არის. ფინანსური ოლიგარქების, პოლიტიკური ოლიგარქების და ყველანაირი სოციალური და თუნდაც ხელოვანი ხალხიც ესეც ოლიგარქებად ჩათვლი მას გავაფართოვებ ამ ცნებას. აი ეს ადამიანის არის. აბა გასახარებაში წავიკითხოთ, ქრისტევისია. აბა მდიდარი ჩოვიდა რა შედის ტაძარში და მებაჟე. ვისი არის იესო? ის ვინც თვითონ აღიარა რომ საჭიროებას წარმოადგენს ჩემთვის ღმერთი, იმიტომ რომ ვიგინდა რა ვარ და შემიწყალე ღმერთო მეწოდვილი.
ასე იძახდა მათე მებაჟეს სინონიმი ცოდვად დაცემული ბუნებისა და სიმბოლო ცოდვილი ადამიანის. ამან ეს შეიმეცნა, რომ ქრისტეს გარეშე ამას არაფერი არ იშველება. სამაგეროდ აგერა რელიგიური არისტოკრატი. რა მაგარია, ხო რა ხოტბაში ასხა საკუთარ თავს. ტაძარში მივიდა თავის საქებრად. ასევე მღვდლები დადიან თავიანთ ტაძრებში, როგორ არიან სულ პატაშვილები, გიგრაგი, როგორ არიან. შემომხე პიედესტალზე ამბიონიდან ზიან. როგორ შეესევია ავაზაკები იმ ტაძარს, რომელიც სახელი უკავშირდება მაცხოვარს, რომელიც ბიბლიაშია ჩაწერილი და პირველი ტაძრის, მოძრავი ტაძრის ესკიზები მან შემოგთავაზა კარავის სახით. გახსოვთ ალბათ, ხო? და მერე უკვე სოლომონის სახელს რო უკავშირდება, აი ეს ტაძარი სადაც თანდათან დავიწყებას მიეცა და მიწასთან გასწორდა ეს ტაძარიც და მის ადგილზე არასოდეს აღარ წამომართულა ეს ტაძარი, ვიდრე ჰეროდეს დროს უფრო გააფართოვეს, მაგრამ 46 წლის მერე ისევ იესოდან რამოდენიმე წლის თავზე, სადღაც 40 წლის თავზე, 70 წელს ქვაქვაზე აღარ დარჩა, როგორც იესო თქვა. აი იმ დიდებიდან აღფრთოვანებული მოციქულები რო შეუყურებენ რა მაგარია და იესომ წარმოთქვა. ამ ტაძრიდან ქვაქვაზე აღარაფერ დაადნეს, მართლა ისეთი ხანძარი იყო. დადნა და მას მერე დღევანდელი ჩათვლით არ აშენებულა. მაგრამ როგორ ფიქრობთ, არ აშენდება? როგორც ისრაელიერი აღდგა 1948 წლის მერე, ასევე დაბრუნდება ეგ ტაძარი იმ ადგილზე, სადაც ახლა ომარის მეჩეთია. ღმერთს ეგ შეუძლია. ასე რომ მათ დაჯდება მეორეთ მოსვლის დროს იესო ქრისტე და მსოფლიოს ეყოლება ნამდვილი უფალი. და მას ეყოლება ის დამხმარეები, რომლებიც განდიდებული სხეულით მასთან ერთად მოვლენ. მე ყველას უსურვებ, რომ ქრისტესთან ერთად ჩვენც ყოფილიყავით და ვიქნებით იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ხსნელად იესოს მივიღებთ და არა სახელმწიფოს მიერ მითითებით და დადგენილებით რელიგიურ წესჩვეულებებს. ჩვენ არ გვჭირდება ადამიანი, რომელიც გვატყუებს. იმიტომ რომ ღმერთმა ყველა ჩვენთაგანი გაწმინდა, გაასუფთავა და ყველა ქრისტიანი წმინდანია. და ეს არ არის პრეროგატივა სახელმწიფოს ოლიგარქიული მართლმადიდებლების პრეროგატივა არ არის, ვისაც უნდა იმას რო აწმინდავებს. ყველა ქრისტიანი, ვინც იწამებს იესო ქრისტეს მხსნელად და თავის ცოდვილ ბუნებას შეიმეცნებს და იესო ქრისტეს გადაცემს და მადლით აღივსება, აი ეს არის გამართლებული და წმინდანი. ამიტომ გამართლებული მართალს ყოველთვის ადიდებს და ჭეშმარიტი თვალსაზრისით ქრისტიანი არის მართლის მადიდებელი, გამართლებელის. ეს არის იესო ქრისტე. და ნიკოლოზები და ვიღაცეები ნურას უკაცრავად. წარმართები იყვნენ, წარმართებად დარჩებიან და ტყავით გაძორებათ. მოიკითხებათ მას. თითოეულ ჩვენთანგანს, ჩემი ჩათვლით მე მინდა უსურო სწორედ ისეთი რწმენის სფეროებში შესვლა, რომ იოტისოდენა ეჭვი აღარ ქონდეს, რომ ჩვენ გამოხსნელები ვართ. და შესაბამისად თქვენი შინაგანი ის აივსება სიხარულით. თუ სიხარული თქვენ აღარ აგაქვთ ყოველ დღე, თქვენი ქრისტიანობა ეჭვის ქვეშ დააყენეთ. თუ მხოლოდ იბოღმებით, იმიტომ რომ ხელფასი დაგაკლდა, სამუშაო არ არის, რას ლაპარაკობთ ხახნო? როგორ სიხარული არ ექნებოდა იმ ლაზარეს, აი დიდარი და ლაზარე უპირისპირდება, რა დაბოღმილი წავიდა იმ ქვეყნად. სიხარული დასთამაშებდა სტეფანეს. სიხარული ქონდა სტეფანეს. მაგრამ სიხარული არ ქონდა იესოს. იმიტომ რომ მთელი ცოდვილი ბუნება ამან აიღო და საერთოდ ესეთი შეუხედავი კაცი იყო ჩვენ წინ, სრულყოფილი სილამაზის განსახიერება ცოდვამ სახე დაუკარგა და ვერამ ვერ შეხედავდა ესე აღწერილი 53 თავში და მართლაც ესე იქნებოდა. და ეს როგორ კვდება? ღმერთისგან მიტოვებული და აყიყვერის კიდევაც რატომ მიმატოვე მე? აი ესე კვდება ცოდვილი ადამიანი ქრისტეს გარეშე. დამახინჯებული. და როცა აღდგა მაცხოვარი და მასში ახალდაბადებული ადამიანები სიკვდილსთან მიდიოდნენ გაბწყინებული სახეებით, რომელიც ქრისტეს ხედავდნენ. სტეფანე პირველი დამოწმებელი ამ სიყვარულისა. ქრისტიანები იყო ამაშიდაც ჩანს, როგორ ბერდები, როგორ კვდები. მაშინ მიხვდებით ნაყოფით. თქვენ მიხვდებით, რამდენად ქრისტიანები ხართ. არ ჭირდება ცხვისი და ზახილი. არ ჭირდება ის რაკიღაჯუ არ სატარებ და მოინათლე ქრისტიანი ხარ. მონათლეთ, ყველა კომუნისტი ინათლებოდა. ამას არაფერი აზრი არ აქვს. მისტიციზმი არ არის ქრისტიანობა. არც ოკულტიზმი, არც ეზოთერიზმია, რეალიზმია. რეალიზმია და რეალური ღმერთი ელაპარაკება რეალურ ცოდვადაცემულ ადამიანს და დგას კართან კიდე ელოდება. დიდი არის მისი მოთმინება. სახელმწიფოს კარებთანაც დგანა, ელოდება. ვინ შეუშვარო? ჩვენც არ მომიკვდა, აი ეს კარგად არის წარმოდგენილი ფანტაზიით, მაგრამ ლიტერატურული ფორმით დოსტოევსკის ძმები კარამაზოვებში თავი რო არის დიადი ინკვიზიციის ლეგენდა, ხო? ლეგენდა ინკვიზიტორზე.
ხო, როგორ არის წარმოდგენილი? თუ ეს თავი გახსოვთ, თუ არ გახსოვთ, გთხოვთ, წაიკითხოთ, ქართულადაც არის თარგმანი, უკვე მე კარამაზოვი. რუსულში იმიტომ არის კარგი, რომ ეტიმოლოგია მისი არის თარგმნება ქართულ ენაზე, ხო, იმ სოფელში, რომელსაც საქონლის რაღაცა რო ქვია, ქართულად ესე უთარგმნოს, საკუთარ სახელების თარგმნა ხო არ შეიძლება. ამიტომ რუსულში პირდაპირ მინიშნება რანაირი სოფელი, სკოტ, საქონლის ისე თქვა ერთ-ერთ სოფელს, სადაც ის კრება იმართება ოჯახის გარჩევა რომ მიდის ზოსიმესთან. ქართულში და ძირითადად ასს გაიგებთ და ერთ-ერთი ეს თავი შეგიძლიათ მაინც ჩაიკითხოთ და თავისებური აზრი წარმოდგენა შეგექმნათ, ხომ? ჩვენ გჭირდება ახლა ვითარცა ქრისტიანებს, რომ გავარჩიოთ რა ნამდვილი ყალბისაგან. და თუ ჩვენ ეს არ ვიცით კარგად და ისე მოკვდა ადამიანი ქრისტიანი ვარ უიძახის და არ იცის საღვთო წერილის უძვირფასესი ადგილები და საერთოდ არ იცნობს ისაიას ამ 66 თავს, რანაირ ქრისტიანი ერთი მაინტერესებს რა. ამაში შევეჯიბროთ ერთმანეთს. მოდი შევეჯიბროთ ერთმანეთს არ ლანძღვაგიანებაში, არამედ ვამხილოთ ჩვენი წარმართული ბუნება, ჩვენი წარმართი. ავიწყოთ ჩვენი თავის მხილებით და გავიტანოთ გარეთ და თუ ვამხილეთ ჩემი თავი, უნდა ვამხილოთ სხვა მართლმადიდებელი წარმართიც და ნუ გამიბრაზდები. და ამიტომ თითოეული ჩვენთაგანი, მოდი ამაში ვეჯიბრებოდეთ რა, რამდენად ხარ ქრისტიანი კაცო? და მე დამდები ჭოლოკებით კაცო. მე დამდე. საკუთარი თავი მიხედე შვილო დაიღუპები. მე შველა. ღმერთის დამსახურებით მე ნაშველი ვარ. შენი კითხე შეუბედურო ამ სამღვდელოებით რო ხარ გადაკიდებული თოკივით. ღმერთი გყავს გულში, გითხარა რომ შემომიშვი. აიღე წიგნი, წაიკითხე, დააჯექი, იფიქრე, იაზრონე. ჩამოყალიბდები. ის გეტყვის რა ხარ, რა ნიჭი გაქვს, რა და იმაში განვითარდე. შენი პროფესითა და ნიჭით განადიდეს ღვთაებრივი ცოცხალი სახელი, რომელთანაც ჩვენ ერთ დღეს მოგვიწევს შეხვედრა და ვაიმას, ვინც არ იცნობს. რაოდენ საშიშია, ვისაც თქვენ არ იცნობთ. და შეხვედრა რომ მოგიწევთ, ხო? და რაოდენ სასიხარულო, როცა ვისაც იცნობთ თქვენ, ვისაც შეხვდებით. ნაცნობი ლექტორებთან იმიტომ უყვარდათ ადამიანებს ურთიერთობა, იცნობდნენ იმას. და ვინც არ იცნობდა, გამოსვლაზე მუხლის კანკალით მიდიოდა. ვინც იცნობდა და ცნობა იყო სესიების დროს თუ ლექციების დროს ესწრებოდა და გაიცნო მისი თვისებები, ხასიათი. ის კაცი არ ესწრებოდა. ერთი-ორჯერ დაესწრო, მაგრამ და გამოცდაზე კანკალით მიდის. არ იცის ვინ არის, რა არის, რა უნდა. ზუსტად ასია ჩვენი მდგომარეობა. გაიცანით აქ ამ ცხოვრებაში იესო ქრისტე, ეს აღარ არის აკრძალული, თითოეულ ჩვენთაგან ის მოვალეობა და ჩამოგვირიგა წიგნები. ჩამოგვირიგა საღვთო წელი, რომელიც იწერებოდა ცაში. ხო, ცათა სასუფევლის წელი, იქიდან არის წერილი. და ეს არის სასწაული. თავად წიგნის დაწერა ეს სასწაული. ეს არ არის ადამიანი რასაც წერს, ეს სასწაული არ არის. ეს არის თავისი ინტელექტუალური უნარების პროექცირება არის ადამიანი რასაც აკეთებს, თუმცა თუ ღრმად გავალთ, ნიჭს ღმერთი იძლევა, მაგრამ ამ ნიჭს თავის სამსახურში სატანა იყენებს. ძალიან ბევრი ნიჭიერი მუსიკოსები სატანამ თავის სამსახურში ჩაიყენა და სატანის განდიდებლაზე ძალიან ბევრი როკმენებიც არის. ძალიან ბევრი, ხო, რომელი ერთი ჩამოთვალო, ხო? რომელი 60-იანი წლები, 70-იანი წლები, 71 აფეთქება იყო ბრიტანული როკ ჯგუფებისა და სახელწოდებებიც გაგაუწეს. შავი შაბათები, ესეთი ქართულად ბლეკ საბათები და პინკ ფლოიდები, სტეფენ ვოლფი, ეს ჯგუფები უნიჭიერესი მუსიკოსები არიან. უნიჭიერესი ოსტატები შესრულებისა, მაგრამ რას განადიდებენ და ვის განადიდებენ? და იქით ქვეყანაში ასეთი მუსიკა იქნება, არ იქნება. აი მუსიკით განადიდებდა დავითიც ღმერთს, მაგრამ იქ სატანას კი არ აქებდა ამ მუსიკით. ჩვენთაგანიც ალბათ, ეხლა კი არა ვართ ჩვენ ნიჭიერი მომღერლები, მაგრამ მაინც ავღიღინდებით ერთ ჩვენი ერთ დღეს. ეს ჩადებული არის, როცა ღმერთის სიყვარული და სიხარული სუფევს ჩვენს გვამში, რომელი გვამიც უკვე დაწუნებული არის. იმის გამო რომ ცოდვას დაექვემდებარა და ღმერთმა კი გამოიხსნა და წინ დაგვიდო გამოხსნილი ჩვენი განდიდებული სხეული და თუ ეს არ იგრძენი ამ გვამში, იმას იმ ახალტანსაცმელს ვინ მოგცემს. ამიტომ იყო ქრისტიანი ამ წმენით უნდა დავხუჭოთ თვალები და თუ ღმერთმა ინება და მოვიდა მოასწრო ამას ჩვენ სიკვდილს არ გავივლით. ხო რა ოცნება არის ეს ისე კაი ოცნება რა. არა და დამდვილად დარწმუნებული იყავით რომ თაობა დახვდება რომელიც გამოიცლება. მაგრამ მე ვენდოთ ღმერთს რა მოხდა მე? რა მოხდა? ახლა ჩვენ მე საუკუნეში დავიბადეთ ხო? ამიტომ ახლა თუ არ დავიბადეთ პირველი საუკუნის ედემის ბაღის აქით. ეს იმას არ ნიშნავს გამიგო ჩვენ უფრო ტრაგიკული პიროვნება ვართ. ასე რომ თუ მოგვისწრებს ღმერთი ეს თვითონ იცის მან დარწმუნებული იყავით ქრისტიანი სიკვდილს არ გაივლის, ესე გარდაცვალებას შევიცვლებით. იქნება თაობა რომ შეიცვლო. ჩვენ კი ეს რწმენა გვახარებს და სულაც არ ამშურს ვინ იქნებას. მე და ის ერთ და იგივე ვართ. ასე რომ დაველოდოთ ამ რწმენით, პავლეც რო ელოდება და ვაკეთოთ ჩვენი საქმეები. რაც შეგვიძლია, რაც არ შეგვიძლია, მას ხელი არ მოგიდოთ. ნუ იქნებით ძალიან გაფუყულები.
ძალიან თავდაბალია ქრისტიანი. აი ეს არის უცნაური. პირველი რასაც ვებრძვით ჩვენ, სიამაყე. სიამაყე კიდე ისეთი იდეოლოგიები მიდის დღეს, რომ თუ არა ხარ ამაყი, ესე იგი დაბალი დონე ხარ. ხო, დაგჭაგრა სხვა. თავდაბლობა არის ქრისტიანობა, თავდაბლობა, როგორც იესო იყო. აი ესა ვინც თავს დაიდაბლებს, იგი ამაღლებული გვეუბნება წმინდა წერილის ავტორი სული წმინდა რა თქმა უნდა, ხო? თითოეული ჩვენთაგანს უსურებ ისეთ დონეზე გავსულიყავით, რომ ღმერთი გვეგრძნოს. მის სიახლოვეც. ეხლა ხო ახლოს არის ჩვენთან გვისმენს, დარწმუნებულიყავით რომ გვისმენს. თუ ეს რწმენა არ გაქვთ, ჩათვალეთ რომ ქრისტიანი არ ხართ. სული წმინდა გვალაპარაკებს ბიბლიაზე რო ხართ, აუცილებლად. სული წმინდა რასაც გვალაპარაკებს, ყოველთვის სული წმინდა ეს ისეთი მესამე ჰიპოსტაზია, რომელიც იესო ქრისტე არის ცენტრი და მიგითითებს და იესოს ქრისტე მამისკენ. მამამ გამოაქვს. ნახეთ შავ ამავალი ვინ არის? არა რომელიმე წმინდანი, არა რომელიმე პასტორი, არამედ იესო ქრისტე. არა უწმინდეს და უნეტარესი შიოლაშულ ღუდუშაური, არამედ იესო ქრისტე. იწამეთ იესო ქრისტე და გადარჩებით. ეს უთხრა პეტრემ კორნელიუსის ოჯახს. რა გავაკეთო, ხო, რეუბნებიან იოან ნათლისმცემელსაც. გახსოვთ? ყველა მიდის რა ეხლა რა ვქნათ? მოინანიეთ, ესე იგი სინანულის ნათლისღება რა არის? ყველამ უნდა შეიგნოს რომ ჭირდება მხსნელი. ამიტომ იოან ნათლისმცემელი წინ უსწრებს იესოს ძალიან ცოტათით. და ჩემს უკან მომავალი, რომელიც ჩემზე წინ იყო იაძახეს იოანე ნათლისმცემელი. მე იმის სანდლის თასმის შეხსნის ღირსიც არა ვარო. ამიტომ მოასწორეთ ის ბილიკები. აი ისაიასთანაც გაისმის ეს და ძალიან ბევრი ციტირება. ხო გითხარით? ეს არის ერთ-ერთი ჩამორჩება მხოლოდ ფსალმუნებს, ფსალმუნი, მარტო ფსალმუნი, ისაია. რამდენჯერ არის ციტირებული ახალ აღთქმაში. გაოცდებით რა. ეს ახლა ჩვენ ამას თუ ყურადღებას არ ვაქცევთ, აბა იცით რა არის? კიდე ერთხელ უნდა დავფიქრდეთ აი რაზე. კიდე ესეთი ტესტი ჩავატაროთ. რისი რწმენა მაქვს? რა რწმენა მაქვს მე? კი ვარ მორწმუნე, მაგრამ მოვახდინე რწმენის რევიზია. რწმენის რევიზია აუცილებელია. თუ არ მოვახდინე რწმენის რევიზია, არაფერი არ გამოვა. არაერთ არ გამოვა, არაფერი შემოგარგება. კი უწოდებთ, ყველა აი გააჩერებთ საქართველოს, მე მორწმუნე ვარ. გადაიჭერს პირჯვარს ახლა. არც დაფიქრებულა ეს რა რიტუალი არის. საჭირო არის თუ არა ესა. იქნებ ეს საჭირო არ არის. იყავი ქრისტიანი მოაზროვნე. რატო ხარ ქრისტიანი ბოთე? ვარცხვენთ იესოს, როცა ჩვენ გონება შეზღუდულობით ვადასტურებთ ჩვენ რწმენას. აბა ისთვის მოვიდა რომ სიბნელედან გამოიყვანეთ. ქრისტიანი იყო ნიშნავს გონებრივად ჯანსაღი ხარ და მოაზროვნე ხარ. და თანდათან უნდა იზრდებოდე. თუ არ მიიღე ის სულიერზე, რომელიც საღვთო წერილია, როგორ გაიზრდები და როგორ ჩამოყალიბდები. ჩვენ უფრო მეტად წუთის სოფლის საკვებით ვიკვებებით და ეზერძე დიდი ხანია მივატოვეთ. პირდაპირ და გაატანეთ მნიშვნელობით. დიდი ხანია. არ ვჭირდება. თანამედროვეობას ეს არ ერგება და მოძველებულია გაისმის ხმები. რა დროს ქრისტიანობა, როგორც არასდროს ამ საუკუნეში ქრისტიანობა არის შეზღუდული, შევიწროებული. იყო ქრისტიანი დღეს, ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცა ბნელი ხარ. ამიტომ არავის არ უნდა იყოს ბნელი და რა გააკეთეს? ლიბერალურ ქრისტიანობაში გადასკუპდნენ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თანამედროვე ცხოვრებას მოერგნენ და კლუბებად აქციეს საღვთო ტაძრები, სადაც ღმერთთან შეხვედრის ადგილი არის. თუმცა ყველა ადგილი ღმერთთან შეხვედრის ადგილია. იგივე თქვენი სახლი, იგივე თქვენი ოთახი, იგივე თქვენი სხეული. შეხვდით კი ღმერთს. ერთი განსაკუთრებული ადგილი ამას არ ჭირდება. იქ უბრალოდ ადამიანებს ხვდებით ჩვენ ქრისტიანებს და გვახალისებს ადამიანებთან ურთიერთობა, ურთიერთდახმარება, რწმენაში განმტკიცება, ამიტომ არის კარგი ეკლესია. მაგრამ ეკლესია არ არის რქვები, ტაძრები. და ეს არ არის მღვდლების საყრებულო და ბოთე ხალხის რიტუალების შესასწავლი ადგილი. არ ეს არის სიცოცხლე და სახეზეც უნდა დაგთამაშებდეს რომ ქრისტიანი ხარ. ლაპარაკშიც, ქცევაში და ცხოვრების უბრალოებითაც უნდა ადასტურებდე რომ შენ მართლაც ღვთისნერი, ღვთისმოშიში და ღვთისმოსიყვარულე ხარ. თითოეული ჩვენთაგანს უსურებ აი ამ სიყვარულის გაძლიერებას და ღმერთმა არ მოგვაკლოს ის მადლი, რომელი მადლიც ასე უხვად მოიღო და უმსახურებად არ ვიმსახურებდით. იესო ქრისტეში ყველა დაგვაბრუნა თავისთან. და ველოდებით იმ დღეს, როცა უშუალოდ წავდგებით და ნეტარებაში გვაგრძელებთ საუკუნო სიცოცხლეს. ღმერთს მადლობა დღევანდელი დღისათვის, დღევანდელი ჩვენი საუბრისათვის, მადლობა ღმერთს რომ გვალაპარაკებს თავის თავზე და მეტად თავის თავზე ვიდრე ჩვენ თავზე, რათა აღივსოს ჩვენი ტვინი და ჩვენი გული იმ სიყვარულით, რომელიც სიყვარულიც მან დაამტკიცა გოლგოთაზე. როგორ ყვარები ვართ მას და რა უნამუსო უნდა იყოს ადამიანი ეს გაცვალოს სხვა რაღაცაში. თუ ქრისტე არ გიყვარს, ვერც ვერავის ვერ შეიყვარებ, ესეც დაიმახსოვრეთ. ქრისტედან არის სიყვარული და იმიტომ.
გინდათ რომ შვილი გიყვარდეს, ან ცოლი, ან ქმარი, ან მეზობლები, ან ქვეყანა, ან საქართველო, ან ქართველები, ქრისტეს გარეშე არ არსებობს. არ არსებობს. მან თქვა, უჩემოთ არაფრის გაკეთება არ შეგვიძლიათ. უფრო მეტი, ქრისტეს გარეშე ლაპარაკიც კი არ შეგვიძლია და თუ ლაპარაკობთ, ჩვენ ქრისტეთი კი ავლაპარაკობთ. ვალაპარაკებს მაცთური და მამაწაღლი თავდაპირველად კაცის მკვლელი იყო და მოღალატე და ის იყო პირველი კაცის მკვლელი. აკი მან მოკლა ადამი და ადამიანში ჩვენ მკვდრები რო ვიბადებით და მადლობა ღმერთს რომ გვაზიარებს და სიცოცხლე რა არის შეგვამეცნებინა. სიცოცხლე კი კაი რამეა, მარადიულია. თითოეულ თქვენთაგანს ქრისტიანულ სიცოცხლეს გისურვებთ მეგობრებო და აგლოცავთ ღმერთი იყოს ჩვენი შემწე ყველა ჩვენ საკითხში. ყველა ჩვენი გაუსაძლეს ყოფით მდგომარეობაში, რომელიც დღითი დღე უარესდება დედამიწას. დიდი მადლობა მოსმენისათვის